მშვიდობის. შენი დილა მთავარზე როგორც იქნა დაიწყო, გილოცავ ლევან ჩვენს. გილოცავთ აკო და ვილოცავ ჩვენ მაყურებელს, რომელიც ახლა გვიყურებს. მე იმედია მაყურებელს არ ეწყინება, ჩემს ყველაზე მნიშვნელოვან მაყურებელს მინდა პირველ რიგში მივესალმო, ვიცი რომ ეხლა ხედან და მიყურებენ. დილა მშვიდობის ნინა აკადემია ჩემს შვილებს. ვესალმები, რომლებმაც მოგესალმებით ბავშვებო. უფლება მომცეს რომ ისინიც მაყურებლებივით სტუდიიდან გავაღვიძო და არა სახლიდან და იმედია ჩემს გარეშე სკოლაში არ დაიგვიანებენ. რა კარგი მიმართვა იყო რა ძალიან კარგი მიმართვა იყო პირიქით. დიდი მადლობა მათ რომ ესე გაგვამხნევეს. რა თქმა უნდა, მთელ ჯგუფს. და იმედია გავამართლებთ მათ მოლოდინს და განსაკუთრებით ესე იგი ავღელდი, მიუხედავად იმისა რომ არ ვღელავ, განსაკუთრებით ავღელდი აი ესეთი მომართვა რო იყო მთელი ჩვენი გუნდის სახელით და ცოტა მეტი პასუხისმგებლობა ვიგრძენი ვიდრე ესე იგი აქამდე მქონდა რა. ასევე მე ზოგადად ძალიან მიყვარს დილა და ამ გამოწვევასაც, ამიტომ შედარებით ადვილად დავთანხმდი, თუმცა ეხა უნდა ვაღიარე რა ძალიან ვღელავ. შენ არა, სიმართლე რომ გითხრა ესე იგი მე ნაკლებად ვღელავ, უფრო ამაღელვა ეხლანდელმა აი ჩარტვებმა, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც რაღაცა ესე იგი ცოტა ესეთი გრძნობა მაქვს, იმიტომ რომ პრინციპში შენგან გასხოვებით არა ვარ დილის ადამიანი, ჭოტი ვარ და შენ უფრო ტოროლა ხარ, ხო, მაგრამ მე მიყვარს გამოწვევები და მე მგონი მივეჩვევი და მე მგონი შევქმნით მე და შენ ერთად ძალიან კარგ დადებით აურას და გამოვასხივებთ ამას რა ვიცი თქო რა. იმედია მას ასე დავიწყოთ. მე ვარ თაკომესხი. ჩემი თანაწამყვანი არის ლევან ბუთხოზი. ჩვენ ორივეს თქვენ მთავარი არხის ძველ გუნდთან ერთად. ასე თუ ისე მე ვფიქრობ გვიცნობთ. მე 13 წელია რაც გადაცემა პოსტფაქტუმის ახლა უკვე უпростоრად პოსტსკრიპტუმის ახლა უკვე პოსტფაქტუმის ჟურნალისტი ვარ და ვრჩები ჩემს საყვარელ ანალიტიკურ გადაცემაში სხვა დღეებში კი. მოდი ერთად ვთქვათ რომელ დღეებში. ორშაბათს, ოთხშაბათს და პარასკევს ჩვენ მე და ლევან ბუთხოზი ვიქნებით თქვენთან ერთად, შევეცდებით თქვენი დილა გავხადოთ საინტერესო, ხალისიანი, მრავალფეროვანი, ფერადი, რაც მე ძალიან მომწონს. ჩვენ გვაქვს 3 საათი, 8 საათიდან 11 საათამდე ვიქნებით თქვენთან ერთად და შევეცდებით თემები იქნება, პრობლემები, ახალი ამბები, უბრალოდ კი არ მოგიყვეთ. არამედ უფრო სიღრმისეულად გავშალოთ. და რაც თავარია ძალიან საინტერესო თანაწამყვანები გვეყოლება. რომლებსაც მე ექსპერტ ჟურნალისტებს ვეძახი, მათ იციან კონკრეტულ საკითხებზე ყველაფერი და ყველაზე კარგად ჩვენზე ბევრად უკეთესად ნამდვილად გეთანხმებით. თან მე ძალიან მიხარია რომ უმრავლესობა მათგანი არის ახალგაზრდები და მარინა ბერიძის მომართვაში იყო, ხო, რომ ესე იგი ახალგაზრდები, მართალი ადამიანები და ისინი გვერდს დაგვიმშვენებენ. თუმცა თუ შეიძლება შენი ნებართვით ორი სიტყვით ჩემ თავზედაც ვიტყვი, მიუხედავად იმისა, რომ ალბათ მაყურებელს ვახსოვ ვარ სხვადასხვა ეთერიდან, მაინც მინდა გავახსენო მათ, რომ მე წინა ცხოვრებაში ბიოლოგი ვიყავი, ეხლა მეცნიერების პოპულარიზაციაში, გარემოს დაცვაში ვარ ჩართული, სხვადასხვა აქებზე სოციალური გადაცემები მიმყავდა, რა თქმა უნდა, ასევე მეცნიერება, ასევე ფოტოგრაფიასთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი უკავშირდება ჩემს ეგრეთ წოდებულ ბექგრაუნდს, არ მიყვარს ბარბარიზმები, მაგრამ ეს უკვე მიეჩვია მაყურებელის სამწუხაროდ და მე მგონი მე და შენ საკმარისად კარგი წვილი ვართ საკო საიმისოდ რომ წავიყვანოთ ორშაბათი, ოთხშაბათი და პარასკევი 3 საათის განმავლობაში ვიყოთ თქვენთან ერთად და შევქმნათ საუკეთესო განწყობა თქვენთვის. რა მოხდება სამშაბათს, ხუთშაბათს და შაბათს, ამასაც მოგიყვებით ცოტა. ყველაფერს მოგიყვებით. მე მგონი ახლა გადავითეთ. დავბრუნდეთ მაგიდასთან და გავაგრძელოთ იქიდან საუბარი. როგორ მიხარია, განსაკუთრებით მიხარია, თქო, როდესაც ლამა სტუდიას ვნახულობ და სხვათა შორის თუ გაიგზავნებთ 9 სექტემბერს რა მოხდა? ოჰოჰო, 9 სექტემბერს 3 თვის წინ, 3 თვე გავიდა, არც ისე ბევრი იმისთვის, რომ მაგრამ რამ სიგრძე 3 თვე იყო ეს? რამ სიგრძე 3 თვე და მანამდე კიდევ უფრო გრძელი და რთული პერიოდი იყო, არ გვინდა, მარტო პოზიტივზე ვილაპარაკოთ, მარტო დადებითზე ჩვენ გადავახეთ და დღეს მთავარი არხის დაბადების დღე, არ ვიცი, 3 თვის იუბილეი არის, ხო? და ამას დავამტყუიეთ ზუსტად, აი ესე გაიჭიმა, მაგრამ ნუ ყველაფერი ესე კარგად შეიკრა და ზუსტად ამ დღეს გავედით ეთერში, არა? არავის არ ჯეროდა პრინციპში უნდა ითქვას, არც მე მგონი ერთადერთი ესე იგი ჩვენი გუნდი იყო, რომელიც დარწმუნებული იყო, რომ გავიდოდეთ ეთერში, არა მარტო დღევანდელ დილის ეთერში, რა თქმა უნდა, იგულისხმება მთელი 3 თვის განმავლობაში, არა? იმიტომ რომ აი ცოტა დაუჯერებელი არის, რომ 19 დღეში, როდესაც კოლაფსი მოვიდა ერთ კომპანიას და დაიწყო მეორე კომპანიას მუშაობა 19 დღეში მოხდა ეს სასწაული. ნამდვილად და მართლა დაუჯერებელია და მე მგონია რომ ზუსტად ჩვენი პირველი პლუსი ის არის რომ სხვა მაყურებლებსაც დავაჯერეთ რომ
იმისი, რაც გჯერა და გინდა აუცილებლად გამოვა და ჩვენ შევძელით ის, რაც მე როგორც ვიცი, არსად მსოფლიოში არ მომხდარა, რომ 19 დღეში აეწყო ტელევიზია. და იცი რა არის, აი 19 დღე იმდენად არის მნიშვნელოვანი და შენ ახლა სიტყვა გამარჯვება ახსენე, ხო? და როდესაც ძველი ბერძნები ამბობდნენ, როდესაც გამარჯვების გჯერა, ეს ნიშნავს, რომ 50% უკვე გამარჯვებული გაქვს. აი თუ ჩაფრენილი ხარ და აკვიატებული ხარ რაღაცა იდეას, არ არსებობს შანსი, რომ ის არ გამოვიდეს. და ჩვენი მაგალითიც არის. კი, მთელი სამყარო ირაზმება ხოლმე იმისათვის, რომ შენ გვერდზე დადგეს და რაღაცნაირად საქმე გამოვიდეს და რაღაცნაირად კი არა, გამოვიდეს ხარისხიანად და ძალიან კარგად. და რაც მთავარია, მე ზუსტად მახსოვს, რომ მაყურებელს არ ჯეროდა პირველ რიგში ის, რომ ჩვენი არხი იქნებოდა სრულფასოვანი არხი. იქნებოდა ისეთი საინტერესო და მრავალფეროვანი, როგორიც სამი თვის თავზე ფაქტია, რომ არის და ჩვენმა გადაცემამ შეკრა ბადე, რომელიც სამი თვის მანძილზე ძალიან საინტერესო გადაცემებით დაკომპლექტდა და კიდევ უამრავი სხვა ახალი გადაცემა დაიწყება უკვე ამ კვირიდან და ჩვენ ეთერში პირველები დავაანონსებთ ამას. ასევე დღევანდელი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩვენს არხზე, იმიტომ რომ მეგა შოუს დღეა. და ასევე დაუჯერებელი ამბავია, ჩვენ კიდევ ვიცით რა ხდებოდა კადრის მიღმა. და ეს მართლაც დაუჯერებელია, რომ ჩვენ და ჩვენმა გუნდმა, მთავარმა გუნდმა ეს შევძელით. მე მგონი საინტერესოა რა ემოციები იყო. იცი რა, მინდა რომ მაყურებელს შევთავაზო, რომ აი ამ გახსნამდე რა ემოციები იყო, ადამიანები როგორ მუშაობდნენ და რაღაც აი ბევრი ემოცია იყო და პრინციპში არავის არ გინახავთ და მოდი ბევრი ვინერვიულეთ და მოდი აბა გავიხსენოთ როგორ სტუდიაში რომ შემოვდგით ფეხი და რომ წარმოვიდგინე რომ ეს იყო პირველი ეთერი და უნდა მეთქვა ეს არის მთავარი 9-ზე პატა იაკობაშვილთან და დიკო ჭეჭუასთან ერთად დაიწყო გოლის სცენა. არ გადავწევთ რა. აი ისე გაიწიშა. ზოგადად ხანი მუსიკა საუძიეთ და საკადრო ვიდეო მოვაცდებ. უნდა გაგვეკეთებინა ტელევიზია არაფრისგან. არ გქონდა არც ფული, არც აპარატურა, არც შენობა, არც არაფერი, იყო მხოლოდ იდეა. ძალიან მრთული და უტოპიური იდეა იყო, იმიტომ რომ ტელევიზიას სჭირდება ძალიან დიდი რესურსი, დიდი დახმარება გაგვიწია ომეგა ჯგუფმა, რომელმაც მოგცა ეთერში გასასვლელად საჭირო აპარატურა, შენობა, სტუდიები, აი ეს რაც იყო. თუმცა ეს ყველაფერი მოითხოვდა სისტემატიზაციას და სრულიად განსხვავებულ სამაუწყებლო ფორმატზე გადაწყობას. ბევრი იმუშავეს ადამიანებმა თვითონ აი გამოშვების კეთების დროს, სადაც იმდენად კუსტარულად კეთდებოდა ეს ყველაფერი. მხოლოდ იყო ერთი, რომ ზუსტად ვიცოდი, რომ 9 შეთერენა ყოფილიყო. და აი ეს გუნდი იყო როგორ მოწადინებული, არა უნდა გამოგვივიდეს, არა უშავს რომ პრობლემა, არა უშავს რომ ის არის, ანუ არ არსებული საშუალებები ჰქონდა, მაგრამ იყო იდეა და იყო რწმენა. რწმენის გარეშე ეს საქმე არ გამოვიდოდა. ერთი გიჟის რწმენის გარეშე, რომლის რწმენა გადამდებია. ესეთი ერთი გიჟი ვიყავი მე სხვებს გადავედოთ ნეონლელა და საბოლოო ჯამში შედეგს მივახციეთ ყველამ ერთად. რეალურად 24/7-ზე მიდიოდა მუშაობა ყველა წერტილში, ყველა კუთხეში, ყველა სტუდიაში. რაღაცა რომ მგონია უკვე აწკა ტექნიკურად უკვე ყველაფერი მზად არის და ბრახ გაფუჭდა. მერე მეორე, მერე მესამე. მთავარი იყო რომ კამერები ჩართულიყო, საეთერო გაეშვა სიგნალი და მორჩა. ჩვენ იქნებოდით ეთერში. და ეს ყველაფერი გაკეთდა 19 დღეში, იმიტომ რომ ადამიანებმა ერთმანეთს და თავის საქმეს არ უმტყუეს. ნიუსები ხალხი ხავ, სარელი ნიუსები და ხوار ჩაერთვა. ელოდები ახლა აი ეთერში დილით მქონდა არქი წერეთ. ნერვიო რა. ეხვეწები 48 ზელმეტი ხალხი ყველა გავიდეს. ან მაგარ რამეს ვაჭერდა. საერთოდ ვერაფერს ვერ ვძნობდი, საერთოდ ვერაფერზე ვერ ვფიქრობდი, მარტო მჯეროდა.
ეს 9 ესეთი დღე იყო ნამდვილად არც მახსოვს საერთოდ. გამოვიდა, იმიტომ რომ გჯეროდა. პირველივე დღიდან გჯეროდა, რომ ეს აუცილებლად გამოვიდოდა. იყო მიზანი და აი მიზნისაკენ მიმოვალი გზა იყო ქარტეხილებით და ძალიან ბევრი პრობლემით და დაბრკოლებებით სავსე. მაგრამ ვიცოდით, რომ 9 იყო 9, ეთერი უნდა ყოფილიყო 9-ში 9 საათზე. საღამოშიგებისგან ჩვენ ვიწყებთ ახალი სუფთაფუძიდან ჩვენ დავბრუნდით იმისათვის რომ პირველი რიგი რომ ჩავიკითხეთ, აი აქ შემოდიოდა ხმა ფოიედან ოვაციები. აი შის ოვაციების და ნექსი გადავიდე. ამბავიან ნამდვილად 19-ში ახალი ტელევიზიის გაშვება სპეციალურ არქს. პირველი ეთერი იყო და პირველივე ეთერის პირველივე ჩართვა ბრახდა გაითიშა მაიელოვიძის მაგალითად პირველი ერთი კვირა რეალურად თანაწამყვანი ეთერში იყო დეჯერო, იმიტომ რომ ეს ჩართვის სისტემები მომენტალურად ითიშებოდა და რატომ ვერავინ ვერ ამოხსნა. სანამ ეს გასწორდა, აი არის რა გვჭირდა ისევ დეჯერო წერია ეთერში. მაიკო ლომიძეს ისევ დაუბრუნდებით ახლა პირდაპირ ეთერში. მაიკო, შენ ისევ ტელევიზორში ჩახარ. მაგ ერთი დეტალის გარდა დანარჩენი პირველმა ეთერმა ჩაიარა აი საერთოდ აბსოლუტურად ხარვეზის და შეფერხების გარეშე. პირველ ეთერს ზუსტად მახსოვს 10,000 Facebook მაყურებელი, ძალიან დიდი ციფრია მართლა რა და ძალიან წარმატებით ჩაიარა და მე ის ვიდეო ავიდა დაპოსტილი ვიდეო უკვე მილიონ ნახვაზე თელმა ერმა ნახა მთავარი არხი როგორ გავიდა ეთერში თავისი თავისუფლების ტაიპი. ცეცხლი აინთო თავაში არხმა მიაღწია მთავარს. ის გახდა მთავარი. მთავარი სატელევიზიო სივრცე, სადაც ადამიანები პოულობენ სიმართლეს და ხარისხს. მთავარი არხი არის უკვე საქართველოს ტელეჟურნალისტიკის ისტორიის შემადგენელი ნაწილი. ის არის პირველი ქართული ტელევიზია, რომელმაც შეძლო მაუწყებლობის დაწყება 19 დღეში. ასეთი ვარდი არ ყოფილა. და ის არის პირველი ქართული ტელევიზია, რომელმაც შეძლო გენერირება რეიტინგის რეკორდულად მოკლე დროში. არა მარტო ტელევიზიებს შორის, ზოგადად საქართველოში არსებულ ფეიჯებს შორის ლიდერია მთავარი არხი. ჩვენ დღეს პირველი. სამთვეში ესეთი შედეგი არავის არ დაუდია და ამას სოციოლოგებიც აღიარებენ, მისგანაც ჩვენ რეიტინგებს ვიღებთ. მიუხედავად იმისა, რომ იმ დანარჩენ ორ ტელევიზიასთან შედარებით ალბათ იმისი 10%-ის რესურსიც კი არ გააჩნია. ამ გუნდმა, რომელიც აქ მუშაობს, დაამტკიცა, რომ ტელევიზია პირველ რიგში არიან ადამიანები, რასაც ვამბობდით სულ. ადამიანები, რომლებიც ქმნიან ამ ტელევიზიას. წამყვანები, პროდიუსერები, ჟურნალისტები, ოპერატორები, მემონტაჟეები, საეთერო ჯგუფი, ყველა ადამიანი, რომელიც ქმნის ტელევიზიას. და ტელევიზია არ არის შენობა, ტექნიკა და დიდი სტუდიები. 18 კვადრატული მეტრი საინფორმაციო გამოშვების სტუდიიდან ჩვენ ვაკეთებთ ძალიან რეიტინგულ ახალ ამბებს. ეს არ გაჩნდება. მომავალი 10 წლეულები ეს იქნება ამ ქვეყნის მთავარი არხი. ამის პირობას გაცნობთ. ეს ყველაფერი ხდება ისიც რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვართ თავისუფლები. როგორი საამაყოა. ძალიან საამაყოა, ძალიან ემოციურია. იმიტომ რომ ყოველი დღე ფაქტიურად მე და შენ იქ ვიყავით მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მახსენდებოდა ესეთი გადაწყვეტილება მივიღეთ, რაც დრო გადის უფრო და უფრო ვრწმუნდები, რომ აუცილებლად ასე უნდა გაგვაკეთებინა. ნოდარი მასალი იყო, რომ ტელევიზია და ნებისმიერი კომპანია ალბათ არ არის მხოლოდ შენობა და ტექნიკა, ხო, ეს არის ადამიანები, რომლებიც ქმნიან იმას, რაც სხვას აბედნიერებს და მე მგონი და თავისუფლება მე მგონი, რომელიც ყველაზე მთავარია, რაც ჩვენ გვაქვს და ჩვენ არხს აქვს და მე მგონი სტუდიაც პირველები ჩვენ გვაქვს. ნამდვილად. მხრივაც. თან ასეთი ლამაზი საკმარისად სტუდია არ არის ჩვენს არხზე არა. საკო მე მგონი და შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს 2 შაბათს, 4 შაბათს და პარასკევს 3 საათის განმავლობაში ჩვენ ვიქნებით ეთერში და ჩვენ შეგიქმნით საუკეთესო განწყობას. დიდი დროა. სხვა დილის გადაცემები მე მგონი ამდენი ხანი არ გრძელდება. რაც საშუალებას მოგცემს, რომ თემები, რომლებსაც ჩვენ დილას თქვენ გაგაცნობთ, უფრო სიღრმისეულად გავშალოთ. ასე რომ ჩვენი გადაცემა იქნება შემეცნებითიც და იმედი მაქვს, რომ ფერად საინტერესო მნიშვნელოვან ადამიანებთან ერთად თქვენ საინტერესო დილას გაატარებთ. და მინდა ვთქვა, რომ ესე იგი სხვადასხვა საკითხები, სხვადასხვა თემები იქნება, ნუ არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ჩაფენილი მთელი ამ 3 საათის განმავლობაში ვილაპარაკებთ განსაკუთრებით სხვანაირი აქცენტებით კლასიკურ თემებზე. ხო, აი მაგალითად ამინდი, ყველას გაგიგიათ არა? ამინდი ვთქვა, ამინდის პროგნოზი, ასე ვთქვა, გამოდიან, ეს იქნება განსხვავებული, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ამინდი იქნება არა მარტო ამინდი რა,
რა არის ჩვენს გარშემო და რა იქნება, არამედ იქნება კლიმატის ცვლილებაზე ლაპარაკი, იქნება მეცნიერების პოპულარიზაციაზე ლაპარაკი, რა მოხდა ახალი სამყაროში, იქნება მოგზაურობაზე, კულინარიის სამყაროშიც კი. არა მარტო მოგზაურობა ჩვეულებრივად, კლასიკური გაგებით და ამაზედაც ძალიან განსაკუთრებული და არაჩვეულებრივი გვაქვს, ხო? მე მგონი ჩვენ თავზე ბევრს ლაპარაკობთ. მართალი ხარ, სამშაბათი, ხუთშაბათი და შაბათი დავჩაგდეთ. რომელი საათია უკვე და არ გვიხსენებია სამშაბათი, ხუთშაბათი, შაბათი, რომელიც ასევე ძალიან რეიტინგული იქნება. ცხადია. ნუ ახლა ჩვენ ვერ შეგვედრებიან, მაგრამ მაინც. მეც არა მგონია რომ ჩვენ შეგვედარან, მაგრამ ცხადია რომ ხუმრობთ და მე მგონი წარვადგინოთ. წარვადგინოთ კოკოროინიშვილი შემილია თოფურია და კოკოროინიშვილი. რომლებიც სამშაბათს, ხუთშაბათს და შაბათს იქნებიან. კიდევ ერთხელ გაგახსენებთ 3 საათის განმავლობაში ამ დღეებში ისინი შენქმნიან თქვენთვის საუკეთესო განწყობას და ხაზზე არიან ისინი. გესმით როგორ გაქეთ და გადიდეთ? ესე იგი, კოკო, ჩაიფიქრე ახლა, ყველაზე მთავარი სურვილები, მაღალი რეიტინგი, მაყურებლის სიყვარული, ენთუზიაზმი და რა თქმა უნდა ამ გამოწვევის ღირსეულად კარგად დაძლევა. რა თქმა უნდა, ჩავიფიქრებ, კიდე ჩავიფიქრებ ჩვენი კოლეგების წარმატებულ დასაწყის, საერთო განათლების წარმატებას ჩავიფიქრებ. თუ შენი პირადი სურვილები უკვე შენი. ამას ვეთქვა. გილოცა. მადლობა. მოგესალმებით. აბა როგორ ახართ, როგორი განწყობა გაქვს? ესე იგი, მეტი რა გავაკეთო? არაჩვეულებრივი განწყობა გვაქვს, როგორ შეიძლება ცუდი განწყობა გქონდეს? არხის 3 თვის იუბილეა, ჩვენი გადაცემის დაბადების დღე და რაც მთავარია, ჩემი თანაწამყვანის დაბადების დღე და ეხლა თქვენ თვითონ განსაჯეთ იღბალი და ფორტუნას ეს ამბავი. ეს როგორი სიურპრიზი იყო? არ ვიცოდი, კოკო, გილოცავთ. წელი ბევრად უფრო რეიტინგული იქნება. მადლობა და მეც გილოცავთ ეთერში გასვლას და წარმატებები და წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი პროდიუსერის დაბადების დღეც არის დღეს ეკასი და ეკასაც მიულოცავ აუცილებლად. რა მაგარი დღეა დღეს, ესე იგი დღევანდელ დღეს. მომავალ წელს კოკოსთან ვიქნებით და ამათი დღე იქნება და ჩვენ ველოდებით. ძალიან მიყვარხარ. გვიყურეთ უკვე? გიყურეთ, კი. ძალიან კარგები ხართ და ძალიან გულშემატკივრობთ, იმიტომ რომ თქვენი კარგი დასაწყისი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა აი ამ ფურცლებს და პასტებს ხედავთ. ნახე ბლოკნოტების ხედავ. რას ნიშნავს ეს ბლოკნოტი და პასტა? ნიშნავს ჩავიწერთ. თუ კალამი. უნდა ჩავიგიყურო. რას ჩაიწერთ მე გავიგე? თქვენ შეცდომებს ჩავიწერთ. უყურე შენ? ოღონდ მე რა გამოცემ. კალამი არ მაქვს. მე გათხოვე. ხვალ დიდ კალამს. მე და თაკო ხვალ დავსხდებით, გიყურებთ თქვენ, ჩამოვწერთ ყველაფერს და შემდეგ გაიღვიძებთ ყველა უბრალოდ. ნუ გვემუქრები, იმიტომ რომ შენი ამბავი რომ ვიცი. ესე ახლა ესე დილა ადრიან გაღვიძება. ძალიან მაინტერესებს რას ჩაიწერთ. ეთერის ბოლოს დაგიბრუნდებით და ესე იგი გითხარით 1-2 სიტყვა, რა თქმა უნდა, მთელი ხალხის გასაგონად. თუმცა ხვალ ჩვენ მოვემზადებით და გავმიწავთ. ჩასაფრებულები არ ვართ, მაგრამ კრიტიკულები ვართ, იცოდეთ. აბა წარმატებები. დროებით. კი ბატონო, დროებით ძალიან დიდი მადლობა ასეთი ემოციური მოლოცვისათვის და კოკოს კიდევ ერთხელ მიულოცოთ დაბადების დღე. მე მგონი შევახსენოთ მაყურებელს, ვინც ახლა შემოგვიერთდა. როგორი განსაკუთრებული დილა გვექნება. არც ერთ დილას არ გავს პრინციპში, როდესაც ესე იგი პროდიუსერებმა გამაცნეს მე თვითონ არქიტექტურა მთელი გადაცემის აღრთოვანდი, იმიტომ რომ აქ დავინახე უნიკალობა ძალიან ბევრი რაღაცის და განსაკუთრებით აი 3 საათის განმავლობაში რომ ვიქნებით, ახლა ჩვენთვის კი ეს საკმარისად მძიმე არის პრინციპში, მაგრამ ძალიან სახალისო არის, არა? და რადგან მანამდე უკვე ვთქვით, რომ ესე იგი ჩვენ განსაკუთრებით საინტერესო თემები გვექნება და ვიწყებთ ამინდით, მე მგონი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ამინდი არ იქნება დღევანდელი, რა თქმა უნდა, უფრო წარდგენა იქნება, გაცნობა იქნება ამინდსაც შევეხებით, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში ამ პერიოდს და ამ საათს და ამ განხილვებს გამოვიყენებთ ხოლმე არა მარტო ამინდისთვის, არამედ კლიმატის ცვლილებისთვის გავცევთ უამრავ საკითხს და კითხვას პასუხს პრობლემას დავსვათ, მეცნიერების პოპულარიზაციისთვის, სხვა გარემოს დაცვითის საკითხებისთვის და დათო კეკენაძე მინდა წარვადგინო ჩვენი ახალი შემოდი ახალი თანაწამყვანი
ამინდის არაჩვეულებრივი არა მარტო ამინდის, რომელიც დილაში და ორ შაბათს, ოთხ შაბათს და პარასკევს კი არა, ყოველ დღე იქნება ეთერში. და მე დარწმუნებული ვარ ჩვენთან ყოფნა უფრო მოეწონება დათოს ვიდრე მიუბილავთან და თათიასთან. აღიარე. ვნახოთ რას ნიშნავს. ჩვენს ხალხო დათვის კი. ორივე ჯგუფთან ვიქნები და დარწმუნებული ვარ, რომ ორივესთან ძალიან საუბრები გვექნება. მოდი გაეცანი მაყურებელს ახლა. მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ მინდა მოგილოცოთ ეთერი, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო დილა გამოგვივა. მე ვარ დავით კეკენაძე, კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, მე ვარ სამეცნიერო ჟურნალისტი, მე კვირის ყოველ სამუშაო დღეს მოგიყვებით მეცნიერებაზე, კლიმატზე, ამინზე და ძალიან ბევრ საინტერესო ამბავზე. ზოგადად მეცნიერება არის ის, რაც პატარობიდანვე მაინტერესებდა, ასევე განათლებით ბიოლოგი ვარ და თან ასევე ვიცი, რომ ლევან ასევე ორი ბიოლოგი ვარ. ორი ბიოლოგის შუაში ჯდომაზე რამე ხوار და ჩავიფიქრეთ. ჩავიფიქრეთ რეიტინგს. ზოგადად ყოველთვის მეკითხებიან ხოლმე, რომ რატომ გაინტერესებდა, რატომ აირჩიე ეს სფერო და ამაზე მინდა თქვა, რომ ყოველთვის მინდოდა, რომ შემესწავლა სიცოცხლე, შემესწავლა ის პროცესები, რაც დედამიწაზე ჩვენს გარშემო მიმდინარეობს. და ამ დროის განმავლობაში ზოგადად დიდი ხანია ამ სფეროში ვარ ჩართული და ყოფილი ვარ ექსპედიციებში, ლაბორატორიებში, თუმცა საბოლოოდ გადავწყვიტე, რომ სამეცნიერო ჟურნალისტობა ამერჩია და თქვენთან ერთად მესაუბრა და მაყურებლისთვის მომეყოლა ეს საინტერესო ამბები. და ეხლაც ცოტა ხნის წინ შენ ძალიან საინტერესო ადგილას იყავი, ხო? იმიტომ რომ მაყურებლისთვის მნიშვნელოვანია იცოდეს, რომ შენ გარდა იმისა, რომ ინფორმაციას ფლობ ხარ ხოლმე იმ ცხელწერტილებში, სადაც აი ამ შენი სფეროს ამბები წყდება და მნიშვნელოვან ამბებს, რომლებსაც იქ მოისმენ პირველებს ჩვენს მაყურებლებს მოვყვებით. კი, ნამდვილად, სწორად აღნიშნე, ამ ზაფხულში ვიყავი შვეიცარიაში, სამეცნიერო ჟურნალისტების მსოფლიო კონფერენციაზე და ეს იყო ჩემთვის ძალიან საინტერესო გამოცდილება, შეხვდი ამ სფეროს პროფესიონალებს, შეხვდი ისეთი ცნობილი გამოცემების ჟურნალისტებს და რედაქტორებს, როგორც არის New York Times-ი, BBC, CNN-ი და ასე შემდეგ, რაც შეიძლება თავში მოგივიდეს და ეს ჩემთვის ძალიან, ასე ვთქვათ, დიდარი იყო ინფორმაციით, რაც მივიღე ამ ადამიანებისგან მთელი მსოფლიოდან. რაც შეეხება დღევანდელ ამბებს, რამდენიმე საინტერესო ამბავი მაქვს, როდის მოვისმენ. მთავარი თემა დღესაც იქნება, ჩვენ მთავარი თემა დღეს იქნება კლიმატური ცვლილებები და გლობალური დათბობა. მაგალითად, ალბათ ყველა ჩვენგან შეამჩნია, რომ ეს 2019 წლის შემოდგომა იყო განსაკუთრებით თბილი, ვიდრე დაუშვათ წინა წლებთან შედარებით გვახსოვს. იცი სულ მაინტერესებს ხოლმე, რომ აი საქართველოში ქართველებმა რით დამიმსახურეთ ასეთი თბილი და მე მგონი მარტო ქართველებმა არა, ხო? სწორი შენიშვნა, ნამდვილად. ნუ ახლა გერმანელებმა დაიმსახურეს კაცო. ხოებმა დაიმსახურეს. 2019 წლის შემოდგომა და განსაკუთრებით კი ოქტომბერი იყო გლობალურ ჭრილში ყველაზე თბილი ოქტომბერი ბოლო 30-40 წლის განმავლობაში და მინდა ვთქვა, რომ ეს ტემპერატურის მატება არის ის, რასაც ყოველწლიურად ჩვენ განვიცდით და ყოველი მომდევნო წელი, ასე ვთქვათ, უფრო და უფრო თბილია. სტატისტიკა არსებობს. სტატისტიკურად კი, სწორედ ამაზე ვისაუბროთ უფრო ცლად შემდეგ სეგმენტში, თუმცა ასევე მინდა გითხრათ, რომ მაგალითად ცუდია თუ კარგია, ნუ რაღაც მე მაგალითად რა თბილა. მე არ ჩავერევი. რა თბილა მე მირჩევნია და მივესალმები ამ გლობალურ დათბობას. რაც შეეხება ამ საკითხს, ანუ შეიძლება ერთი შეხედვით ვიფიქროთ, რომ ეს რაღაც თბილი ტემპერატურები ყოველს გვიხარია ალბათ და სასიამოვნოა, მზე რომ ანათებს, თუმცა ეს ამის უკან ცოტა უფრო დიდი პრობლემა დგას და ეს არის სერიოზული საკითხი, რასაც დიდი ყურადღება სჭირდება. მოგვიყვები ხო უფრო ვცლად, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ მაყურებელსაც აინტერესებს. კი, აუცილებლად. ასევე მინდა გითხრათ, რომ აი მაგალითად ერთი ამასთან კავშირში რაც არის ჩანჩქერი ვიქტორია, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჩანჩქერი მსოფლიოში, ამ პერიოდში დაშრა და ეს არის ზოგადად ამ პერიოდში წყლის ნაკლებობა, ასე ვთქვათ, ხშირი ხდება ხოლმე, თუმცა ეს აი მაგალითად ახლა კადრებსაც ვნახავთ, რომ ადრე როდესაც მოედინებოდა რამდენიმე ესე იგი წყლის მრავალი ნაკადი, ახლა ერთი ზოლი ღარ არის დარჩენილი და ანუ ეს არის უპრეცედენტოდ შემცირებულია წყლის რაოდენობა. ნამდვილად, ისეთ ან განსაკუთრებით ისეთია საწყენიერი, როდესაც ახლა მე ჩემი თვალით მაქვს ეს ნანახი და ეს უზარმაზარი მასა წყლის, რომელიც ყვებავს უზარმაზარ ეკოსისტემებს, ესე მე სამწუხაროდ არ მინახავს და აი ვეღარც ვნახავ, უფრო ვცლად ვნახავთ შემდეგ ჩარტში. დღევანდელ ამინძზე ხო არ გვეტყვი ორ სიტყვას მაინც? კი ბატონო, აუცილებლად. რაც შეეხება დღევანდელ ამინძს,
დასავლეთ საქართველოში დროგამოშვებით მოღრუბლულობა იქნება, მცირე ნალექიც არის მოსალოდნელი, რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, აქაც მსგავსი მოღრუბლულობა, თუმცა ნალექი არ გვექნება. ჰარი 11 გრადუსამდე გათბება სოხუმში, წვიმის გარეშე. ნალექი არც ბათუმში არის მოსალოდნელი, ჰაერის ტემპერატურა იქნება 13 გრადუსი. რაც შეეხება ფოთს, ასევე უნალექოდ ჰაერის ტემპერატურა იქნება 13 გრადუსი. ზუგდიდი ასევე უნალექოდ ჰაერის ტემპერატურა 13 გრადუსამდე გათბება. ქუთაისი შეიძლება ცოტა წვიმაც მოვიდეს, ტემპერატურა 14 გრადუსი. ასევე ამბროლაურში ჰაერის ტემპერატურა 9 გრადუსი იქნება. მესტია უნალექოდ ჰაერის ტემპერატურა 5 გრადუსამდე დაეცემა. ახალციხეში ასევე უნალექოდ ჰაერის ტემპერატურა 7 გრადუსი იქნება. გორი ასევე უნალექოდ ჰაერის ტემპერატურა 10 გრადუსი იქნება. გუდაური ცვალებადი მოღრუბლულობა ტემპერატურა 1 გრადუსი. ცხინვალი 9 გრადუსი უნალექოდ. თელავი უნალექოდ 10 გრადუსი. ხოლო რაც შეეხება თბილისს, დღეს წვიმაზე სადარდებელი არ გვაქვს, ხოლო ჰაერის ტემპერატურა იქნება დაახლოებით 11 გრადუსი. ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ასეთი წვიმები არ არის თვალსაჩინო, მაგრამ მე ზედმეტად თქვათ ჩავით. მინდა რომ დათოს უსურვო, ესე იგი საუკეთესო ეთერები, არ არის ეს სწორი ქართული სიტყვა, მაგრამ მაინც და ცოტა ხანი იჩეკი ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა და იცი რა, რომ გიყურებ, ესე იგი მახსენდება ჩემი ის პერიოდი, როდესაც შენ ასევე დავდიოდი კონფერენციებზე, ასევე დავდიოდი ექსპედიციებში და როგორ ესე იგი ყველა მე მსგავსება, იმედიათ მით არ დამემსგავსები, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა ბიოლოგი მაინც ერთმანეთს ემსგავსება. კარგი ხუმრობით. ბიოლოგია? არა, მე. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე მგონი ერთი რამ მინდა. იცი რა, მე მაგალითად ეხა დიურო მოვდიოდი, თხლად ჩავიცვი, იმიტომ რომ ეთყობა დილას რომ გავიყვიდე, არასწორად ჩამოვსკროლე და ამინდი წავიკითხე, რომ სითბო იყო, მზე რო დავინახე ეთყობა და უნალექო, ვიფიქრე რომ თბილოდა და აი ძალიან თხლად ჩავიცვის. სკროლვაზე ხო არის ტყვე სიტყვები ძალიან შემოდის ჩვენს. სკროლვა საინტერესო სიტყვაა. ნამდვილად. თქვი ერთი რა შეიძლება ესე იგი ელოდოს მაყურებელი მუდმივად, ეხლა მესმის ამდენი სასმისი, მაგრამ ხო. ჯერთი სკროლვა, მე არ ვიცი, შეიძლება მაყურებლის უმეტესობამ დათო რა ვიცი, შენ როგორ ფიქრობ, ალბათ იცის უკვე, მეტნაკლებად ბებია ჩემმა მაგალითად. ბები ხო იცი შენ სკროლვა რა თქმა უნდა იციან ანუ თვითონ ფიზიკურად რას ნიშნავს სკროლვა იციან მაგრამ ეს ტერმინი არის ხოლმე ხანდახან დამაბნეველი არა ეს არის ჩვეულებრივად როდესაც იღებ სოციალურ ქსელში შედიხარ და ესე ეგრეთ წოდებულ სკროლვას აკეთებ და თითის მოძრაობით ხო იცი შეგვიძლია მე მგონი მაყურებელს აი მაგალითად მე დღეს დილას სანამ გამოვიდოდი და ჩავიცმევდი ესეთი ინტერნეტის ამბები და ჩამოვსკროლე და მე მგონი მაყურებელს ასევე უნდა უთხრათ რომ ყოველ დღე ყოველ შემთხვევაში ორ შაბათს ოთხ შაბათს და პარასკევს ჩვენ გვექნება სკროლვა გაგაცნობთ ესე იგი რა ხდება მე მას შეგვია სამყაროში რა ხდება განსაკუთრებით ვარსკვლავებში მსოფლიო ვარსკვლავების ჭორებს მოგიყვებით ჩვენ ჭორაობა არც ერთს არ გვიყვარს მაგრამ შევიხედავთ ხოლმე მათ სახლებში საძინებლებში შევიხედავთ ხოლმე საძინებლებში სკროლვის დროს საძინებლებში და სამზარეულოში შევიხედა, იცით მე დღეს დილას, ხა გეტყვით ვის სამზარეულოში. ესე იგი, დილას რა ჩამოვსკროლე, წავიკითხე რომ ნატალი პორტმანი მოგწონთ ორივე. მე ძალიან. კი ბატონო. მე ძალიან მომწონს და ნატალი პორტმანი მაყურებელმა იცის რომ არის ნამდვილად ძალიან კარგი მსახიობი. მე მაგალითად საკითხული მაქვს რომ ის ასევე ინტელექტუალია და არის პროფესიით ფსიქოლოგი და მუდმივად ცოდნას იმაღლებს და მოკლედ კარგი გოგოა ყველა მხრივ ასევე აღმოჩნდა რომ შესანიშნავი კულინარია რა ძალიან ეხლა ნახე რა მოხდა იმიტომ რომ ჩემი სტერეოტიპით ვარსკვლავები ნაკლებად კულინარობენ ხოლმე თუმცა ჩემი სტერეოტიპითაც ესეა თუმცა ვისაც უყვარს მე მაგალითად ვერ შევხცელი რომ სამზარეულოში შევიდე და ეხლა მოგიყვეთ რა არის ახალი ამბავი რომ ნატალი პორტმანმა იმის დასამტკიცებლად რომ შესანიშნავი კულინარია მისი გაკეთებული კერძები გამოდო მადლიერების დღეს სადილი მოაწყო და აღმოჩნდა რომ მადლიერების დღეს მასთან მოხვედრა მთელი ჰოლივუდისთვის არის მიუწვდომელი და სასურველი ამბავი რომელსაც ყველა ელოდება და მან გამოაქვეყნა თავისი ვეგანური კერძის რეცეპტი გაუზიარა მის ფანებს და ვიდეოს უკვე მილიონზე მეტი ნახვა აქვს აი ესეთ
მიხარია ხოლმე, ხო, ამდენი ფოლოუერები, ეგრეთ წოდებული ფოლოუერები, მიმდევრები, რომლებიც მისდევენ ხოლმე. მეც რაღაცა საინტერესო ამბავი აღმოვაჩინე და შენ ვინმეს მიმდევარი ხარ? მე უფრო სიმართლე გითხრათ ამ სფეროში დიდად შეხედული არ ვარ, მაგრამ არც იმისთვის ვარ, რომ გავიცნობ არც მე სხვათა შორის. მაგრამ ეხლა მე მგონი რეკლამის დრო მოვიდა, გავიდეთ რეკლამაზე და შემდეგ კიდე დავსკროლავთ და შემდეგ კიდე გავახალისებთ მაყურებელს. არ გადახვდეთ. ძალიან საინტერესო. ვინც ახლა შემოგვიერთდა, შევახსენოთ, რომ შენი დილა მთავარზე დაიწყო, რომელიც იქნება მრავალფეროვანი, შემეცნებითი, ფერადი, გასართობი, გასართობი, იქნება 3 საათის განმავლობაში ყველაფერზე, რაც გაინტერესებთ და რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. ასევე მე რაც ყველაზე მეტად მომწონს, ჩვენ გვეყოლება ძალიან მაგარი თანაწამყვანები, მე მათ ექსპერტ ჟურნალისტებს ვეძახი, მართლა ექსპერტები არიან. თავიანთი საქმის ისინი კონკრეტულ თემებზე ისაუბრებენ პროფესიონალურად და გააკეთებენ მე რაც საინტერესოდ და შემეცნებითად, ხო? მაგალითად ორშაბათს და შაბათს. იცი რა, მოდი, მინდოდა მეკითხა მოასწარი საუზმე დილა? საუზმე მოვასწარი, ესეთი სუბუქი საუზმე, ჩემთვის დილა იწყება ხოლმე ყავით და ბანანით. დილას ყავა და ბანანი მივირთვის. კი, ძალიან ენერგეტიკული არის, მაგრამ საუზმე რატო ახსენეთ აქო? ხოდა საუზმე იმიტომ ვახსენე, რომ ყოველ რომელ დღეებში ესე იგი ორშაბათს და შაბათს ჩვენს ეთერში ყველაზე გემრიელი ქალბატონი საოცარ სურნელს დაატრიალებს და მხოლოდ სურნელი გემო კი არ იქნება. გამოგზაურებთ მსოფლიოს გარშემო და ეს ქალბატონი არის ქეთი ბაქრაძე. და მე ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ყველაფერი ამ გადაცემაში უკავშირდება ძალიან საინტერესოს, შემეცნებით, ასევე მოგზაურობას, რომელიც ჩემი ხობიც არის და მოგზაურობა გვექნება, ხო, განაწილებული ძალიან ბევრ საკითხებში და მოგზაურობა ტყუილად არ ვახსენეთ, იმიტომ რომ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იქნება ეს ეთერი, იმიტომ რომ კულინარიისა და გარდა გასტრონომიისა და რეცეპტებისა, რომელზედაც ქეთი დაგველაპარაკება. ასევე დაგველაპარაკება, არ მიყვარს ხოლმე ესე იგი სამეცნიერო ტერმინოლოგიით მაყურებლის გადატვირთვა, მაგრამ სოციო-კულტურული ანთროპოლოგია კვებისა, ხო, რთულად არის, მაგრამ ესეთია. სოფლიო სამზარეულოს გაცნობა და განსაკუთრებით ამისი მასში მოყვანა საქართველოსთან რა შეიძლება ჩვენ ვისწავლოთ და ჩვენი კულტურა როგორ უნდა გახდეს უფრო ღია, იმიტომ რომ კულინარია ეს არის ნამდვილად ის ხიდი, რომელიც თვითონ სოფლიოს აკავშირებს. და თვითონაც ძალიან საინტერესო. გარდა იმისა, რომ საოცარ სურნელს და გემოებს აბზრიალებს ქეთი, თვითონ არის საოცარი მთხრობელი და მე მგონი ვინც არ იცნობს, ეხლა გვაქვს საშუალება რომ კიდევ ერთხელ კარგად გაიცნოს ქეთი. მეც სიამოვნებით უყურებ, იმიტომ რომ არ მინახავს ეს სიუჟეტი. ქეთი ბაქრაძე არის ამჯერად რესტორატორი, მაგრამ იდეაში რაღაცა სანამ აქამდე მივიდოდი, რომ გავხტარიყავი ეს რაც ვარ დღეს, ძალიან ბევრი ვიიწვალე. სადმე გაქვთ ეს ფეიხვა? მახანაში. გაყიდულია უკვე. სად იყიდეს მეც მივი? სადაურია ეს ლიმონი? რა ღირს? რა ღირს? ფეიხვა რა ღირს? ეხლა მოგიტან წვანილის. არა კი არა, ეხლა ადამი წყოთ ეგეთი რაღაცეები. თქვენი მოყვანილია? მერე ხო შრომობ? ედირა სარა. ედირა ჰალალი იყო. 10 ჯერო ხარე ჰალალი იყო. აი, გაიხარეთ ხალხო, დიდი მადლობა. აბა თქვენიცით. კიდე მოვალ თქვენთან. ვიცი რომ კაცვია კაც. ეს რა ღირს? ვალა. ჯავია. ჯავია, მაგია. ძალიან ხშირად შეიძლება უცებ მოხვიდე ერთ პროდუქტზე და მერე უცებ სხვა პროდუქტი მოგეწონოს და რაღაცა ინსპირაცია იყოს და კერძი მოგაგონდეს. ეხლა კი კონკრეტულად ვიცი რომ მივიდივარ მწვანე წიწაკა მინდა ვიყიდე, რომელიც მე ჩავდო ზეთში. ეს არის გადასარევი წიწაკა. იმიტომ რომ ძალიან მიყვარს მე ამ წიწაკას რო დებენ ზეთში და ნიორში. არ უნდა იყოს თან ძალიან ცხარი. ხო არ არის ეს ძალიან ცხარი? რა ღირს თქვენი პამიდორი? როგორ უნდა გაწყენინოთ ეხლა თქვენ? მომე, 5 კილო.
არა, კაია. მიყვარს ესეთი ბოლოკი და რატომაც უბავშევა მახსენეთ, რომ ბებია ჩემს უყვარდა და მიჭრიდა ხოლმე ესე წვრილად, ხლად და მე კარაქს უსმენდა და მარილს აყრიდა და ძალიან გემრიელად ჭამდა. რო გავყიდო არ შეიძლება. დაგის კომბოსტო. აი მე არა თეთრი მინდა მე უფრო. ქინძი აბა სად არის? აგერ არის. ქინძზე ვაფრენ. ეხა უნდა ვიყიდოთ კიდე გამახსენდა რომ ბროწეული არ მიყიდო. იმიტომ ძალიან გემრიელ იმას ვაკეთებ ბროწეულის ბაჟეს. ეს ღირს 2.20 ეს ლარ რაღაცა. აი სუნედლილობი ეს ძალიან გემრიელი იქნება ბევრი ქინძით და ნიორი და ცოტა წითელი წიწაკი. სასარგებლოც არის. პროტეინებია ბევრი. ამას პამიდორიც მოუხდება როგორ ფიქრობ. არაჩვეულებრივი ნედლილობიოა. ფანტასტიკური რეცეპტი მომაწოდა თვითონ იმ არაჩვეულებრივ ქალბატონო რომელიც ამას ყიდდა. რა ქვია თქვენ ქალბატონო? სარა? ხო და დავარქოთ სარას ლობიოს. შო. ვალა. აქედან მადლობა, კარგად იყავით. გავედი ბოლოში, ახლა დამჩაი პატარა რაღაცები და ვივარ გასაკეთებლად. მაინც ძალიან სეზონურად ვაკეთებ. ჩემთვის ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და კიდე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც მივდივარ ბაზარში, რომ ვიცი რაღაცა მაქვს დაგეგმილი, რა უნდა გავაკეთო, იქ შევუცებ რაღაცა ისეთი შეხვდა სეზონური, მე ის გავაკეთებ. ეს შუშა რო არის, ეს ძალიან კაია, იმიტომ რომ აქედან მომხმარებელი ყველაფერს ხედავს აქეთ როგორ კეთდება. ძალიან ხშირად და სულ მაინტერესებს მომხმარებლის აზრი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. საერთოდ რესტორნებიც აქედან წამოვიდა, რომ აქ რო ვაკეთებდი სულ ბევრს, მე მივხვდი რომ მარტო ამათ კი არ უნდა გავუზიარო, უფრო ისე უნდა გავაკეთო. აქეთ მეორე ოთახია. ეს დედა ჩემია გაიცანი. რომელმაც მითხრა რომ მსახიობი ვერ გამოხვალ ბუჩქის სორს ითამაშებო შედი საბჭოთა კავშირში გავიზარდეთ ამ საბჭოთა კავშირში დახშული ქონდა ეს ყველაფერი ძალიან ისე ვიყავით ამიტომ ეს ქართული სამზარეულოც იყო ძალიან მინიმალური უფრო ბევრი გავიგე ქართულ სამზარეულოზე მაგალითად ოჯახებში ჩემი მეგობრების ბებიები ჩვენთან როგორც სახში აკეთებდნენ რაღაცა ვერათ რომ ეგ წარმოდგენა ქონდა ეხლა უკვე გადიხარ რეგიონებში დადიხარ რამდენი მწვანილი ქონია რამდენი რაღაც ქონია საინტერესო რომელსაც საერთოდ არ ხმარობდი ქართული სამზარეულო კიდე ძალიან ბევრჯერ იტყვის თავის სიტყვას, იმიტომ რომ ძალიან ძველია, ძალიან საინტერესო, ბევრი ქვეყნის გავლენა აქვს, როგორც სპარსული, ისე ევროპული და ძალიან საინტერესო სინთეზია ჩემთვის პირადად. მე რო დავიწყე ამ საქმის კეთება 10-11 წლის წინ საერთოდ სხვა სიტუაცია იყო და მართლა რაღაცა ახალ ნაბიჯებს ვდგავდით. ეხლა ძალიან საინტერესო პროცესი ხდება საქართველოში, იმიტომ რომ ჯერჯერობით კონკურენცია ძალიან დიდი და ეგ ძალიან კარგია და ზრდის ამ ხარისხის დონეს. საჭმლის გარდა სერვირება თეფშს, ჩანგალს, ინტერიერს, მუსიკას, ფერს, ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ყველაფერი ძალიან შერწყმულია ერთმანეთთან. თავიდან რო იწყებ რესტორნის დაგეგმას, აი ეს ყველა დეტალი უნდა გაითვალისწინო. თუ გინდა რომ წარმატებული იყოს. დილის გადაცემაში ჩემი პირველად არის ესეთი დებიუტია, ასე ვთქვათ. არ იქნება მარტო მშრალი კეთება. ეს იქნება ჩემი ემოციების გადმოცემა, ჩემი ამბების მოყოლა, ჩემი თავგადასავალი, ჩემი და აი ამ პროფესიის და ამ გასტრონომიის ურთიერთობა უფრო იქნება და ბევრი საინტერესო ამბავი მინდა რომ მოუყვე მთავარი არხის დილის გადაცემის, შენი გადაცემის მაყურებელს. ძალიან გემრიელი მოსაუბრი არის კეთებაქაძე რა. ძალიან. და ნახეთ როგორ არჩევს ის აი ამ ჯადოქრული ამბებისთვის მასალას. მეკეთისთან ამყოფი ვარ და ვიცი რომ ეს პიკანტურობა არის მისი სავიზიტო ბარათიც, აი ყველაფერი რაღაც არ დომინირებს ხოლმე ერთი რომელიმე. და როგორი ნამდვილია, ამიტომაც ვფიქრობ რომ მის კერძებს ეტყობა ეს. და მე განსაკუთრებით მიხარია, როდესაც ამბობს რომ საერთაშორისო გამოცდილება შემოვა ამაში, იმიტომ რომ
ამდიდრებს არა მარტო ჩვენ კულტურას, არამედ მთელ ჩვენს ცხოვრებას. და მას ძალიან საინტერესო ამბები აქვს ქართულ სამზარეულოზე, რომელსაც ჩვენს მაყურებელს მოუყვება. ტექნოლოგიებთან როგორ ხარ, იმიტომ რომ იცი რა, მე კეთილზეც მაინტერესებს, ხო, ინვენტარი თუ აქვს ტექნოლოგიურად ახალი გამართული თუ რამე იცვლება ამ მიმართულებით. იმიტომ რომ კულინარია იქნება თუ ნებისმიერი რამე იქნება, იმას აუცილებლად ჭირდება 21 საუკუნის ტექნოლოგიები, დრო დაპატარავ და უზარმაზარი ნაბიჯებით მივდივართ წინ და მე მგონი მაყურებელიც არ უნდა ჩამორჩეს ამას და ჩვენ არ უნდა მისცეთ საშუალება ისინი ჩამორჩნენ, ხო? მე ვარ ხოლმე ხანდახან ვაღიარებ ახლა რომ მე ვარ ხოლმე ტექნოლოგიურად ჩამორჩენილი. ჩვენი შემდეგი თანაწამყვანი ზუსტად შენთვის არის განსაზღვრული, ზუსტად ჩემთვის და ყურადღებით მოусმენ ხოლმე ლევანს. არაჩვეულებრივი ლევან ფირანიშვილი, თუ შეიძლება ლევან მოდი. ჩვენი ახალი სახე, მისი დებიუტი არის ისევე როგორც დავით კეკენაძის, გამარჯობა. ძალიან ბევრი ბიოლოგი და ძალიან ბევრი ლევანი დაუბრუნდით აქ მართალია შენ ბიოლოგია. ეხლა ორი ლევანი მიზის გვერდზე და ისევ ჩავიფიქრებ. ეხლა რეიტინგს ისევ. მე კიდე ხმამაღლა თუ ამბობ ეხლა ამას, რა თქმა უნდა, არ ახდება. ჩუმად უნდა ჩაიფიქრო ხოლმე, ან მე მითხრა ყურში. კაიგე? არა, აღარ ვიტყვი საერთოდ. ლევან, მოდი მაყურებელს გააცანი შენი თავი და ვულოცავ ყველას ტელემოყურებლებიდან და შენს გილოცავ. ჩემ თავსაც ვულოცავ როგორც იქნა შედგარი ჩვენი დებიუტი და ძალიან მიხარია, ბედნიერი ვარ. ორიოდე სიტყვით ჩემი თავი უნდა გავაცნო აუცილებლად ტელემოყურებლებს. მე ვარ ლევან ფირანიშვილი. დაახლოებით 17 წლიდან მუშაობ, ძალიან დიდი ინტერესის სფერო მაქვს. თითქმის მოვედე ალბათ ყველა პროფესიას მე მგონი რაც შეიძლება რომ მომესწრა ჩემ ასაკში, მაგრამ ძირითადად ორიენტირებული ვიყავი მაინც ტურიზმის განხრით. იქიდან გამომდინარე რომ საქართველო მეტად განვითარებულია ტურიზმის თემებში და კარგი მაგალითი ხარ შენ ის რომ 17 წლიდან მუშაობ, ეს მგონია რომ კარგად. და ჯერ ვარ 21 წლისთან. ხო, მაგრამ როგორ მოხდი ტურიზმიდან ტექნოლოგიებში? რო არ ავწდეთ ძირითად თემას და მაყურებელი არ დაიგნეს. ტურიზმიდან ტექნოლოგიებში მოხდი იქიდან გამომდინარე რომ ჩემი ჰობი ავტოსპორტი ტექნოლოგიური სიახლეების გარეშე წინ რა თქმა უნდა ვერ მიიწევს. იქიდან გამომდინარე რომ ჩვენი თაობის სცენია ეს ტექნოლოგიური სიახლეები, ყოველწვადევნები თვალყურს მე თქვენი თაობის ვარ, მაგრამ მაინც მე ვიქნები განსაკუთრებით ყურადღებით შენი მსმენელი, დარწმუნებული ვარ მაყურებელიც ძალიან ყურადღებით მოგისმენს. და საინტერესოა შენ როგორ მოხვდი წამყვანად, იმიტომ რომ ჰობი სხვა გაქვს, ინტერესი სხვა გაქვს. ინტერესი სხვა მაქვს, სამსახური სხვა მაქვს, აქ როგორ მოხვდი. ესე იგი, ყოველთვის მაინტერესებდა ეს ჟურნალისტიკა, მაგრამ ნუ რაღაც ოჯახური თემიდან გამომდინარე არ ჩავაბარე ჟურნალისტიკაზე ჩემთან სამწუხაროდ, მაგრამ არ ჩავაბარე თუ გირჩიეს რო არ ჩავაბარო. მირჩიეს რო არ ჩამემბარებინა, მაგრამ მინდოდა. მაგრამ აი ამ თემას დაუბრუნდი, ეს სხვადასხვა ძალიან კარგი რამე არის, როდესაც ადამიანები ნახულობენ. ყველა მხრივ ლევანი მაგალითია. გამიმართლა იმაში, რომ ერთად ჩემს სამსახურში მთავარი არხის პროდიუსერები მოვიდნენ და შემომთავაზეს ტელეწამყვანობა, თანაწამყვანობა, კონკრეტულად ტექნოლოგიური სიახლეების განხრით და იქიდან გამომდინარე, რომ ყოველწვადევნები თვალყურს ამ ტექნოლოგიურ სიახლეებს, ძალიან საინტერესო თემა აღმოჩნდა ჩემთვის და მეც ძალიან ბევრ ახალ ამბავს ვიგებ და ყოველ ორ შაბათს ვეცდები არა აუცილებლად მოვიტან ყოველ ორ შაბათს კარგია რომ ხაზი გავუსვი ამას ყოველ ორ შაბათს მხოლოდ ჩვენთან მაქსიმალურად გასაგებიანით მაქსიმალურად საინტერესო ამბებს მოვიტან რომ გავაცნობთ შემოგვიერთები მაგრამ მაინტერესებს რომ აი ცოტა სასპენსი დავტოვოთ რა იქნება რაზე იქნება ლაპარაკი დღეს კონკრეტულად ვისაუბრებ ხელოვნურ ინტელექტზე და ჩემი ჰობიდან გამომდინარე ეს ხელოვნური ინტელექტი დღეს დაუკავშირე ავტოინდუსტრიას, კონკრეტულად ტესლას და ილონ მასკმა 2020 წლისთვის დაანონსა ხელოვნური ინტელექტის ჩანერგვა თავის ავტომობილებში და რაც ყველაზე მთავარია 2020 წლიდან შესაძლებელია რომ ნიუ-იორკში ყვითელი ტაქსები ჩაანაცვლოს უპილოტო, ანუ მძღოლის გარეშე შეიძლება იმოძრავონ ტესლას. და შემეშია. არა, ყველაფერს მოყვება ეს. მე მსუყეთ ვეღარ გავხდით ერთებას, მაგრამ ჩავშლი შემდეგში სულყეთ ჩავშლი, მაგრამ ლაპარაკობ მომავალ ორ შაბათს, მაგრამ რატომ უნდა ველოდოთ? შემდეგი შაბათს. ეხლა მოგვიყევი რომ მე ვერ ვითმენ, იმიტომ რომ მართლა როგორი საოცარი ამბავია, რომ პილოტო მაქსიმალურად უსაფრთხო იქნება. კი, ზოგადად ხალხს და
კაცობრიობას ყოველთვის ნიამ ევოლუციის და რაღაც საფრთხის წინაშე ყოველთვის დგას ხოლმე. ალბათ მძღოლები იქნებიან ნიუ-იორკში ძალიან შეშინებულები ტაქსის მძღოლები, იმიტომ რომ მათი სამუშაო ადგილს ხელოვნური ინტელექტი. ტყუილიშიშია ეს. ზოგადად ტყუილიშიშია, თუმცა ფაქტია რომ დაკარგეს. არა, არაფერს დაკარგიათ, მაგრამ შემცირდება ეს პროფესია, მაგრამ ზოგადად ყოველთვის არის ხოლმე მომენტები, როცა ეს რაღაც კონკრეტული პროფესიები ქრება მაინც. სხვა გზა არ არის, მაგალითად, როცა ცხენები მაგალითად ჩაანაცვლა ავტოინდუსტრიამ და იქ ცხენის ნალი მაგალითად არ აღჭირდებოდა, მაგრამ ხალხმა შეიცვალა პროფესია და გადმოვიდა ავტოინდუსტრიაში და დღესდღეობით ეს რობოტები და ავტოინდუსტრია მაგალითად ხალხის ჩარევის გარეშე ვერაფერს მოახერხებს. ანუ მხოლოდ ნიუ-იორკში იგეგმება ეს ამბავი? ჯერჯერობით მხოლოდ ნიუ-იორკში იქნება 2020 წლიდან და ჯერ კიდევ ანუ მძღოლის გარეშე ტაქსი იქნება ჯერჯერობით. მძღოლის გარეშე იქნება შესაძლებელი ამ ტაქსის ექსპლუატაცია სპეციალური მობილური აპლიკაციით. ვაუ. მაქსიმალურად ოდესმე ველოდებით ამას? იმედი მაქვს რომ ველოდებით. სხვათა შორის რამდენიმე წლის წინ მიმდინარეობდა საქართველოს მთავრობასთან რაღაც მოლაპარაკებები ტესლას კომპანიასთან ერთად. უნდა დაარსებულიყო ტესლას ახალი ქარხანა საქართველოში, მაგრამ რაღაც მიზეზებიდან გამომდინარე ეს ქარხანა არ დაარსდა საქართველოში და გადაიტანეს გერმანიაში. შესაბამისად, ჯერ ისევ შორს ვართ ამ ტექნოლოგიური სიახლეებისგან, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საქართველოშიც შემოვა ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი ლევან, ახლა ახალი ტექნოლოგიები ჩვენ ხო მთავარი ამბები უნდა ჩავთოთ ახლა, ცოტა ხანი იყავი ჩვენთან ერთად და მთავარ ამბებს ერთად გავეცდოთ, თუმცა შენ ორშაბათისათვის შემდეგ ორშაბათს ძალიან საინტერესო ამბებით დაგვიბრუნდები, ხო? ნამდვილად ველოდები, მე განსაკუთრებით ძალიან მაინტერესებს. ეხლა მთავარი გამოშვების სტუდიაში მე მგონი ნინო სამყურაშვილი უნდა ჩაგვერთოს. ნინო ნინო. მე მეცია სანამ ნინო დილამშვიდობის ნინო მე და ნინო მე მოდი დაგასწრებ და მე ვიტყვი დილამშვიდობის მე და ნინო 13 წლის წინ ერთად მივედით ამ გუნდში რომელთან ერთადაც ახლა ვაგრძელებთ მუშაობას ნინო გილოცავ შენთვისაც ახალი ამპლუა არის შენთვისაც ახალი არის მე 13 წლის წინ ვიყავი ამ გუნდთან ერთად და მეც ვღელავ როგორც თქვენ ღელავდით დღევანდელ დღეს და ეს არის დიდი პასუხისმგებლობა ახლა ეთერში ახალი ამბების მინდა რომ შეუერთდე თაკოს და ასევე მოგილოცო შენ და ესე იგი წარმატება გისურვო ისევე როგორც ჩვენ თავს და ასევე გილოცავთ ჩვენი არხის 3 თვის იუბილეს სანამ მეც გილოცავთ ახალ ამბებს მოგვიყვებით კარგი დავიწყოთ ახალი ამბები დავიწყოთ ახალი ამბები დილამშვიდობისა დღეიდან მთავარ ახალ ამბებს დილის მთავარიდან პირველები გაიგებთ ჩვენი კორესპონდენტები უკვე მუშაობენ რომ ყველა ამბავი თქვენ დილიდან პირველად მოიწონეთ მე ნინო სამყურაშვილი ვარ და ახალ ამბებს გაგაცნობთ ქართული ოცნება დიპლომატების ზეწოლის შემდეგ პირველ დათმობაზე წავიდა. ოცნება მრავალმანდატიან მაჟორიტარულ ოლქებზე თავისი წინადადება მომდევნო შეხვედრაზე უნდა წარადგინოს. ამ შედეგით დასრულდა დიპლომატიური კორპუსის შუამავლობით გამართული 4 საათიანი შეხვედრა მართულ პარტიასა და ოპოზიციას შორის. დიპლომატებმა ქართული ოცნებმა აიძულეს, რომ ოპოზიციის შეთავაზებული ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელიდან ცალკეული კომპონენტები გამოიყოს და მათზე მსჯელობა გაიმართოს. დათმობს თუ არა ოცნება მაჟორიტარული კანდიდატების განაწილების წესზე რაიმეს. ეს შეხვედრის მესამე რაუნდზე გახდება ცნობილი, რომელიც სავარაუდოდ კვირის ბოლოს გაიმართება. უფრო მეტი იცის ჩვენმა კორესპონდენტმა თათია წოწონავამ, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვიერთდება და შეხვედრის შედეგებს გაგვაცნობს. თათია გისმენთ. დიახ, როგორც ჩანს, ევროპელი პარტნიორების საკმაოდ ხისტმა ზეწოლა მართულ გუნდზე გაჭრა და მოლაპარაკებების მეორე რაუნდი შეიძლება ითქვას, რომ უფრო შედეგიანად დასრულდა ვიდრე პირველი რაუნდი. შედეგი კი ასეთია, რომ ხელისუფლება განიხილავს იმ მიმართულებას შეთავაზებული გერმანული მოდელის, რომელიც ამ ეტაპისთვისაც სრულად შეესაბამება საქართველოს კონსტიტუციას, გულისხმობ მრავალმანდატიან მაჟორიტარულ ოლქებს. შეხვედრის შემდეგ ოპოზიციამ გააკეთა ჩვენთან კომენტარი და ისინი ამბობენ, რომ ეს არის მხოლოდ ბრძოლის დასაწყისი და ისინი ბრძოლას გააგრძელებენ მანამ, სანამ საბოლოო შედეგი არ იქნება მიღწეული და არ აიძულებენ ხელისუფლებას, რომ სრულად წამოვიდეს დათმობაზე.
დიპლომატიური კორპუსის მხრიდან მოხდა შეთავაზება ჩვენი შეთავაზების ცალკეული კომპონენტების დამოუკიდებლად განხილვაზე. მათ შორის მრავალმანდატიანი მაჟორიტარული ოლქების დამოუკიდებლად განხილვაზე, რაზეც ქართულ ოცნებას არგუმენტი რა თქმა უნდა არ აქვს, რომ რაიმენაირად არ შეესაბამება კონსტიტუციას, ამიტომ მათ ითხოვეს დრო, რომ საკუთარი საბოლოო მოსაზრება ამ ცალკეულ კომპონენტთან დაკავშირებით თქვან. სხვა გზა არ აქვს, თუ უნდათ რომ არ მოუვიდეთ ბევრად უარესი საკუთარი პოლიტიკური მომავლისთვის. ქართული საზოგადოების წნეხთან ერთად რაც გადამწყვეტია, ამ გზავნილებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და სწორედ ამიტომ არის, რომ ეხა წინასწარ უტიფარი განცხადებების შემდეგ ივანიშვილის გუნდი დაждდა მოლაპარაკების მაგიდაზე და ეხა განვიხილავთ ჩვენი შეთავაზების კომპონენტებს, კერძოდ ამ კომპონენტს მრავალმანდატიანი ოლქების. ჩვენ წინა შეხვედრაზე უფრო გერმანული პროპორციული მოდელის კონსტიტუციურობაზე ვისაუბრეთ ბევრი, ამაზე ვერ შევჯერდით, ამიტომ ვაგზავნით ამ პროექტს უცხოეთში ექსპერტიზაზე. დღევანდელი შეხვედრა უფრო მეტად დაერთმო ჩვენივე შეთავაზების მაჟორიტარულ ნაწილს. ბუნებრივია, მე დავინახე რომ იყო მოლოდინი, რომ ჩვენ ჩავშლიდით შეხვედრას, მაგრამ ნამდვილად არ ვაპირებთ შეხვედრის ჩაშლას. ესე ვთქვათ, ვაგრძელებთ კონსულტაციას, კი ბატონო, განვიხილოთ ცალ-ცალკე ხა შესაკრებთა გადანაცვლებით ამ შემთხვევაში ჯამი ნამდვილად არ იცვლება. განვიხილოთ ცალ-ცალკე და ამასობაში დასკვნად მოვა. ხელისუფლებაში კი დათმობა და არ მიაჩნიათ მრავალმანდატიანი მაჟორიტარული ოლქების პუნქტის განხილვა, ვინაიდან ისინი ამბობენ, რომ ეს ნაწილი ისედაც შესაბამისობაში იყო საქართველოს არსებულ კანონმდებლობასთან, რაც შეეხება ოპოზიციის მიერ შეთავაზებულ მოდელს, მიუხედავად იმისა, რომ ევროპარლამენტარებიც საუბრობენ იმაზე, რომ ეს მოდელი მოდის საქართველოს კონსტიტუციასთან სრულად შესაბამისობაში, მმართველ გუნდში ამბობენ, რომ ისინი ამ ნაწილს საერთოდ არ განიხილავენ. ჩვენთვის გერმანული მოდელი, მათ შორის ის მოდელი და მოდელის ვარიაცია გერმანული სისტემისა, რომელიც დარეგისტრირდა პარლამენტში არის მიუღებელი, ვინაიდან არის ანტიკონსტიტუციური, რაც არ უნდა პარლამენტში რეგისტრირებული მოდელის ერთი ნაწილი იყოს მრავალმანდატიანი მაჟორიტარული სისტემა. ცვლილებები რეალურად სჭირდება გერმანულ მოდელს, ვინაიდან ის არ არის თავსებადი საქართველოს კონსტიტუციასთან. ამიტომ ამ საკითხს ჩვენ ახლა არ განვიხილავთ, მოლაპარაკებების თემა დღეიდან არის უკვე არსებული შერეული მოდელის ფარგლებში მაჟორიტარული ნაწილის განხილვა, რაზეც რა თქმა უნდა საინტერესო იქნება მომდევნო პოლიტიკური კამპანია. დასაბუთებული პასუხი იმასთან დაკავშირებით, რომ 77 უდრის 150-ს ვერ იქნება ვერც ერთ შემთხვევაში წარმოადგენელი. წარმოიდგინეთ, რომ მოვიდეს დასაბუთება იმის შესახებ, რომ 77 უდრის 150 ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული. შეუძლიათ გააგზავნონ ნებისმიერ ინსტანციაში. თუ კი პასუხი იქნება ის, რომ 77 უდრის 150, ჩვენ ვაღიარებთ. მოლაპარაკებების მეორე რაუნდის მთავარი ფიგურანტები კი შეიძლება ითქვას, რომ იყვნენ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, რომლების ხისტი მოთხოვნითაც მიიღწა ის შედეგი, რაც დადგა მოლაპარაკებების მეორე რაუნდზე. მათ გააკეთეს მედიასთან კომენტარი შეხვედრის შემდეგ და თქვეს, რომ მნიშვნელოვანია ის შედეგი, რაც იყო ამ კონკრეტულ შეხვედრაზე და მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ დიალოგი მმართველ გუნდსა და ოპოზიციას შორის აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. შეხვედრების მეორე რაუნდი კონსტრუქციულ გარემოში ჩატარდა. მონაწილეები შეთანხმდნენ, რომ გაგრძელდება დიალოგი და შედგება შემდგომი შეხვედრა, რისი მთავარი განსახილველი საკითხიც იქნება, თუ როგორ დაკომპლექტდება მაჟორიტარული ადგილები პარლამენტში. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ იმის მნიშვნელობაზე, რომ ნებისმიერი პიროვნებად პოლიტიკური პარტია, რომელსაც სურს გამოხატოს თავისი სიტყვის თავისუფლება, ეს უნდა გააკეთოს კანონის თანახმად, კანონის დაცვით, რათა შენარჩუნებული იყოს კონსტრუქციული ატმოსფერო. 30 ოპოზიციური პარტიების შემუშავებული საარჩევნო მოდელი, რომელიც ერთგვარად გულისხმობს გერმანულ მოდელს, თუმცა ის მორგებულია მათი თქმით საქართველოს კონსტიტუციასთან. ახლა გადაეგზავნება სულ მალე ეუთო ოდირს და მათ უნდა დადონ დასკვნა, რამდენად არის ეს მოდელი საქართველოს კონსტიტუციასთან შესაბამისობაში, რაც შეეხება მოლაპარაკებებს. შეხვედრის შემდეგ ითქვა, რომ დიალოგი ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის აუცილებლად გაგრძელდება. დიდი მადლობა. ეს თათია წოწონავა იყო, რომელმაც ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის გამართული მოლაპარაკებების დეტალები გაგვაცნო. ხელისუფლებასთან მოლაპარაკების შედეგებს კი ოპოზიცია გაფართოებულ ფორმატში დღეს განიხილავს და საბოლოო სამოქმედო გეგმას ჩამოაყალიბებს. ოპოზიციის ლიდერების შეხვედრა სავარაუდოდ დღის 3 საათზე ლეიბორისტული პარტიის ოფისში გაიმართება. ხელისუფლების ოპონენტები გეგმის შეცვლას არ აპირებენ და მშვიდობიანი ფორმით პროტესტს ისევ გააგრძელებენ. 30 პარტიას
მოვახსენებთ იმას, რაც დღეს იყო ამ დიალოგზე და ამის შემდეგ გავცვლით აზრებს იმაზე, კოლეგები რას ფიქრობენ და როგორ უნდა გავაგრძელოთ ეს ყველაფერი და რა გადაწყვეტილებამდე უნდა მივიყვანოთ ხელისუფლება, თუმცა აღარ გვაქვს ეს უკვე შეთანხმებული პროპორციული არჩევნები, ან ის კომპრომისული წინადადება, რომელიც ოპოზიციამ წამოაყენა. ოპოზიციის ფორმატში გვექნება შეხვედრა და ვიმშელებთ უკვე იმ შეხვედრაზე, რაც გაიმართა მმართველ გუნდთან და რაც ყველაზე მთავარია, ვიმშელებთ ჩვენ სამოქმედო გეგმაზე. ჩვენ გეგმაში არაფერი არ იცვლება, ჩვენი გეგმა წარმატებულია და შედეგს ვაღწევთ ყოველდღიურად. ძიმე კვირა იქნება ჩვენ ამ სიმძიმისთვის მზად ვართ, იმიტომ ვიცით რომ საპირწონედ დევს ქვეყნის ინტერესები. ეს მარათონი იქნება, ეს მოლაპარაკებები ახლა უცებ არ გადაწყდება, რა თქმა უნდა, მაგრამ მთავარი არის ეს არის ნერვების ბრძოლა არის ოპოზიციისგან და ხელისუფლების მხრიდან და როგორც ჩანს ოპოზიციას უფრო მყარი ნერვები აქვს, უფრო მშვიდად არის, იმიტომ რომ ოპოზიცია მართლა განწყობილია ცვლილებებისთვის. საქართველოს ციხეებში 20 ივნისის მოვლენების გამო დაკავებულებს ევროპარლამენტარები მოინახულებენ. გადაწყვეტილება თბილისში ჩამოსულმა ევროპელმა პოლიტიკოსებმა მიიღეს. დღეს ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის ფარგლებში ევროპარლამენტარების კიდევ ერთ ჯგუფს ელოდებიან, სწორედ ისინი შევლენ ციხეში დაკავებულებთან. ევროპელი დეპუტატები ფიქრობენ, რომ ყველა პოლიტპატიმრმა ციხე უნდა დატოვოს და დევნა უნდა შეწყდეს. დაკავებულების ოჯახებს იმედი აქვთ, რომ საქართველოს ხელისუფლება დასავლეთის ზეწოლის შემდეგ მაინც გათავისუფლებს იმ ახალგაზრდებს, რომლებიც საპყრობილეებში მტკიცებულებების გარეშე გაუშვეს. მე აი იმ საერთაშორისო ორგანიზაციების ზეწოლის იმედი მაქვს, თორე ესენი ისე ჯიქურად და ჯიუტად დგანან თავიანთ იმაზე, ამათან მე არ ვიცი პირდაპირ პოლიტპატიმრები ქვეყანაში არ უნდა იყო, რა დააშავა ჩემბაშულმა, არაფერი არ დაუშავებია, პირიქით, ჩემ შურს დაუშავეს, ქვეყნის სიყვარულისწული ისჯებიან 16 მოწმე იქნა დაკითხული, არც ეს აბსოლუტურად არანაირი შეხება ამ ბიჭებთან არ აქვს. მთელი ერთი თვის განმავლობაში მე მithვალთვალებდნენ, ვინ შემოვა ჩემთან, ვინ გავა ჩემისაგან, ერთი მანქანით კი არა, ორი მანქანით მივმართავთ ევროკავშირს, ამას იმას ვიღაცების იმედი გვაქვს, გარედან გვაქვს იმედი, იმიტომ რომ შიგნით სამართალი აღარ არსებობს. ისეთ პირობებში ხართ ახლა გამომწყდეული სამარტო საკანში, ყველანაირი პირადი მოხმარების საგნების გარეშე და თანაც ბულინგის ქვეშ. რომ აკაკუნებს და თხოვლობს რამე რო ჭირდება, ისინი პასუხობენ პატიმრებს თურმე რომ ვიღაც ნაციონალია. ემუქრებოდნენ იქ რომ შენი ოჯახი დგას შენს უკან, რომ ყავს ძმები და ამ დროს უკვე ჩემი შვილები დასჯილი არიან მართლა. მეორეს უფროს ბიჭს ჩაუდეს ნარკოტიკის, ცემეს, გაიტაცეს, 1000 რამე დაგმართეს. ქვეყანაში პოლიტპატიმრები არ გვყავს. ვიცე-პრემიერმა და იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმა ევროპარლამენტარებს უპასუხა და პირდაპირ თქვა, რომ ევროპელი პოლიტიკოსების პოზიციას არ ეთანხმება. ევროპარლამენტარები, რომლებიც საქართველოს ევრონესტის ფარგლებში სტუმრობენ, ხელისუფლებას მოუწოდებენ, რომ 20 ივნისის საქმეზე დაკავებულებმა საპატიმროები დაუყოვნებლივ დატოვონ და რომ არ შეიძლება 2019 წელს ქვეყანაში პოლიტპატიმრები გყავდეს. ვფიქრობ, რომ პოლიტიკოსები, რომლებიც ეწოვიან ხოლმე საქართველოს, ყველა არის საქართველოს და ქართული ხალხის მეგობარი და მათ აზრებს, რა თქმა უნდა, ჩვენ ყურადღებით ვისმენთ. უბრალოდ ერთს დავსძენდი, რომ ჩვენს ქართულ პენიტენციურ სისტემაში, რა თქმა უნდა, წინა ხელისუფლების პერიოდისგან განსხვავებით არ არიან პოლიტიკური პატიმრები. საქართველოს არ ყავს პოლიტპატიმრები და არ არსებობს ევროპარლამენტის ოფიციალური დასკვნა ან განცხადება, სადაც ევროპარლამენტი მიიჩნევს, რომ საქართველოს ყავს პოლიტპატიმრები. რაც შეეხება ადამიანებს, რომელთა ნაწილიც არის დაკავებული იმისთვის, რომ მათ ძალადობრივი შეტევა მოახდინეს პარლამენტზე, მე გარწმუნებთ, რომ ევროკავშირის არც ერთი წევრი ქვეყანა არ მოითმეს საკუთარ პარლამენტზე ძალადობრივ შეტევას და მას აუცილებლად უპასუხებს კანონით გათვალისწინებული ზომებით, რაც ასევე გააკეთა საქართველომ, ხოლო იქ სადაც იყო კითხვები, რომ ხომ არ დაარღვიეს პოლიციელებმა კანონი, იქ ჩვენ დავიწყეთ გამოძიება და პასუხისმგებლობა პირველ რიგში სახელმწიფოს მხარეს იყო გადამოწმებული. ძიმე განაჩენის სოციალურად დაუცველებისთვის ჯანდაცვის სამინისტრომ ბოლო 1 თვის განმავლობაში კიდევ 6500-ზე მეტ სოციალურად დაუცველს დახმარება მოუხსნა. მაისიდან დღემდე ხელისუფლებამ დახმარების გარეშე დატოვა 50000-მდე ადამიანი. სოციალური დახმარებების მოხსნა მას შემდეგ დაიწყო, რაც ჯანდაცვის მინისტრად ბიძინა ივანიშვილის ოჯახის პირადი სტომატოლოგი დაინიშნა. ეკატერინე ტიკარაძე 1 თვის წინ ამტკიცებდა, რომ დახმარება ხალხს
გადამოწმების მიზნით მოეხსნა და აღუდგებოდათ, თუმცა საპირისპიროზე მეტყველებს ნოემბრის მონაცემი, სადაც ჩანს, რომ კიდევ 6500 სოციალურად დაუცველი ახალ წელს მშიერი შეხვდება. მომენტში, როდესაც ბიუჯეტში ფული არ არის, ქართული ოცნება დაზოგვას იწყებს ყველაზე უფრო გაჭირვებული ადამიანების ხარჯზე. მაშინ, როდესაც ჩვენ უყურებთ, რომ ქართული ოცნება ზრდის ბიუროკრატიულ ხარჯს, ზრდის თავისი პარტიული ელიტის პრემია დანამატებს და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ურტყამს ლარს, მერე ურტყამს ფასებს და საბოლოო ჯამში ჩვენი მოქალაქეების ჯიბეს, მათ კეთილდღეობას და ისინი არიან ძალიან მძიმე და გაუსაზღვის პირობებში. ხმაური იყო გვიან ღამით გალერეა თბილისში, სადაც დაცვის სამსახური ერთ-ერთ მოქალაქეს ფიზიკურად გაუსწორდა. ამ ძვირ შემთხვევის ამსახველი კადრები მთავარ არხს ერთ-ერთმა თვითმხილველმა მიაწოდა. გალერეა თბილისის წარმომადგენლები ამბობენ, რომ დაცვის სამსახურმა აგრესიული სტუმარი განეიტრალა, თუმცა კადრებში ჩანს, რომ მოქალაქეს ძირსაგდებენ და ფიზიკურად უსწორდებიან. ძიუდოისტ ლაშა ბექაურის მიმართ პოლიციელის მხრიდან შესაძლო ძალადობის ფაქტზე სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა გამოძიება დაიწყო. ინსპექტორის სამსახური მის განცხადებაში განმარტავს, რომ გამოძიების დაწყების მიზეზი გახდა ლაშა ბექაურის განცხადება, რომელიც სოციალურ ქსელში გაავრცელა. ლაშა ბექაურმა სოციალურ ქსელში დაწერა, რომ სამართალდამცველები მას ფიზიკურად გაუსწორდნენ. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა გამოძიება სამსახურებრივი უფლებამოსილების შესაძლო გადამეტების ფაქტზე დაიწყო. საქმეზე განმარტებები გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტრომაც. გომელაურის უწყება განმარტავს, რომ ძიუდოის ედავება დაუმორჩილებლობას და ხულიგნობას. სოციალურ ქსელში გავრცელებული ინფორმაციის საფუძველზე სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტში დაიწყო გამოძიება. პოლიციის თანამშრომელთა მხრიდან სამსახურებრივი უფლებამოსილების შესაძლო გადამეტების ფაქტზე, რაც გათვალისწინებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 333 მუხლის მესამე ნაწილის ბ პუნქტით. ამ ეტაპზე იკითხებიან მოწმეები და ამასთან დაიკითხება და გამოიკითხება ნებისმიერი პირი, რომელსაც შემხებლობა ექნება მოცემულ საქმესთან. ქართული ოცნებიდან დემარშით წასული ეკაბესელიამ მმართველ გუნდს პარლამენტის რეგლამენტის დარღვევაში ადანაშაულებს. დაპირისპირების მიზეზი ოცნების ძველ და ახალ სახეებს შორის უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების კენჭისყრა. ოთხშაბათს 11 დეკემბერს იურიდიულ კომიტეტზე კენჭისყრის შემდეგ 20 მოსამართლე ქვეყნის მთავარ სასამართლოში უვადოდ უნდა გაამწესონ. ბესელია ამტკიცებს, რომ სახელობითი კენჭისყრა რეგლამენტის დარღვევით მმართველმა პარტიამ ჩუმად ჩანიშნა. დღეს ეკაბესელია ამ თემაზე საგანგებო განცხადებას გააკეთებს. ძალიან სამწუხაროა, რომ ასეთი მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის თვალსაზრისით ყველაზე პრინციპული კენჭისყრა ინიშნება ასეთი დარღვევით. როგორც ჩანს, ვადები დაირღვა, როგორც ჩანს, მათ ვერ გათვალეს რა დროშიც უნდა მომხდარიყო კენჭისყრის ჩატარება. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი ისი გაკეთება შეიძლება. ყველაფერი ისი გაკეთება შეიძლება, რომ უკვე მეორედ ხელი შეეშალოს ამ ცუდ განზრახვას. როგორც ჩანს, ეცდებიან, რომ აერჩიოთ ისეთი მოსამართლეები, რომელზეც ალბათ წინასწარ გარკვეული შეთანხმება არსებობს. სხვა შემთხვევაში ძნელად ასახსნელია, ან რატომ უნდა ჩქარობდნენ, ან რატომ უნდა მალავდნენ იმას, თუ როდის არის საუშვად საკითხის განხილვა, რომ დროულად მიეწოდოს დაუშვათ საზოგადოებას ინფორმაცია. ერთი რამ ცხადია, რომ ამ სიიდან არც ერთი ადამიანის გაყვანა და დანიშვნა არ შეიძლება, რადგან არის პრობლემური ეს სია როგორც გვარებით, ასევე იმ დარღვევებით, რომელსაც ისინი მოხდეს საქართველოს პარლამენტში. საგანგებო შეხვედრა პანკისში სოფელ ჯოყოლოში დღეს ადგილობრივები შეიკრიბებიან და საკობიანოში მომხდარი მკვლელობის მიზეზებზე იმსჯელებენ. უხუცესები არ გამორიცხავენ, რომ დღის წესრიგში დადგეს ქავთარაშვილებისა და მუთოშვილების ოჯახების შერიგების საკითხი, თუმცა მკვლელი მუთოშვილის ოჯახი შერიგებაზე უარს აცხადებს. პანკისში ჰესების გამოდაწყებული საგვარეულო დავა 27 ნოემბერს მკვლელობით დასრულდა. სისხლიანი გარჩევის საქმეზე 2 ადამიანია დაკავებული.
მე თანახმავ იქნებოდი რომ სხვა ესეთი რამე რომ არ მომხდარიყო ბანკის ხეობაში ჯერ ჩემ მახსოვრებაში ასეთი რამე არც მომხდარა და რახან ახლა მოხდა რა ვიცი შეიძლება რომ იყოს კარგი კი იყო მაგრამ რა ვიცი რა სიტყვია ის შერიგებაზე ჯერ კაცშვილს არაფერი არ უთქვიაო არ ვიცი ვაჟა გაფრინდაშვილის ოჯახი ჟენევის დისკუსიის თანათავმჯდომარეებს მიმართავს. ოჯახი მოითხოვს, რომ ჟენევის მოლაპარაკებებზე მთავარი თემა ექიმ გაფრინდაშვილის საკითხი იყოს. ხვალ ჟენევაში მოლაპარაკების რიგით 50-მე რაუნდი იწყება. ქართველი ექიმი ცხინვალის იზოლატორში უკვე ერთი თვეა ოკუპანტების ტყვეობაშია. ვაჟა გაფრინდაშვილი 9 ნოემბერს ახალგორის რაიონიდან დააკავეს ექიმს ბრალად ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო გადაკვეთა ედება. მას ორთვიანი წინასწარი პატიმრობა აქვს შეფარდებული. გაფრინდაშვილების ოჯახი საგანგებო განცხადებას დღეს გააკეთებენ. ერთი თვე გადის 9 დეკემბერს, ანუ დღეს მას შემდეგ რაც მამა დააკავეს, ამასთან დაკავშირებით ოჯახის წევრები მართავთ პრესკონფერენციას, ჩვენ მოთხოვნებს ვიტყვით და მომავალ გეგმებს. 10 დეკემბერს ჩვენი თანამემამულეები ჟენევაში აპირებენ აქციის გამართვას, ყველას ვისაც შეუძლია ქართველებს და არაქართველებს რომ დაესწრონ ამ აქციას. ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებულმა ბიტკოინების საწარმო მუშაობა შეაჩერა. მიზეზი სავარაუდოდ ფინანსური პრობლემებია. უკვე 2 კვირაა, რაც გორის ბიტფიურის მონაცემთა ცენტრი პარალიზებულია. ადგილზე მისულ მთავარის გადამღების ჯგუფს დაცვის თანამშრომლებმა უთხრეს, რომ ქარხანა არ მუშაობს და აქ ამ დროისთვის არც ერთი პასუხისმგებელი პირი არ იმყოფება. ბიტკოინის ქარხნის მუშაობის შეჩერებას ადასტურებს გორის საკრებულოს თავმჯდომარეც, რომელიც ტერიტორიის კანონიერი საკუთრეა. ქარხანა მუშაობს თუ არა ეს გაინტერესებს. რამდენი ხანია რაც არ მუშაობს? ეხა არავინ არ არის პასუხისმგებელი. ანუ ტექნიკა გაიტანეს ბიტკოინების ნაწილებიო და როდის დაიტანეს? რაღაცა ეტაპზე ჩერდება ხოლმე და რაღაცა ეტაპზე ისე მომუშავდება და რა ხდება არ ვიცი. იმდენად მივეჩვიე რომ ხან ვდაკვირდები ხოლმე და სად არიან ცოცხლები არიან თუ არა. შემაწუხებელი ხმა არის? მეტნაკლებად კი. ვინ მუშაობს ამ ქარხანაში? გინახავთ ვინ რომ მიდიოდეს, მოდიოდეს? არავინ არ დამინახია. ასეთი იყო 9 საათისთვის განვითარებული ახალი ამბები, ახლა პირდაპირ ეთერს შენ დილას ვუთმობთ. თაკო და ლევან. ნინო, ძალიან კარგი იყო შენი დებიუტი. არაჩვეულებრივი იყო. ძალიან გვიხარია, რომ ჩვენთან ერთად ხარ დღეს დილას და ყოჩახ თქვენ გულს მოდარმელაძეს. უნდა ვაღიაროთ, რომ მართლა ყოველთვის ყველაზე მაგრება. მაგრამ უნდა გითხრათ, სანერვიულო არაფერი არ ქონდა და მართლა ნოდარს მინდა შეუერთეროთ ნოდარს და მთელ გუნდს ნიუსებისას, რომლებიც აი ესე ოპერატიულად ასეთ საინტერესო და მნიშვნელოვან ამბებს მთავარის მაყურებელს ყოველთვის განსაკუთრებულად აინტერესებს ახალი ამბები და 10 საათზე დაგიბრუნდებით და აბა შენი. 10 საათზე დაგიბრუნდებით. ესე იგი, ეხლა ჩვენს ეთერში, მოდი ვიცი რა, ვინც ახლა შემოგვიერთდა, შევახსენებთ, რომ იმის მიუხედავად, რომ ძალიან ბევრ ადამიანს არ ჯეროდა ჩვენი წარმატების თუ იმისი, რაც შევძელით, მაგრამ ფაქტია, რომ 19 დღეში შექმნილმა ტელევიზიამ 3 თვის განმავლობაში შეძლო ის, რომ 3 თვის თავზე უკვე დილის გადაცემა დავიწყეთ, რაც მართლა არ ვიცი, მე ვაღიარებ, რომ მეც ეს გმირობის ტოლფასი არის და რაც თავარია ეს ჩვენ დავიწყეთ, გავხსენით ეს გადაცემები და ამას უკვე მოყვება ამავე კვირაში უკვე ძალიან მნიშვნელოვანი და ბადე მთლიანად შეივსება, ხო? მაგრამ მეგა შოუ ხო და ეგ არის მართლა საოცრება არის, იმიტომ რომ მე ვიცი ყველა დეტალი რა ხდება. მე ნაკლებად სხვათა შორის. ფარდის უკან მეგა შოუსი მართლა საოცარ პირობებში ამ ადამიანებმა მოახერხეს ის, რომ მაყურებელმა უკვე 2 სერია ნახა და ისეთი სერიოზული გუნდი მუშაობს. შესარჩევი ტური იყო, ხო ესო? 2 შესარჩევი ტური იყო, დღეს მესამე სერია და მინდა რომ გამოვიყენო ჩვენი ეთერი და მართლა არ ვიცი, ტაში დაუკრა მაია ლომიძეს, გიორგი გაბუნიას და ყველას ვინც
გუნდს მუშაობს მხოლოდ ქართულზე, იმიტომ რომ მართლა ურთულეს პირობებში უწევთ მათ მუშაობა და დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვაქვს მეგა შოუ, რომელსაც ძალიან ბევრი მაყურებელი ყავს და იცი რა თან ძალიან მნიშვნელოვანია რომ რას ნახავთ, იცი მე სულ ვცდილობ ხოლმე მე ჩემი ფავორიტები მყავს უკვე და მაინტერესებს დეტალები არ ვიცი და ნია ხო მესამე სერიაში ნია გვეტყვის უფრო დაწვრილებით როცა ჩაგვერთვება, მაგრამ ათეულს გამოავლენენ უკვე დღეს. ამიტომ ორ შაბათი თათიამ და კოკომ კარგად ჩაიწერან თავიანთ ბლოკნოტში თუ ცელზე რომ ორ შაბათი ზოგადად ჩვენი არხისთვის მნიშვნელოვანი დღეა და ყოველ ორ შაბათს ზუსტად ჩვენთან იქნება ყველაფერი ახალი, მხოლოდ ქართულიდანაც, ასე რომ მეგა შოუდან ნია გვერთვება ხოლმე მე. ნიაკო, აქ ხარ ჩვენთან ხარ? ნია, თქმა უნდა, თქვენთან ვარ, მოგესალმებით აკო ლევან, გილოცავთ პირველ რიგში დღევანდელ დღეს და ძალიან დიდი წარმატება მინდა, რა თქმა უნდა, გისურვოთ, მოგლოცავთ ჩვენ არხს 3 თვის იუბილეს. გილოცავთ. ძალიან მიხარია რომ თქვენთან ერთად ვარ და დიდხნიანი პაუზის შემდეგ ისევ მიკროფონით ხელში გიბრუნდებით და ვუბრუნდები მე ჩემს საყვარელ საქმიანობას. ორშაბათი დღე ახსენეთ და რა თქმა უნდა, ორშაბათი დღე ჩვენი არხისთვის მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანია იმიტომ რომ თუნდაც დღევანდელი შენი დილა დაიწყო ეთერში და დღეს საღამოს 10 საათზე მაყურებელი ნახავს ჩვენს მთავარ მეგა შოუს, რომლის გაკეთების შანსი ფაქტობრივად არ იყო, მაგრამ ჩვენ ეს შევძელით და ყველაზე მნიშვნელოვანია არის ის რომ ჩვენ ეს გამოგვივიდა და მაყურებლის შეფასებებს თუ მოусმენთ და დღეს 10 საათზე როგორც ახსენეთ 10 უნდა გამოვლინდეს, მაგრამ მანამდე მინდა შემოვიპატიჟე ჩემი უსაყვარლესი და მხიარული ბიჭები ილა და ნიკა. მოდი. ნამდვილად შეგიძლია მოხვიდე. მე შემოგვერთებით ჩვენი ერთილა გობზანით შენთან. თავის ამპლუაში არიან რა თქმა უნდა. დილა მშვიდობის. მადლობთ. ხო, ცოტა ექსტრემალურ პირობებში გვიწევთ. დილა მშვიდობის. ჩვენი პირველი სტუმარი ხალბატონი. დავჭით ეთერში ეს იქნება იდეალური. იმედი მაქვს დავრჩებით და ნიკა აუცილებლად მინდა უთხრათ ჩვენს მაყურებელს პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან რომ წარმოუდგენელი იყო ალბათ თქვენთვისაც რომ მეგა შოუ გავიდოდა ეთერში ასე მალე. მეგა შოუ კი არა წარმოუდგენელი იყო, საერთოდ ჩვენი არხი თუ გავიდოდა ესე მალე და ვითომეტეს თუ არა მარტო ჩვენი მეგა შოუ, არამედ ჩვენი არხის კიდე სხვა გადაცემები ამდენს მიაღწევდნენ. ესეც ბევრი გადაცემა გვაქვს უკვე მინდა კი, აბა ეს რა არის, ხო დასაწყისია, ეს ხო აი ეს არის და მე ეს იქნება. მოკლედ ძალიან მიხარია და ძალიან ასე ამაყი ვარ, იცი? მეც შენთან ერთად ვარ. ნიკა შენ? მე რა გითხრათ, მეც ამაყი ვარ აუცილებლად, ოღონდ მე დარწმუნებული ვიყავი რომ გავიდოდით. ამის გარეშე წარმოუდგენელი. საქართველოს მხოლოდ ქართულის გარეშე მე ვერ წარმომიდგენია. ეს ვიცოდი ნამდვილად. მოდი დღევანდელ ამბავზე ვისაუბროთ. დღევანდელი ჩვენი სუპერ ათეული. სხვათა შორის ჩვენი ათეული ძალიან მაგრები არიან. გამარჯობა. მხოლოდ ქართული. კი, აი ესე. მოკლედ ყავს ძალიან მაგარი ათეული. დღეს 10 საათზე მთავარ არხი. დღეს გვიყურეთ 10 საათზე გამოვასწრე შეცდომა. კი ბატონო, მოკლედ როგორი ამბავია რა. ესე იგი, ყავს სასწაული ძალიან მაგარი ათეული, ზოგიერთთან უკვე სხვანაირად რაღაც პირადადაც რაღაცებზე გავესაუბრე, არის ძალიან საინტერესოები, ძალიან თვითყოფადები და ძალიან კრეატიულები და მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი იმ ცნობილ რეპერტუარებს, რომელიც ძალიან ბევრი ცნობილ ქართულ მუსიკოს ქონდა, კიდე ახლებურ პეტს შეძინენ, რომელიც არის აუცილებელი ჩვენი ფავორიტები თუ ყავს ჯერ უკვე ნანახი სერიებიდან. იცი არის ახლა ეს ჯერჯერობით ესე გამოყოფა მიჭირს, იმიტომ რომ მანქანას ხო იცი? კაი არის რა? მოკლედ ძალიან ექსტრემალური პირობები გვაქვს. კაი კიდე იყო მანქანები, ძაღლები. ეგ არის სიცოცხლე. ხასიათზე თუ იქნებოდნენ ნამდვილად ამბობთ ზოგადად გვიჭერს ხოლმე გაღვიწება. მოკლედ საოცარი ადგილიდან გვაქვს მხოლოდ ქართულის გადაღებები ჰქონდა და 10-ის ასე გაგრძელდება. ეს არის ამბასადორში კაჭრეთში საოცარ გარემოში, საოცარ კონკურსანტებთან. ძალიან მაგრები იყვნენ სულ ყველა. ეს ესე იგი მესამე სეზონი არის, მე მგონი პირველზე, მეორეზე, მესამეზე ბევრად უფრო მაგარი. კონკურსანტები 10-ვე, ვინც დღეს იხილავთ, ესე იგი მთავარ ათეულს ვისაც იხილავთ, დარწმუნებული ვარ რომ მთავარი ბავშვები მაყურებელს მოხიბლავენ ისინი აუცილებლად, ასე რომ მხოლოდ ქართულს უყურეთ დღესაც და ყოველ ორშაბათს უყურეთ. ასეც იქნება და ნიაკო მართლა არავის არ ქონია ესეთი ჩართვა, მაგრამ ნელ-ნელა უნდა გავიდეს, იმიტომ რომ ბევრი სტუმარი გველოდება. იქიდან სხვა ძაღლები ყოფენ. მოდით ხოლმე ჩვენთან და დილა.
მოკლედ იცი რა არის მე დარწმუნებული აი ყველაზე მეტად სულ აღნიშნავ ხოლმე ამას მიხარია მე მგონი დაბადების დღეს გვილოცავენ და იმიტომ გვაქვს ასეთი გენაცვალეთ მთავარი ჩვენ გამოგვრჩა მეგობრებო ახლა მე თქვენი ამ წუთას არ მესმის თქვენი უბრალოდ სწორედ არ გვესმის მაგრამ ნიას ესმის და ნიას გვესმის ჩვენს გვესმის გილოცავთ მშვენიერ დილას მშვენიერ დასას ვულოცავ ჩვენს არხს ხო და გისურვებთ რომ აი სულ ნარ-ნარა დილები გქონდეთ და ასეც იქნება დარწმუნებული ვარ ესე კარგად იქნება ესე თქვენი ენერგია გადმოგვედო ყველას აბსოლუტურად თელ ჯგუფს ყველას ერთად ვინც ხართ მანდ ტაშკა სალომე და საერთოდ ვინც ხართ მანდ გიჟები გადარეულები მიყვარხართ იმიტომ რომ აი ეგეთი ენერგიულები ხართ და ტენით ყველა პირველი რიგში რა თავარია ჩვენს მაყურებელს მივესალმებით მხოლოდ ქართულის მაყურებელს ასევე მივესალმებით იმ მაყურებელს რომელიც თუ არიან ასეთები ჯერ არ არიან მხოლოდ ქართულის მაყურებელი აუცილებლად უნდა შემოგვიერთეთ მეგობრებო ძალიან ბევრს კარგავთ ცხოვრებაში თუ არ გეუბნებიან ჯერ ამას არ ვიცი ასე რომ გააკეთეთ დღეს დილით ხო დაიწყეთ ასე რომ დღეს საღამოს ნია აშკარად გცივად თქვენ და ეხლა თან ამინზე უნდა ვილაპარაკოთ და მე მგონი შევწყვიტოთ უკვე შემლები მოდის პატარა ირის ბედნიერებისგან ირის დღეს საღამოს 10 საათზე აუცილებლად უყურეთ მხოლოდ ქართულზე ჩვენ შემდეგ ორ შაბათს ისევ შემოგვიერთდებით და კიდევ მოგვიყვებით რა ელოდება პირველ ლაივ კონცერტზე ჩვენს მაყურებს ასე რომ იყავით ხოლმე ორ შაბათობით ჩვენთან ერთად თქვენ დიდი მადლობა ხალხო და გელოდებით ცივად და ჩვენ რომ მოვედით ჯერ კიდევ ბნელოდა და ამინდის ამბავი ვერ გავიგეთ ეხლა სტუდიიდან არ ჩანს მაგრამ გათენებულა უკვე არა ისე ასეთ სახალისო ჯერ არაფერი არ მქონია ამ დილიდან მე ძალიან კარგი იყო როგორ დარბოდნენ აქეთ იქით დაათო კეკენაძეს დაუძახოს ჩვენი ამინდის დაათო როგორ გაიყინენ ხედავდა აი სიცივის მიუხედავად მე სულ ამას ვამბობ რომ ამინდს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს განწყობისთვის დაათო ხო ასე მეც ასე ვფიქრობ მთავარია შენ როგორ მიუდგები ამ ყველაფერს ნამდვილად გაიყინენ ქართულში კიდევ ერთხელ მინდა რომ მაყურებელს რომელმაც ეხლა გადმორთვა ან ეხლა გაიგვიძა შევახსენოთ შენ შესახებ და გაეცანი თავიდან მე ვარ დავით კეკენაძე სამეცნიერო ჟურნალისტი და მე კვირის ყოველ სამუშაო დღეს მოგიყვებით ამინზე, კლიმატზე, მეცნიერებაზე, ახალ აღმოჩენებზე და სხვა ბევრ საინტერესო ამბავზე. მივესალმები მაყურებელს ასევე რომელიც ვინც ახლა შემოგვიერთდა და მინდა ორი სიტყვით შევახსენო რაზე ვისაუბრებთ. წინა ჩარტვაში ჩვენ განვიხილეთ რომ 2019 წლის ოქტომბერი იყო განსაკუთრებით თბილი, უფრო კონკრეტულად კი ოქტომბერი, ბოლო რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში და ეს მონაცემები ჩვენ გვაქვს ევროკავშირის თანამგზავრული მონიტორინგის სისტემის მიერ არის გამოქვეყნებული და ასევე ამ მონაცემებში იყო ერთი საინტერესო დეტალი რომ ყოველ 10 წელიწადში ტემპერატურა დაახლოებით 0.18 გრადუსით იმატებს და რას ნიშნავს ეს გვაძლევს ვიღაცებს შეიძლება ცოტათ მოეჩვენოს ეს და რეალურად მე შენ ვიცით რომ ძალიან ბევრია სულაც არ არის ცოტა და ეს მონაცემის საშუალებას გვაძლევს რომ ასე ვთქვათ ვივარაუდოთ მომავალში პროგნოზი გავაკეთოთ ასე ვთქვათ როგორ შეიძლება პირობები და ასე ვთქვათ რა გარემოში მოგვიწევს ანუ საფრთხის შემცველი არის თუნდაც ეს 0 რამდენი თქვი 0.18 კი 0.18 საფრთხის შემცველი არის იმიტომ რომ ახლა ზოგადად მთელი მსოფლიო და ეს კლიმატური ერთ-ერთი მთავარი საკითხი ახლა რაც არის ის რომ კლიმატ ტემპერატურის მატება შეუზღუდოთ დაახლოებით გრადუს ნახევარზე ან მაქსიმუმ 2 გრადუსს რომ არ გადასცეს. და გავაკეთოთ ამისთვის. ან ჩვენი როლიც მე რამდენითაც ვიცი გარემოზე ჩვენი ზემოქმედებაც დიდ წილად მოქმედებს, ხო? კი, შეიძლება ითქვას რომ ერთ-ერთი და უმთავრესი ფაქტორი სწორედ ადამიანის ქმედებებია. იქნება ეს დაბინძურება, ძირითადად წყარო დაბინძურება და ასე ვთქვათ ატმოსფეროში მავნე აირების გამოყოფა, რომელიც იწვევს ჩვენი პლანეტის ასე ვთქვათ დათბობას. პოზიტიური ამბებიც მე დამპირდით პოზიტიური ამბები. ამაში პოზიტივი რა უნდა იყოს მე არ ვიცი, მაგრამ აი მე მგონი აქვს რაღაცა საინტერესო ამბავი და ერთი საინტერესო ფაქტი არის, არსებობენ ადამიანები, რომლებიც ცდილობენ რომ ეს კლიმატური ცვლილებები და გლობალური დათბობა სასიკეთოდ გამოიყენონ. აი მაგალითად ეს რა თქმა უნდა კლიმატური ცვლილებები უშუალოდ იწვევს ამინდის ესეთ შეცვლას და ტემპერატურის მატებას, მაგალითად სკანდინავიაში შეიძლება ეს უცნაურად მოგვეჩვენოს, მაგრამ სკანდინავიაში იწყებენ ღვინის წარმოებას და ეს ახლა ძალიან უცნაურია. აი არ არის პოზიტიური ამბავი. არა, პოზიტიური არ არის, მაგრამ ჩვენი კონკურენტები იმედია არ იქნებიან. ჯერ საფრანგეთი უნდა დაჯაბნო. ჯერ საფრანგეთი უნდა დაჯაბნო. ესე ვართ. საფრანგეთთან? ხო. ჯერ ჩვენი კონკურენტები გახდებიან ალბათ და მე ისინი შეეცდებიან საფრანგეთთან. აი მაგალითად ბოლო 15 წლის განმავლობაში ესე ვთქვათ აი დანიაში მაგალითად 15 წლის წინ მხოლოდ 2 კომერციული ესე დიდი ვენახი იყო რომელიც ღვინოს აწარმოებდა და ეხლა ეს რიცხვი აი თუ გამოიცნობთ სადამდე არის გაზრდილი
ახლა 90 ასეთი ვენახია, სადაც ღვინის წარმოება მიმდინარეობს, იგივე მდგომარეობა შვედეთშიც და ასე ვთქვათ ეს ინდუსტრია ფეხს იდგავს, ასე ვთქვათ. ჩვენთან, ანუ ის რომ კლიმატის ცვლილება ხდება და სხვაგან ვთქვათ თბება და იწვევს იმას, რომ შესაძლებლობები აქვს ჩვენთვის საფრთხე ხომ არ არის. ზოგადად ვაზი ძალიან გრძნობიარეა და ეს ღვინის წარმოების პროცესი ძალიან გრძნობიარეა ტემპერატურასთან, ზოგადად ყველაფერთან, რაც გარემოშია, ყველა პატარა დეტალი ახდენს გავლენას. შესაბამისად, როცა ტემპერატურა მოიმატებს და უკვე იმატებს, ეს აუცილებლად მოახდენს ღვინოზე გავლენას. კიდე ძალიან ბევრი თანასამყვანი უნდა შემოგვიერთდეს. ამინდით გითხარი ხო? შემცივ და ხო, რაც შეეხება დღევანდელ ამინდს, დღეს არც ისე არ იქნება. ხარი იყო, ეხლა ბიჭები დარბოდნენ აქეთიკით და ხარი დააქროლებდა. რაც შეეხება ამინდს, დასავლეთ საქართველოში მოსალოდნელია საშუალო ღრუბლიანობა, მცირე ნალექით შეიძლება იყოს, ხოლო რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, აქაც დროგამოშვებითი ღრუბლიანობა, თუმცა ნალექი არ გვექნება. რაც შეეხება სოხუმში, ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 11 გრადუსამდე გათბება, თუმცა ნალექი მოსალოდნელი არ არის. ბათუმში ტემპერატურა ჰაერის 13 გრადუსი იქნება, ასევე უნალექოდ სასიხარულოა. რაც შეეხება ზუგდიდს, ტემპერატურა 13 გრადუსი იქნება, ასევე უნალექოდ ამბროლაური 9 გრადუსი, ასევე უნალექოდ ფოთში ტემპერატურა იქნება 13 გრადუსი და წვიმას არც აქ არელიან. ქუთაისი შეხოთაშორის შეიძლება მცირე წვიმა იყოს. რაც შეეხება ონს, ონში ჰაერის ტემპერატურა 8 გრადუსი იქნება, მესტიაში ასევე უნალექოდ ჰაერის ტემპერატურა 5 გრადუსი, ახალციხეში 7 გრადუსამდე გათბება ტემპერატურა, უნალექოდ ბაკურიანში დაახლოებით 4 გრადუსს ველოდებით, გორში ტემპერატურა იქნება დაახლოებით 10 გრადუსი, უნალექოდ გუდაურში ცვალებადი მოღრუბლულობა და ტემპერატურა 1 გრადუსი, ცხინვალი 9 გრადუსი, ასევე უნალექოდ, ხოლო თელავში ტემპერატურა იქნება დაახლოებით 10 გრადუსი. რაც შეეხება თბილისს, დღეს წვიმაზე სადარდებელი არ გვაქვს, ტემპერატურა დაახლოებით 10 გრადუსი იქნება. ასეთი ამინდი. ძალიან დიდი მადლობა დავით და რა უნდა კითხო იცი რომ დილაობით შენ ყავას სვავ თუ ჩაის სვავ, როდესაც ხსივა? ყავა არის ჩემი მთავარი სასმელი. ჩემიც. სამივე ყავა. ყავისტები ვართ და რატო ახსენეთ ყავა? მათაკო. რატომ ახსენეთ ყავა? ეს არის ჩვენი შემდეგი თემა. რომელსაც გავშვით ხოლმე პრინციპში ყოველთვის ჩვენ გადაცემებშია რა. თუმცა ეს თემა საერთოდ შეიძლება არ უკავშირდებოდეს ყავას და თუ რა იქნება და რას დაუკავშირდება, მე მგონი დღეს განსაკუთრებული იქნება. შეიძლება სხვა დღეებში უფრო საინტერესო იყოს ხუმრობ ცხადია. არა. დღეს უბრალოდ ჩვენი წამყვანები არიან და გვინდა რომ ისინი შემოიყვანოთ და მოვამზადოთ ხვალინდელი ეთერისთვის, მე და შენ ვეტერანები ვართ ხო და ისინი უნდა შევამზადოთ ხვალინდელი ეთერისთვის, თავიანთი ეთერისთვის, ჩვენი კოკო და თათია, მაგრამ ხო, დილის ყავა იქნება ესეთი ნაწილი ჩვენი გადაცემის, სადაც იქნება მხოლოდ ორ შაბათობით იქნება დილის ყავა, თუმცა არაფერ შუაში არ არის ამ ყველაფერში. ეს იქნება ადამიანების დილის რუტინა, იმ ადამიანების, რომლებიც თქვენ ძალიან გიყვართ და გაინტერესებთ, ყოველ ორ შაბათს სხვადასხვა გმირი ეყოლება დილის ყავას, სადაც ისინი ძალიან პირად ამბებს მოყვებიან. დილა ზოგადად მნიშვნელოვანი ნაწილია და ძალიან პირადი ჩვენთვის. გაინტერესებთ თათიას და კოკოს? კი, რა თქმა უნდა, მაინტერესებს, იმიტომ რომ ჩემთვისაც თქვა, ახლა დავითისთვისაც ალბათ შენთვისაც, ხო, დილა როდესაც იწყება ხოლმე და განსაკუთრებით ყავა იქნება თუ ჩაი, მართლა არ აქვს მნიშვნელობა. ის წამებია, როდესაც შენ მარტო რჩები შენ თავთან და გეგმავ დღეს, ყვირას და რაღაცა ის ბევრს ფიქრობ და მე მგონი ძალიან საინტერესო იქნება და ნახოთ როგორ დაგეგმეს მე. თათიამ და კოკომ ყვირა. თუ დაგეგმეს, რომ პასტას და თუ კალამს და ფურცელს დაიჭერდნენ ჩვენს გასაკრიტიკებლად. დილამშვიდობის. აი ხო მოდი მოგიყვებით თათიას დილას. არ დგება ძალიან ადრე და ეს არის სადღაც 12 საათი. არ ეჩქარება. კოკოსოს ჩაის. საუზმობს თუ არა დილაო? არ ვიცი. ხან საუზმობს, ხან არა ალბათ. იმის მიხედვით ასწრებს თუ არა, არ ვიცი ზუსტად. აადურებს ყავას, იმიტომ რომ ყავამდე ვერ გამოფხიზლდება. და ყავას რო თალეს ნელ-ნელა იწყებს გავიძებას. აი ეს უკვე მეათათიას დილა. ჩემი დილა იწყება ყავით.
მჭირდება აუცილებლად კოფეინი იმისთვის, რომ გამოფხიზლდე. საუზმე. პირველი სამწუხაროდ აბსოლუტურად. საუზმე ძირითადად არის კარაქიანი პური, თუ თაფლი მაქვს, თაფლიც ან რაღაცა შოკოლადის კარაქი. მე ვარ მეტეო დამოკიდებული. ზამთარი არ მიყვარს. აი ხლა რა მინდიც არის, აი ცოტა წვიმიანი და ესეთი ამინდი მიყვარს და უკეთესად ვუზმობ თავს. მაინც ვარ ბუ და არა ტოროვა. მიყვარს დილას გამოიწება საერთოდ. გამიგია რომ ძალიან ბევრი ადამიანს აქვს დილის დეპრესია და მე მგონი მეც მათ შორის ვარ. თუ მივხვდი რომ ვერ ვარ ძალიან კარგ განწყობაზე, ვსვობ მუსიკით შევიქმნა რაღაც განწყობა. შეგიძლია მოგვესმენი რომ მუსიკას ესმენ? რა თქმა უნდა. ხვალიდან დილა იქნება სხვანაირი, იმიტომ რომ დავიძინებ უფრო ადრე. მთლიანად უნდა შევცვალო ჩემი რეჟიმი, როგორც ვთქვი. იმიტომ რომ ჩემს თვალებს ეგრევე ეტყობა, როდესაც ვარ გამოუძინებელი, შემიძლია საჭმელი არ ვჭამო. მაგრამ აი ძილი ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. საღამოდან უკვე ვცვლი რეჟიმს და ვიძინებ ადრე, ვიღვიძებ 6-ის ნახევარზე. როგორ არ გამივიძია 6-ის 5-ს გამივიძია, მაგრამ რაღაცა ეს რო უკვე კვირაში 3-ჯერ იქნება, სამშაბათს, ხუთშაბათს და შაბათს. ძალიან მაგარ მეწყვილესთან ერთად. შევეჩვევი. ძალიან საინტერესო მეწყვილეები არიან ერთმანეთისაც და სამშაბათი, ხუთშაბათი და შაბათი აუცილებლად ძალიან საინტერესო და კარგი იქნება. თაკოთ რომ ძალიან ცოტა დრო გრჩება, მე მგონი რეკლამაზე უნდა გავიდეთ ახლა და არ გადართოთ, მალე დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო ამბებით. პატარა რეკლამა გვექნება. ვინც ახლა შემოგვიერთდა, შევახსენოთ, რომ შენი დილა ეთერში იქნება ყოველ დღე, ორშაბათს, ოთხშაბათს და პარასკევს ვიქნებით მედალევანი, დანარჩენ დღეებში სამშაბათს, ხუთშაბათს და შაბათს მაყურებელმა დილის ყავაში უკვე ნახათ კოკო და თათია და მე ძალიან მიხარია და დარწმუნებული ვარ მაყურებელსაც ძალიან გაიხარდება, რომ კოკოს დედა იქნება ხოლმე ყოველ ოთხშაბათს ჩვენთან. ხალბატონი თამრიკო. გამარჯობა. მოგესალმებით და ძალიან მიხარია რომ ამდენად კოკოს დედის სტატუსით ვარ. ეგ უნდა აღმენიშნა, მე უნდა მეთქვა რომ ძალიან კარგია რომ თამრიკო ჭაყონელიძე კი არა, კოკოს დედა. ძალიან მიხარია და ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის. თქვენ იქნებით ყოველ ოთხშაბათს. გითხარით ორი სიტყვით. თქვენთან ერთად ვიქნებით პირველ რიგში. კი, მოგილოცოთ მინდა პირველი ეთერი, ჩემთვისაც პირველია აქ და ამიტომ მე ძალიან ღელავ მინდა გითხრათ. და წარმატებები მინდა გისურვოთ და იცი რაც შეიძლება მე ვისურვო როგორც მაყურებელმა, რაც შეიძლება სასიამოვნო და დამაიმედებელი ინფორმაციები თქვენგან. დღეს ახლა ისეთი პოზიტივი შემოიტანეთ უკვე აი თქვენი ღიმილით და ამ თქვენი განწყობით რომ უკვე ძალიან სასიამოვნოა ეს ყველაფერი, მაგრამ რა თქმა უნდა ახლა ისიც იმასაც ვერ ვიტყვი რომ არ უნდა დადარაჯდეს ეს ქართველი მოქალაქე როდესაც ქვეყანას უჭირს, რა თქმა უნდა, ისიც უნდა იყოს, მაგრამ მზადყოფნაში უნდა ვიყოთ ყველა. ვართ კიდეც მე ყოველთვის ვცდილობ რაღაც ჩემი მხრიდან რომ ეს ასე შემოვიტანოს სიკეთე. და დარწმუნებული ვარ ყოველი ოთხშაბათი არაჩვეულებრივი იქნება, შემოიტან ხოლმე ამას. კი, არა, ნუ ნამდვილად შევეცდები, ნამდვილად ასე მინდა, რომ ძალიან დაგვაკლდა, იცი, აი ეს ერთად დგომა, რაღაც აი ამ ყველაფრის თანაგრძნობა, ხოლე კოლეგიალური, ასე ვთქვათ, მუსიკა არსებითად მნიშვნელოვანია ხოლმე, ხო? სიმღერა, რომელიც მართლა მაგიური ძალა აქვს და რომელსაც და მე უბრალოდ ვიტყვი რომ იცი არიან შემსრულებლები, ყველაფერს რა თქმა უნდა ვერ გეტყვი, მაგრამ აი არ შემსრულებლები, რომლებიც დაიკარგნენ, რომელთა სახელებით გაფერგთავდა და ამ დროს მათ ძალიან დიდი საქმე აქვს გაკეთებული ქართული სიმღერის საკეთილდღეოდ, ასე ვთქვათ, არიან ავტორები სიმღერის, რომლებიც ისეთ სიმღერებს ქმნიან, რომ ხალხმა გაითავისა იმდენად, რომ მისად მიიღო და ზოგჯერ არც აინტერესებს. აი ხა მე მინდა რომ ესეთი ავტორი მოვიწვიო. ზუსტად ეს იქნება ყოველ ოთხშაბათს, ხო? თქვენი მიზანი რომ ერთი სიმღერის ამბავი, შეიძლება არც იყოს მისი შექმნის ამბავი და რაღაც ამბავი იყოს მასთან დაკავშირებული, ხო? ძალიან საინტერესოა. რა ვიცი, შევეცდები რომ იყოს საინტერესო. სტუმრებიც გყავს, ასეთი სტუმრები მოვიწვიო, ესენი ადამიანები, რომლებიც პირველ რიგში ძალიან დიდი ნიჭიერებით გამოირჩევიან, ეს ნიჭი რა არის, მეგობრობის ნიჭი და აი ისინი ჩემ მეგობრებიც არიან, ეს გახალთ გია გორდეზიანი და მერაბ თევზაძე. მობრძანდით ბატონო. გია გორდეზიანი არ შემიძლია რომ ამისვარ. გილოცავთ ეთერში გასვლა. გია გორდეზიანი არის წახნა, ანუ ყველა იცის თავისი ზედმეტ სახელი და იცის კიდევ შეიძლება ასეც არ იცოდეს და იცოდეს თავისი
სიმღერებით. მოწყენილი სახები დღეს არ იქნება და გასწორდეს სიმღერა. არაერთი საქართველოს პატარებს და ასე შემდეგ. ყველა მიცის ეს სიმღერა და მერაბი არ შეიძლება სიმღერა არ გადის, მერაბი რო არ იყოს თანამონაწილე ამ ყველაფრისა, მაგრამ მე მინდა რომ გიას ვკითხო. ისი რა ზოგჯერ არის ხოლმე ესეთი რამ რომ სიმღერა იცის ხალხმა და ავტორი არ იცის. ეს ერთის მხრივ ვფიქრობ რომ ძალიან გულდასაწყვეტია, რატომაც არა უნდა იცოდნენ, მაგრამ მეორეს მხრივ მე ვფიქრობ რომ გამარჯვებაა ეს სიმღერის, იცი? იმიტომ რომ აი ხალხმა იმდენად თავისად მიიღო და იმდენად ხალხური გახდა, ასე ვთქვათ. აი ეს სიმღერა, რომელიც დღეს სპეციალურად შევარჩიენ მე იმისათვის რომ რა დილა თენდება. დიახ, აი ამ ადამიანის შექმნილია. მე მინდა უბრალოდ მადლობა უთხრა და რატო? იმიტომ არ არსებობს სკოლაში პროგრამა, საბავშვო ბაღებში, ყველგან ოჯახებში, ყველა მღერის რატო? უკვე ჩამესმის, იცი? მინდა რომ სწრაფად მოვისმინო. ერთადერთი შეკითხვა მაქვს ასეთი. ჯერ ადამიანები, რომლებიც თავისი პროფესიებით ძალიან ასე ვთქვათ, წარმატებულები არიან პროფესიაში, მაინც თავისი სამეგობროთი ასე ვთქვათ, ასოცირდებიან და მე არ შემიძლია გიო ხუციშვილი არ ვთქვა, თავგასა დათო გოგიაშვილი არ ვთქვა, გია კობახიძე, რა ვიცი, ერეკლე ბადურაშვილი, ყველა ჩვენი მეგობრები, რომლებიც უკვე აღარ არიან, ჯერ მათით მინდა ასე ვთქვა და უბრალოდ მინდა მითხრა, როგორ შეიქმნა ეს სიმღერა და მე ვიცი როგორ შეიქმნა. 40 წელი usრულდება. წარმოგიდგენია, 40 წელიწადი. 80 წელს დავწერე რაჭაში. რაღაც ინსპირაცია იყო შესანიშნავი ამინდი. რაჭის დილა კი თავის ჩიტების ჟღურთული და მთელი ამბავი და ნაწილი ჩემ მეგობრებს მიუძღვენ მე ეს სიმღერა. ნაწილი ზღვაზე იყო, ნაწილი თბილისში იყო და რაღაცნაირად ნოსტალგიური ამოქმედა ჩემში და ესე გამოვიდა. და როდესაც სიმღერებს ქმნი, აი ესეთი რამ მაინტერესებს. წერს ათმე აფიქსირებ, ვიცი რომ არ ნოტებთან არ აქვს შეხება, ანუ მიმახსოვრებ, ხო? ძალიან საინტერესო არის. იცით 10 საათის ნიუსება რო არ გაგჭრას, მე ვიზრდები რომ მაინც მინდა რომ სიმღერას მოусმინოთ. ამ სიმღერაში პატარა წვლილი გოგიტოლიძესაც მიუძღვის თუ მე რა საინტერესო. მოდით მოусმინოთ. თათქვი, ოღონდ თათქვი იხვეწები. იმიტომ რომ მიკროფონი ზაში მოგვიყევით, იმიტომ რომ საწყენია რომ ცოტა დრო გვაქვს ესეთი საინტერესო სულ მეშინია ხოლმე რომ ახალი ამბები არ გაგჭრან და ასეთი არაჩვეულებრივი სიმღერა. გოგი რა თქვა რა გეხვეწები, რომ ძალიან მინდორა რომ გოგი აი ეს მისამღერებს შორის იყო რაღაცა საორკესტრო რაღაცა ჩართვა და გოგი ჩაწერა ქონდა ტელევიზიაში და შემოვიდა გოგი და რომ მოგვისმენა თქვა რომ ის ამოიღეთო, იმიტომ რომ მისამღერიო პირდაპირ მიაბითო რომ უფრო და სამახსოვრებელიც გამოვიდა. იცოდა გოგიმ საქმე. დიდი მადლობა. ვფიქრობ რომ შექმნა ეს განწყობა. დილა ხლადილა თენდება და ყოველთვის არაჩვეულებრივია. დილა თენდება ყველამ თქვას. ქელოდებით ყოველ 4 შაბათს ესეთი განწყობისთვის. ჩვენთან და მადლობა. მერაბ. არა კოკოსთან და ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა დროებით. კიდევ ერთი ძალიან მაგარი თანაწამყვანი უნდა წარვადგინოთ ახლა, არა? თაკო და მე თან. არაჩვეულებრივი გოგონა არის. აი საერთოდ ხმა რომ არ ამოიღოს, მე მგონი არავინ არ გადართავს და თან საინტერესო თემით არის თქვი თემასთან დაკავშირებით.
ესე იგი ნინი მაყურებელს დისტანციურად, აი ჩვენი სტუდიიდან ამოგზაურებს საოცარ ჯადოსნურ ამბებში. არასტანდარტულად უბრალოდ ქალაქებში ტურისტულად. სოფლიოს გარშემო, რა თქმა უნდა. არამედ ისეთი მნიშვნელოვანი ამბებით, მე მგონი თვითონ უფრო უკეთესად იტყვის ალბათ. შეზღუდულები ვართ და ნინი. მოდი მოდი. საკოლევან გამარჯობა. გამარჯობა. დილა მშვიდობისა. ტრადიციულად ძალიან ლამაზად გამოიყურებით და ამდენ ლამაზ ქალთან. შენ შეიძლება ჩაიფიქრო. მოგესალმებით ჩვენ ტელემაყურებელს დილა მშვიდობისა. ძალიან მიხარია დღეს თქვენთან ერთად ყოფნა და ამ ფანტასტიკურ გუნდთან ერთად მუშაობა. როგორ მიდის დღე? მე მგონი ძალიან კარგად და ძალიან მიხარია რომ ასევე ყოველდღე ხშირად შენ იქნები ჩვენთან ერთად. ძალიან მიხარია. გაეცანი მოდი ერთად მაყურებელს პრინციპში და რას რითი ჩართავხობ მაყურებელს რითი ჩემს თემას წარვადგენ, ასე ვთქვათ, გავეცნობი ჩვენს მაყურებელს. მე ვარ ნინი დარჩია, პროფესიით ვარ ხელოვნებათმცოდნე და 4 შაბათობით თქვენთან ერთად ვისაუბრებ მოგზაურობაზე. როგორც თაკო და ლევანმაც უკვე აღნიშნეს, ჩვენი თემა იქნება ძალიან საინტერესო. მე ყოველ შემთხვევაში ყველაფერს გავაკეთებ ამისთვის და ძალიან უნიკალური ფორმატი გვაქვს, რადგან ვეცდებით, რომ დისტანციურად თქვენ შეძლოთ მთელ მსოფლიოში მოგზაურობა, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად ყოველ 4 შაბათს. და ეს არ იქნება სტანდარტული მოგზაურობა. რა თქმა უნდა, ეს იქნება სახლიდან გაუსვლელი მოგზაურობა, ძალიან მნიშვნელოვანი დეტალებით და ნიუანსებით. ხო, ეს დეტალები და ნიუანსები მაინტერესებს ხოლმე, იმიტომ რომ თქვათ რა სხვადასხვა არხებზე იქნება თუ ნებისმიერ საერთაშორისო არხებზე რო უყურებ ხოლმე, რაღაცა თითქოს შაბლონად იქცა, იცი ეს ყველაფერი და მე ვიცი რომ შენ გაქვს შენი სპეციფიკა დეტალებისა. მithumetes მოგზაურობა დღეს უკვე აღარ არის, ხო, ესეთი რთული ამბავი გაადვილდა კი, ბევრი მნიშვნელოვანი რაღაც მოხდა ჩვენთან, თუნდაც ის რომ ვიზა ლიბერალიზაცია გვაქვს და ვიზის გარეშე რაც მეტად საწვალებელი იყო ჩვენს რეალობაში, კი, შეგვიძლია რომ ამ ყველაფრის ბიუჯეტიანი ფრენები მოკლედ ბევრი. კი, და ამ ყველაფერზე აუცილებლად ვისაუბრებთ. დღეს სად გამოგზავრებთ? რამე თქვენ იდეა? გული ხომ არ გიგრძნობთ რამეს? მე არ ვიცი, რა ვიცი. მეც რაღაცნაირად ეს პირველი დღე რო არის, ცოტა ნერვიულობ კიდევაც. ალბათ ცოტა მეტყობა. არ გეტყობა არაფერი. ბევრი ვიფიქრე, რომელი ქალაქი უნდა ამერჩია ისეთი, რომ პირველივე ჩართვა ჩვენი ასე ვთქვათ, საინტერესო ყოფილიყო და შემდეგ 4 შაბათსაც ჩვენს მაყურებელს ნახვის სურვილი გასჩენოდა. მოკლედ, ბევრი რო არ გავაგრძელო, დღეისთვის ავარჩიე ქალაქი, რომელიც მე მიყვარს ყველაზე მეტად. ბერლინი? არა. არა, მე ბერლინი მიყვარს ყველაზე მეტად. მე ძალიან მიყვარს ბერლინი, ძალიან, მაგრამ ეს ის ქალაქია, რომელიც ბერლინზე მეტად. მიგვანიშნე რა, რამე მინიშნება ყვით. არც ნიუ-იორკი. ჩიკაგო. ბანგკოკი, ნაირობი. ეს არის ქალაქი, რომელთანაც ყველაზე მეტი ემოცია მაქვს, ყველაზე მეტი სიხარულთან ასოცირდება და სამწუხაროდ ამ ბოლო დროს ეს ქალაქი რაღაცა ბევრი სევდის მატარებელიც გახდა. მივხვდი მეც. სევდაზე მივხვდი. ხო, სამწუხაროდ ეს სევდაზე რო გვახსენდება, ძალიან გული მწყდება და ზუსტად ამიტომ ავარჩიე თბილისი, რომ მინდა რომ ოდნავ დღევანდელ ეთერში პოზიტიურ ჭრილში განვიხილოთ ეს ქალაქი და ცოტა კომფორტის ზონიდან არ გამოვედი პროფესიიდან გამომდინარე და გადავწყვიტე რომ არქიტექტურული კუთხით ვისაუბროთ დღეს თბილისზე და ამისთვის მოვამზადე რამდენიმე ჩემთვის საყვარელი შენობა, რომელზეც დღეს ვისაუბრებ, თუმცა ბევრი არ მოხდა რა თქმა უნდა ეს. არ არის ის. დავიწყოთ აბა ერთი სული მაქვს როგორ თბილისს გვაჩვენებ შემდგომში. პირველი ალბათ რა თქმა უნდა ესე უნდა დავიწყო რომ ავარჩიე შენობა რომელიც ვფიქრობ რომ ყველაზე საინტერესო და არ ვიცი როგორ თქვა გენიალური შენობა არის ჩვენი ქალაქის ეს არის ძველი საავტომობილო გზების სამინისტრო რომელიც აშენდა 1975 წელს გიორგი ჩახავას არქიტექტურით და ამ შენობაზე ჩვენ რომ არ ვისაუბროთ, ბევრი ისედაც უკვე ბევრი ითქვა, მაგალითად ის რომ ნიუ-იორკის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმმა თავის არქიტექტურული შენობების კატალოგში შეიყვანა ეს შენობა როგორც ერთ-ერთი ყველაზე უნიკალური არქიტექტურული ძეგლი და სხვათა შორის ეს არის ერთადერთი საბჭოთა პერიოდის არქიტექტურული ძეგლი, რომელიც ესეთ მნიშვნელოვან გამოცემაში მოხვდა ზოგადად. მე როგორც მახსოვს, ყდაზეც იყო საბჭოთა დროს, მე მგონი იაპონური
ბევრჯერ ყოფილა და იაპონური ჟურნალის ყდაზე იყო, იმიტომ რომ ეს არის რაღაცნაირი სინთეზი ამ საბჭოთა არქიტექტურის მასიური, ცოტა ბრუტალური შენობის ნაზავი ამ იაპონურ რაღაცნაირ მინიმალისტურ არქიტექტურასთან და ალბათ ამიტომ მიიღო ესეთი საინტერესო სახე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ცოტა ვიჩქაროთ 10 საათიანი გამოშვება ახალი ამბებისა გვიახლოვდება და შემდეგი ჩვენ გვაქვს ძველი საბაგიროს ქვესადგური, რომელიც მდებარეობს რუსთაველის ქუჩაზე და რომელიც ვთვლი რომ ასევე ოდნავ დაუფასებელია, რადგან პირველ რიგში ის რომ ფუნქცია აქვს დღეს დაკარგული, შიგნით არაფერი არ ხდება და მინდა ვთქვა, გუშინ ვფიქრობდი ზუსტად ამაზე, რომ ეს მისი უნიკალური არქიტექტურა, რომელიც შიდა ინტერიერი პანდუსებით არის გაწყობილი, რაღაცნაირად ჩვენთვის არ არის დიდად საამაყო როდესაც მაგალითად ნიუ-იორკში გუგენჰაიმის ცნობილ მუზეუმში ზუსტად იგივენაირი კიბის კონსტრუქციები აქვს და როგორ ჰაილაითად აქვს ხო მთელ ქვეყანას და ქალაქს გამოყენებული ჩვენ რაღაცნაირად არ ვიცი რატომღაც გამოგვრჩა ეს ყველაფერი და მინდა რომ ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენო რომ აი ესეთი შენობაც გვაქვს ჩვენს ქალაქში ასევე ვერ გამოვტოვებთ ძველი თბილისის ნაწილს, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის ჩვენი ქალაქის და მინდა უბრალოდ კადრებად გაჩვენოთ რამდენიმე შენობა. ერთ-ერთი არის მე-19 საუკუნის სახლი სოლოლაკში, რომელიც ერთ-ერთი პირველი სახლი არის, რაც აშენდა და მისი უნიკალური ქართული აივანი, რომელიც პირვანდელი სახით გვაქვს სხვათა შორის შენარჩუნებული. ასევე ქიქოძის ქუჩაზე საცხოვრებელი სახლი, რომელიც ჩემი ოცნების სახლია, ესე ვთქვა და მართლა წარმომიდგენია ყოველდღიურად გაგუძება და ფანტასტიურ აივანზე ყავის დალევა არ ვიცი წინ პალმით მართლა ფანტასტიკური შენობა არის ეს და ასევე ხა ცოტა ისეთ თემაზე გადავდივარ რომელიც არ ვარ დარწმუნებული რომ ყველასთვის ყველასთან იგივე ასოციაციას იწვევს ეს არის საბჭოთა და პოსტსაბჭოთა არქიტექტურა დიდი საცხოვრებელი კორპუსების სახით წარმოდგენილი რომელსაც ამ ეტაპზე ჩვენ ბეტონის ჯუნგლებსაც ვეძახით თუმცა არ ვიცი ზუსტად რა ემოცია მაქვს ამის მიმართ ხო არ არის ეს რაღაც ამ ემოციებთან დაკავშირებით მე შემდეგ ოთხშაბათს იქნება თუ ჩვენ ნებისმიერ სხვა შეხვედრაზე უფრო ღრმად მიმოვიხილავთ ამას ძალიან საინტერესო იყო და მე ვიცი რომ ნინი ძალიან მოსწონს ბეტონის ჯუნგლები და მეც უერთდებ წელებად და ამიტომ ვიდავებთ ამას შემდეგ ოთხშაბათს ძალიან დიდი მადლობა ნინი და მაყურებელს მინდა უთხრა უკვე მთავარი ახალი ამბების დრო არის და ჩვენ მალე დაგიბრუნდებით ეთერში დროებით ნინი ნინო სამყურაშვილი შემოგვიერთდება უკვე. თაკო და ლევან კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დიახ, ეთერში დილის მთავარის დროა. დიახ, ეთერში დილის მთავარის დრო 10 საათისთვის განვითარებულ ახალ ამბებს მე ნინო სამყურაშვილი გაგაცნობთ. ძიმე განაჩენის სოციალურად დაუცველებისთვის ჯანდაცვის სამინისტრომ ბოლო ერთი თვის განმავლობაში კიდევ 6500-ზე მეტ სოციალურად დაუცველს დახმარება მოუხსნა. მაისიდან დღემდე ხელისუფლებამ დახმარების გარეშე 50000-მდე ადამიანი დატოვა. სოციალური დახმარებების მოხსნა მას შემდეგ დაიწყო, რაც ჯანდაცვის მინისტრად ბიძინა ივანიშვილის ოჯახის პირადი სტომატოლოგი დაინიშნა. გიგლა თუმანიშვილი ცდილობს დილიდან დაადგინოს, რატომ დატოვა ხელისუფლებამ კიდევ 6500 ადამიანი სოციალური დახმარების გარეშე და ამ თემით მთავარი სტუდიასთან გამოდის კავშირზე პირდაპირ ეთერში. ჯანდაცვის სამინისტროს კიდევ ერთი გადაწყვეტილება შეიძლება ითქვას საბედისწერო გადაწყვეტილება აღმოჩნდა იმ ადამიანებისთვის რომელთათვისაც ერთადერთი შემოსავლის წყარო იყო სოციალური დახმარება. ბოლო თვეში ოქტომბრიდან ნოემბრამდე ეკატერინე ტიკარაძემ კიდევ დამატებით 7000-მდე ადამიანს შეუწყვიტა დახმარება რომელთათვისაც ერთადერთი შემოსავალი იყო ის სოციალური დახმარება რომელსაც სახელმწიფოსგან იღებდნენ. ოპოზიციის შეფასებით ჯანდაცვის სამინისტრო ცდილობს საბიუჯეტო თანხების დაზოგვას იმ ადამიანების ხარჯზე ვისაც ყველაზე მეტად უჭირს ქვეყანა და ესენი არიან სოციალურად დაუცველი ადამიანები. იმ მომენტში, როდესაც ბიუჯეტში ფული არ არის, ქართული ოცნება დაზოგვას იწყებს ყველაზე უფრო გაჭირვებული ადამიანების ხარჯზე. მაშინ, როდესაც ჩვენ უყურებთ, რომ ქართული ოცნება ზრდის ბიუროკრატიულ ხარჯს, ზრდის თავისი პარტიული ელიტის პრემია დანამატებს და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ურტყამს ლარს, მერე ურტყამს ფასებს და საბოლოო ჯამში ჩვენი მოქალაქეების ჯიბეს,
მათ კეთილდღეობას და ისინი არიან ძალიან მძიმე და გაუსაზღვის პირობებში. რაც შეეხება ოფიციალურ სტატისტიკას, მაისიდან მოყოლებული მიმდინარე თვემდე სულ 51,000 ადამიანია, ვისაც შეუწყდა სოციალური დახმარება. ოპოზიცია ასევე აცხადებს, რომ არსებობს ერთადერთი გამოსავალი და ეს არის ხელისუფლებამ უნდა დაზოგოს ბიუროკრატიული ხარჯები და ამ დაზოგილი საბიუჯეტო თანხით მოხდეს სოციალურად დაუცველი მოქალაქეებისთვის დახმარების აღდგენა. რაც შეეხება ჯანდაცვის სამინისტროს პოზიციას, ეკატერინე ტიკარაძე ამ დრომდე განმარტებებს არაკეთებს, რატომ შეუწყდა მოქალაქეებს ერთადერთი შემოსავალი სოციალური დახმარების სახით. დიდი მადლობა, ეს გიგლა თუმანიშვილი იყო. დილიდან პარალიზებული იყო თბილისის მეტროპოლიტენის მუშაობა, რასაც თბილისში პრაქტიკულად კოლაფსი მოჰყვა. ტექნიკური ხარვეზის გამო მატარებლები ახმეტელის თეატრიდან დიდუბემდე არ მოძრაობდნენ, არადა მეტროსადგური ახმეტელის თეატრი მგზავრთა ნაკადითაა გამორჩეული. მგზავრების დატვირთვა ავტობუსებსა და მიკროავტობუსებზე გადავიდა, მათ კი ჭარბი ნაკადის მომსახურება ვერ შეძლეს. თბილისის მეტროპოლიტენში ამბობენ, რომ ამ დროისთვის მიმოსვლა აღდგენილია. მეტროს მემანქანეები, ავტობუსების მძღოლები, კონდუქტორები და მუნიციპალურ ტრანსპორტზე მომუშავე სხვა პირები 2020 წელს გაზრდილ ხელფასებს ვერ მიიღებენ. თბილისის მერიამ საკრებულოში მომავალი წლის ბიუჯეტი უკვე გადააგზავნა, თუმცა იქ არაფერია ნათქვამი სატრანსპორტო კომპანიაში დასაქმებული რიგითი ადამიანების ხელფასების ზრდაზე. ამის პარალელურად ოპოზიციამ იმ მაღალ ჩინოსანთა საშტატო ნუსხა გამოაქვეყნა, რომლებიც სატრანსპორტო კომპანიას მართავენ და კახიკალაძე მათ კოლოსალურ ხელფასებს უხდის. უფრო მეტი იცის ჩვენმა კორესპონდენტმა ჟანა კოფაშვილმა ის დილიდან უკვე ესაუბრა ოპოზიციის წარმომადგენლებს საკრებულოში და ამ თემით პირდაპირ ეთერში გვიერთდება. ოპოზიციამ თბილისის 2020 წლის ბიუჯეტის შესწავლა დაასრულა და დაადგინა, რომ მერია მომავალ წელს ავტობუსის მძღოლებს, მემანქანეებს და კონდუქტორებს ხელფასებს არ მოუმატებს. დღეს საკრებულოს წევრმა ლევან ხაბეიშვილმა წარმოადგინა დოკუმენტაცია, რომლის მიხედვითაც დგინდება, რომ სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელები, მათი თანაშემწეები და დიზაინერები კოლოსალურ ხელფასებს იღებენ, ხოლო ადამიანები, რომლებიც თბილისელების სატრანსპორტო უზრუნველყოფისთვის 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ, ეს ადამიანები მინიმალურ ხელფასს იღებენ და ამ ხელფასის გაზრდა არც მომავალ წელს იგეგმება. დედაქალაქის მერმა, რომელმაც ახლა ბიუჯეტი შემოიტანა საკრებულოში და არაფერი არ წერია იმაზე, რომ მაგალითად მემანქანეებს, ავტობუსის მძღოლებს, იგივე კონდუქტორებს და რიგით თანამშრომლებს, ელექტრიკოსებს, შემდუღებლებს არანაირად არ ესდებათ ანაზღაურობა, თუმცა პარალელურად იჯდება საშტატო ერთეული, ისე რომ არც კი ვიცით ეს ადამიანები ვინ არიან. 151 მაღალი თანამდებობის პირია სატრანსპორტო კომპანიაში და ამ ადამიანების შენახვა წლიდან წლამდე გვიჯდება დაახლოებით 5 მილიონი ლარი. მათი ანაზღაურება რის შემთხვევაში არის 4,800 ლარი, 4,400 ლარი, 4,000 ლარი, მეტიც გენერალურ დირექტორს ყავს 2 მრჩეველი, რომლის ანაზღაურებისთვისაც ჩვენ ვიხდით მაგალითად 4,400 ლარს და ამ დროს მაგალითად კონდუქტორების ანაზღაურება, რომელიც რეალურად მუშაობენ, არის დაახლოებით 600 ლარი. ასევე მემანქანეების და ავტობუსის მძღოლების ანაზღაურება და ასეთი დედაქალაქში დაახლოებით 1200-მდეა, არის 800-დან 1100 ლარამდე. დოკუმენტაციის შესწავლის შემდეგ ოპოზიცია მოითხოვს შეწყდეს ნეპოტიზმის ნიშნით დასაქმება თბილისის საქალაქო სამსახურებში და თანხა გადაუნაწილდეს ადამიანებს, რომლებიც 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ. სწორედ ამის შემდეგ, როგორც ჩანს საკრებულოში, დედაქალაქის ბიუჯეტის ხმაურიანი განხილვა გველოდება. ქართული ოცნება დიპლომატების ზეწოლის შემდეგ პირველ დათმობაზე წავიდა. ოცნება მრავალ მანდატიან მაჟორიტარულ ოლქებზე თავისი წინადადება მომდევნო შეხვედრაზე უნდა წარადგინოს. ამ შედეგით დასრულდა დიპლომატიური კორპუსის შუამავლობით გამართული 4 საათიანი შეხვედრა გუშინ მმართველ პარტიასა და ოპოზიციას შორის. დიპლომატების და ქართული ოცნება აიძულეს, რომ ოპოზიციის შეთავაზებული ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელიდან ცალკეული კომპონენტები გამოიყოს და მათზე მსჯელობა გაიმართოს. დიპლომატიური კორპუსის მხრიდან მოხდა შეთავაზება ჩვენი შეთავაზების ცალკეული კომპონენტების დამოუკიდებლად განხილვაზე. მათ შორის მრავალმანდატიანი მაჟორიტარული ოლქების დამოუკიდებლად განხილვაზე, რაზეც ქართულ ოცნებას არგუმენტი რა თქმა უნდა არ აქვს, რომ რაიმენაირად არ შეესაბამება კონსტიტუციას, ამიტომ მათ ითხოვეს დრო, რომ საკუთარი საბოლოო მოსაზრება ამ ცალკეულ კომპონენტთან დაკავშირებით თქვან. სხვა გზა არ აქვს, თუ უნდათ რომ
არ მოუვიდეთ ბევრად უარესი საკუთარი პოლიტიკური მომავლისთვის. ქართული საზოგადოების წნეხთან ერთად რაც გადამწყვეტია, ამ გზავნილებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და სწორედ ამიტომ არის რომ ეხა წინასწარ უტიფარი განცხადებების შემდეგ ივანიშვილის გუნდი დაждდა მოლაპარაკების მაგიდაზე და ეხა განვიხილავთ ჩვენი შეთავაზების კომპონენტებს, კერძოდ ამ კომპონენტს მრავალმანდატიანი ოლქების. ჩვენ წინა შეხვედრაზე უფრო გერმანული პროპორციული მოდელის კონსტიტუციურობაზე ვისაუბრეთ ბევრი, ამაზე ვერ შევჯერდით, ამიტომ ვაგზავნით ამ პროექტს უცხოეთში ექსპერტიზაზე. დღევანდელი შეხვედრა უფრო მეტად დაერთმო ჩვენივე შეთავაზების მაჟორიტარულ ნაწილს. ჩვენთვის გერმანული მოდელი, მათ შორის ის მოდელი და მოდელის ვარიაცია გერმანული სისტემისა, რომელიც დარეგისტრირდა პარლამენტში არის მიუღებელი, ვინაიდან არის ანტიკონსტიტუციური, რაც არ უნდა პარლამენტში რეგისტრირებული მოდელის ერთი ნაწილი იყოს მრავალმანდატიანი მაჟორიტარული სისტემა. ცვლილებები რეალურად სჭირდება გერმანულ მოდელს, ვინაიდან ის არ არის თავსებადი საქართველოს კონსტიტუციასთან. ამიტომ ამ საკითხს ჩვენ ახლა არ განვიხილავთ, მოლაპარაკების თემა დღეიდან არის უკვე არსებული შერეული მოდელის ფარგლებში მაჟორიტარული ნაწილის განხილვა, რაზეც რა თქმა უნდა საინტერესო იქნება მომდევნო პოლიტიკური კამათი. დასაბუთებული პასუხი იმასთან დაკავშირებით, რომ 77 უდრის 150-ს ვერ იქნება ვერც ერთ შემთხვევაში წარმოდგენილი. წარმოიდგინეთ, რომ მოვიდეს დასაბუთება იმის შესახებ, რომ 77 უდრის 150 ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული. შეუძლიათ გააგზავნონ ნებისმიერ ინსტანციაში. თუგი პასუხი იქნება ის, რომ 77 უდრის 150 ჩვენ ვაღიარებთ. შეხვედრების მეორე რაუნდი კონსტრუქციულ გარემოში ჩატარდა. მონაწილეები შეთანხმდნენ, რომ გაგრძელდება დიალოგი და შედგება შემდგომი შეხვედრა, რისი მთავარი განსახილველი საკითხიც იქნება, თუ როგორ დაკომპლექტდება მაჟორიტარული ადგილები პარლამენტში. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ იმის მნიშვნელობაზე, რომ ნებისმიერი პიროვნება თუ პოლიტიკური პარტია, რომელსაც სურს გამოხატოს თავისი სიტყვის თავისუფლება, ეს უნდა გააკეთოს კანონის თანახმად, კანონის დაცვით, რათა შენარჩუნებული იყოს კონსტრუქციული ატმოსფერო. ხელისუფლებასთან მოლაპარაკების შედეგებს კი ოპოზიცია გაფართოებულ ფორმატში დღეს განიხილავს და საბოლოო სამოქმედო გეგმას ჩამოაყალიბებს. ოპოზიციის ლიდერების შეხვედრა სავარაუდოდ დღეს 3 საათზე ლეიბორისტული პარტიის ოფისში გაიმართება. ხელისუფლების ოპონენტები გეგმის შეცვლას არ აპირებენ და მშვიდობიანი ფორმით პროტესტს ისევ გააგრძელებენ. 30 პარტიას მოვახსენებთ იმას, რაც დღეს იყო ამ დიალოგზე და ამის შემდეგ გავცვლით აზრებს იმაზე, კოლეგები რას ფიქრობენ და როგორ უნდა გავაგრძელოთ ეს ყველაფერი და რა გადაწყვეტილებამდე უნდა მივიყვანოთ ხელისუფლება, თუმცა აღარ გვაქვს ეს უკვე შეთანხმებული პროპორციული არჩევნები, ან ის კომპრომისული წინადადება, რომელიც ოპოზიციამ წამოაყენა. უნდა გათავისუფლდნენ 20 ივნისის პოლიტპატიმრები, ასეთია ევროპარლამენტარების მოთხოვნა. ევროპელი დეპუტატები გავრილოვის სისხლიანი ღამის შემდეგ დაკავებულებს სწორედ პოლიტიკურ პატიმრებად მოიხსენებენ, რაც საქართველოს ხელისუფლების უმძიმესი ტვირთია. საქართველოს ციხეებში 20 ივნისის მოვლენების გამო დაკავებულებს ევროპარლამენტარები მოინახულებენ. დაკავებულების ოჯახებს იმედი აქვთ, რომ საქართველოს ხელისუფლება დასავლეთზე ზეწოლის შემდეგ მაინც გაათავისუფლებს იმ ახალგაზრდებს, რომლებიც საპყრობილეში მტკიცებულებების გარეშე შეგაუშვეს. მე აი იმ საერთაშორისო ორგანიზაციების ზეწოლის იმედი მაქვს, თორე ესენი ისე ჯიქურად და ჯიუტად დგანან თავიანთ იმაზე, ამათან მე არ ვიცი პირდაპირ პოლიტპატიმრები ქვეყანაში არ უნდა იყოს, რა დააშავა ჩემმა შვილმა, არაფერი არ დაუშავებია, პირიქით ჩემ შვილს დაუშავეს, ქვეყნის სიყვარულისწული ისჯებიან მთელი ერთი თვის განმავლობაში მე მithვალთვალებდნენ, ვინ შემოვა ჩემთან, ვინ გავა ჩემისაგან, ერთი მანქანით კი არა, ორი მანქანით მივმართავთ ევროკავშირს, ამას იმას ვიღაცების იმედი გვაქვს, გარედან გვაქვს იმედი, იმიტომ რომ შიგნით სამართალი აღარ არსებობს. ემუქრებოდნენ იქ, რომ შენი ოჯახი დგას შენს უკან, რომ ყავს ძმები და ამ დროს უკვე ჩემი შვილები დასჯილი არიან მართლა. მეორეს უფროს ბიჭს ჩაუდეს ნარკოტიკის, ცემეს, გაიტაცეს, 1000 რამე დაგმართეს. ევროპარლამენტარების შეფასება, რომ 20 ივნისის მოვლენების გამო დაკავებულები პოლიტპატიმრები არიან, ტკივნეული აღმოჩნდა საქართველოს ხელისუფლებისთვის. ქვეყანაში პოლიტპატიმრები არ ყავს, ამბობს იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანი და ევროპელ პოლიტიკოსებს არ ეთანხმება. ამ წვავის შეფასების გამო კი ევროპიდან თბილისში ჩამოსული პოლიტიკოსები პარლამენტის თავმჯდომარემაც გააკრიტიკა.
ვფიქრობ, რომ პოლიტიკოსები, რომლებიც ეწევიან ხოლმე საქართველოს, ყველა არის საქართველოს და ქართული ხალხის მეგობარი და მათ აზრებს, რა თქმა უნდა, ჩვენ ყურადღებით ვისმენთ. უბრალოდ ერთს დავსძენდი, რომ ჩვენს ქართულ პენიტენციურ სისტემაში, რა თქმა უნდა, წინა ხელისუფლების პერიოდისგან განსხვავებით არ არიან პოლიტიკური პატიმრები. საქართველოს არ ყავს პოლიტპატიმრები და არ არსებობს ევროპარლამენტის ოფიციალური დასკვნიან განცხადება, სადაც ევროპარლამენტი მიიჩნევს, რომ საქართველოს ყავს პოლიტპატიმრები. რაც შეეხება ადამიანებს, რომელთა ნაწილიც არის დაკავებული იმისთვის, რომ მათ ძალადობრივი შეტევა მოახდინეს პარლამენტზე, მე გარწმუნებთ, რომ ევროკავშირის არც ერთი წევრი ქვეყანა არ მოითმეს საკუთარ პარლამენტზე ძალადობრივ შეტევას და მას აუცილებლად უპასუხებს კანონით გათვალისწინებული ზომებით, რაც ასევე გააკეთა საქართველომ, ხოლო იქ სადაც იყო კითხვები, რომ ხომ არ დაარღვიეს პოლიციელებმა კანონი, იქ ჩვენ დავიწყეთ გამოძიება და პასუხისმგებლობა პირველ რიგში სახელმწიფოს მხარეს იყო გადამოწმებული. ერთი ადამიანი დაიღუპა და ერთი მოიწამლა თბილისში გაუმართავი გაზგაყვანილობის გამო მხუთავი აირი ნაძალადების რაიონში ერთ-ერთ ბინაში დაგროვდა. ამ დროს სახლში 22 წლის მამაკაცი და მისი 32 წლის დაიმყოფებოდნენ. გოგონას გადარჩენა ექიმებმა ვერ შეძლეს. მესხის ქუჩაზე ბინა გაქირავებული იყო, შესაბამისად გაზის გამაცხელებელი სისტემის მონტაჟზე პასუხისმგებელი ბინის მფლობელია. თბილისის ენერგში ამბობენ, რომ ბინაში, სადაც მხუთავი აირი დაგროვდა, გაუმართავი სისტემის გამო გაზის მიწოდება რამდენჯერმე შეწყვიტეს. შემოსვლის დიაგნოზი გახდათ ნახშირბადის მონოქსიდის ტოქსიური ეფექტი, კომა, სუნთქვის მწვავე უკმარისობა, შემოსვლისთანავე პაციენტების მდგომარეობა გახდათ კრიტიკული, მიმღებ განყოფილებაში მოხდა მათი მარცვლით სუნთქვაზე გადაყვანა კონსულტერ და ტოქსიკოლოგების მიერ, შემდგომ მოთავსდა რეანიმაციულ განყოფილებაში. სამწუხაროდ ერთ-ერთი მათგანი 17 საათსა და 15 წუთზე დაიღუპა, ხოლო მეორე პაციენტის პატრონების კატეგორიული მოთხოვნით გადაყვანილი იქნა მკურნალობის გაგრძელების მიზნით ხუთშაურის ეროვნულ სამედიცინო ცენტრში. ასობით ბავშვი კი მოწამლა შემთხვევით გადაურჩა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ოზურგეთის სოფელ დვაბში დაახლოებით 1 ტონამდე გვადაგასული ხორცი აღმოაჩინა, რომელიც დღეს აჭარის საბავშვო ბაღებისთვის უნდა გადაენაწილებინათ. ადგილი, სადაც ხორცს ამუშავებდნენ, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება სოფოს ეკუთვნის კომპანია სოფო. სკანდალში არაერთხელ გაეხვა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ სხვადასხვა დროს და სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში. მათ მიერ შეტანილ ხორცზე ვარგისიანობასთან კრიტიკული შეუსაბამობა არაერთხელ დაადგინა. სოფოს წარმომადგენლობაში განმარტებებს ამ დრომდე არ აკეთებენ. აღნიშნულ სასაკლაოზე იყო ფორმაურის გარეშე შემოტანილი რამდენიმე ტანხორცი, სულ 9 ტანხორცი იყო, ხდება დაფიულა, შეპესე სოფო აწარმოებს ხორცის დარბილებას და ბაღების მომარაგებას, მარაგდება აჭარაგურიის ბაღები, ხორცი არის ვადაგასული, ერთ ტანხორცზე არის მხოლოდ ეტიკეტი. ხმაური იყო გვიან ღამით გალერეა თბილისში, სადაც დაცვის სამსახური ერთ-ერთ მოქალაქეს ფიზიკურად გაუსწორდა. ამ ძიმე შემთხვევის ამსახველი კადრები მთავარ არხს ერთ-ერთმა თვითმხილველმა მიაწოდა. გალერეა თბილისის წარმომადგენლები ამბობენ, რომ დაცვის სამსახურმა აგრესიული სტუმარი გაანეიტრალა, თუმცა კადრებში ჩანს, რომ მოქალაქეს ძირს აგდებენ და ფიზიკურად უსწორდებიან. ძიუდოისტ ლაშა ბექაურის მიმართ პოლიციელების მხრიდან შესაძლო ძალადობის ფაქტზე სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა გამოძიება დაიწყო. ინსპექტორის სამსახურში მის განმარტავს, რომ გამოძიების დაწყების მიზეზი ძიუდოისტის მიერ გამოქვეყნებული წერილი გახდა. ლაშა ბექაურმა სოციალურ ქსელში გუშინ დაწერა, რომ სამართალდამცველები მას ფიზიკურად გაუსწორდნენ. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა გამოძიება სამსახურებრივი უფლებამოსილების შესაძლო გადამეტების ფაქტზე დაიწყო. სოციალურ ქსელში გავრცელებული ინფორმაციის საფუძველზე სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტში დაიწყო გამოძიება
პოლიციის თანამშრომელთა მხრიდან სამსახურებრივი უფლებამოსილების შესაძლო გადამეტების ფაქტზე, რაც გათვალისწინებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 333 მუხლის მესამე ნაწილის ბ პუნქტით. ამ ეტაპზე იკითხებიან მოწმეები და ამასთან დაიკითხება და გამოიკითხება ნებისმიერი პირი, რომელსაც შემხებლობა ექნება მოცემულ საქმესთან. საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან სურგულაძე თანამდებობას ტოვებს ინფორმაციას BMG ავრცელებს. ოფიციალური განცხადება ლევან სურგულაძის მხრიდან სააგენტოს დატოვების შესახებ სავარაუდოდ დღეს გაკეთდება, რატომ ცვლიან სურგულაძეს უცნობია ლევან სურგულაძე სახელმწიფო სააგენტოს გასული წლის სექტემბრიდან ხელმძღვანელობს სააგენტოს ფონდში ამ დროისთვის 455 მილიონ ლარამდე თანხა აქვს მობილიზებული. კონფლიქტი უნდა დასრულდეს. უკრაინისა და რუსეთის პრეზიდენტები პარიზში დღეს ერთმანეთს პირველად ხვდებიან. ვოლოდიმირ ზელენსკის და ვლადიმერ პუტინის მოლაპარაკებების დღის წესრიგში მთავარი თემა ლუგანსკის და დონბასის არაღიარებული რესპუბლიკებში საომარი მოქმედებების შეწყვეტის საკითხი იქნება. მრგვალ მაგიდასთან გამართულ მოლაპარაკებებს საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი და გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელიც დაესწრებიან. პრეზიდენტის ლეგიონის ერთ-ერთი ხელმძღვანელი გარდაცვლილი იპოვეს მოსკოვში. რუსული მედიის ინფორმაციით ვლადიმერ პუტინის ლეგიონის უფროსის მოადგილემ რომან ლოტვინმა სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. საპირისპიროს ავრცელებს უკრაინული მედია და წერს, რომ ლოტვინი პრეზიდენტ პუტინის ორეულებზე ფლობს ინფორმაციას, რაც მას გარდაცვალებაზე ეჭვებს ბადებს. მოსკოვის პოლიციამ 47 წლის მამაკაცის სუიციდის შესახებ ინფორმაცია 7 დეკემბერს გაავრცელა. ჩვეულებრივზე მეტად გემრიელი იყო. მაიამიში გამართულ არტ ბაძელის თანამედროვე ხელოვნების გამოფენაზე სახალისო შემთხვევა დაფიქსირდა. იტალიანი ხელოვანის მაურიციო კატელანის საკმაოდ უცრაული ექსპონატი კომედიანტი, რომელსაც ავტორი $120,000 აფასებდა, ქართული წარმოშობის ამერიკელმა არტისტმა დეივიდ დათუნამ შეჭამა. იტალიელმა ხელოვანმა მაიამის ერთ-ერთ სუპერმარკეტში ბანანი შეიძინა და გამოფენაზე ექსპონატად წარადგინა. ამით ავტორმა გლობალური ვაჭრობა და კლასიკური იუმორი გააერთიანა, ხოლო დეივიდ დათუნამ ექსპონატი შეჭამა და ამ ქმედებას მშიერი არტისტის პერფორმანსი უწოდა. უჩვეულო ექსპონატის ამბავი მსოფლიო გავლენიანმა გამოცემებმა, მათ შორის ვაშინგტონ პოსტმა და ნიუ-იორკ ტაიმსმა აიტაცეს. ასეთი იყო 10 საათზე განვითარებული ახალი ამბები. მთავარი პირდაპირ ეთერში 12 საათზე დაბრუნდება. თაკო და ლევან. დიდი მადლობა ნინო. დიდი მადლობა ნინო. ძალიან საინტერესო ახალი ამბები გქონდა, განსაკუთრებით ბოლო იყო მართლა ძალიან სახალისო. ჩვენ ვეცდებით მაინც ხალისიანები ვიყოთ. ნამდვილად და ეხლა ერთ-ერთი ჩვენი თანაწამყვანი უნდა წარვადგინოთ კიდე და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არ გამოვა კინოინდუსტრიისა და კინოხელოვნების გარეშე და ბექა მაისურაძე მინდა ამ წუთას მოვიწვიო. ბექა შემოდი და ძალიან მიხარია რომ თქვენთან ერთად. ჩვენც ძალიან მიხარია და იმისათვის რომ მე ვიცი შენ ძალიან საინტერესო სტუმრები გყავს და იმისათვის რომ დრო დავზოგოთ, უცებ გითხარი შენს შესახებ, მაყურებელს უთხარი ვინ ახარ და გააგრძელე მე შენივე. პირველ რიგში ვიტყვი რომ მე ვარ ბექა, აქამდე მაყურებელი ძირითადად მიცნობდა იქიდან რომ წერდი საინტერესო სტატიებს კინოზე და სერიალებზე და ამიერიდან იმას, რასაც წერდი, გადმოვიტან ეკრანზე. და მაყურებელს მოვუყვები ყველაზე საინტერესო ამბებს ფილმებზე და სერიალებზე. რა თქმა უნდა, ჩემთვის პრიორიტეტული არის ქართული კინო და პრინციპში არ შემიძლია, რა თქმა უნდა, არ შევეხო იმ ტრაგიკულ მოვლენას, რაც ცოტა ხნის წინ მოხდა. გარდაიცვალა ჩემთვის ძალიან საყვარელი რეჟისორი ზაზა ურუშაძე და ჩვენი გადაცემის სახელით მინდა მივუსამძიმრო ოჯახს და მეგობრებს და მნიშვნელოვანი ადამიანი ქართული კინოს და ზოგადად საქართველოს. ჩვენ დღეებში როდის გექნება? ერთი რა დღეები გექნება მაყურებელს უთხარი და ჩვენთან რა გექნება კინო თუ სერიალები? პარასკევს მექნება კინო და შაბათს მექნება სერიალები და ქვენსა და კოკოსა და თათიას შორის იქნება დიდი კონკურენცია, ვისთან უფრო საინტერესო გადაცემა მექნება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ორივესთან ძალიან შენ ჩაგვიტარებ და პრიზი გვექნება ჩვენ რომ აი მაგას დეკემბრის ბოლოს ახალ წელს გადავწყვეტ, რომელი იქნება ჩემი ფავორიტი წამყვანი და მინდა რომ უნდა ჩვენ ვიქნებით. ნახოთ, მინდა რომ ჩემი არაჩვეულებრივი სტუმრები წარვადგინო, რომლებმაც დამდეს პატივი და მოვიდნენ ჩემთან. ჩემთვის სამაგალითო ადამიანები, ლეგენდები ქართული კინოსი, ქალბატონი ლანა ღოღობერიძე და ქალბატონი ნანა ჯორჯაძე მინდა მოვიწვიო სტუდიაში.
ძალიან დიდი მადლობა. როგორ მიხარია ჩემთან რო ხართ არის ჩვენი სტუმრობა დიდი მადლობა. დიდი მადლობა რომ მოიცალეთ ჩვენთვის. ძალიან დაწვირთული დღეები გაქვთ, ვიცი. და ბექას ნამდვილად გაუმართლა რომ დათანხმდით და ვამაყობ. მე უნდა თქვა რომ პოსტსკრიპტუმისთვის რამდენიმე თვეა პოსტფაქტუმისთვის უკაცრავად ქალბატონი ნანა შევაწუხე. აი ესე პირდაპირ ასე ვიტყვი ურეკავდი რამდენიმე თვის მანძილზე და ძალიან მიხარია რომ მაინც ჩვენთან ხართ. ფოტოშოპში მე და თაკო ვესწრებოდით თქვენი ფილმის პირველ ჩვენებას და მინდა ვთქვა რომ ამდენი ხალხი მე დიდი ხანია ქართულ კინოდარბაზში არ მინახავს და მოლოდინიც ძალიან დიდია და ამიტომ მაყურებელს მინდა ვუთხრა რომ ფილმის ჩვენება გაიმართება 12 დეკემბერს და ყველას ექნება შესაძლებლობა რომ ნახოს არაჩვეულებრივი ქალბატონი ლანა ღოღობერძის ფილმი ოქროს ძაფი. ძალიან საინტერესო და მე მართლა ქალბატონანას უთხარი კიდეც მეორე დღეს სიზმარშიც დამესიზმრეთ გაგრძელება ამ ამბის იმიტომ რომ ისე საინტერესოდ მთავრდება რომ აი გიტოვებს აი ამ განწყობას განცდას რომელიც მართლა გაგრძელებას მე მოგიყვებით მე როგორ ემოციებზე გკითხოთ ქალბატონლანა ამდენი წლის მერე პირველად ამდენი მაყურებლის წინაშე გამოხვედით და ყველამ ვნახეთ რომ ესეთი ოვაცია ძალიან დიდი ხანია ქართულ კინოს არ მოყოლია და თქვენი ემოციები მინდა რომ გამიზიაროთ როგორი იყო ამდენი ხნის შემდეგ ამდენი მაყურებლის წინაშე გამოსვლა. ძალიან დიდი რა თქმა უნდა და ძალიან დიდი სიხარული, მაგრამ აი როგორც არის ცხოვრება, სულ ერთმანეთს უკავშირდება სიხარული და ტრაგიზმი და ჩემთვის დაკავშირებული ეხლა ეს ჩემი ფილმი ზაზა ურუშაძის სიკვდილთან და ამას ვეღარ მოვიცილებ ვერასოდეს. იმიტომ რომ მართლა მგონია რომ რაღაცა ყველამ დავაკელეთ ზაზას და შეიძლება და სხვანაირად ერთ სიტყვით შეეძლო კიდევ დიდხანს ეცოცხლა და დიდხანს გაეკეთებია ფილმები და ჩემი სხვათა შორის ეს ჩემი ფილმის ამ თემაზეა ფაქტიურად აი ამის შესახებ არის. შეიძლება აი ორი ადამიანი ცხოვრობდეს ერთად ერთმანეთის გვერდით და იმის გამო რომ რაღაც პრინციპები ამოძრავებდეთ ამის გამო ერთმანეთს ვერ გაუგონ და ასევე ერთი დაიღუპოს და მარტო მერე მიხვდეს მეორე რომ თურმე შეიძლება და სხვანაირად გეთანხმებით. დიდი მადლობა რომ შეძელით გადავიყვანოთ ეს მთელი თქვენი გადაცემა ამ თემაზე რა თქმა უნდა, მაგრამ არ შემეძლო ეს არ მეთქვა. სხვა რამეზე ვეღარ ვფიქრობ. და ისე არის, ამაში კი არის რაღაც სიმართლე რომ ცხოვრება და ხელოვნება ერთმანეთს უკავშირდება და თუ არ უკავშირდება, მაშინ ის ხელოვნება არც არაფრად არ გაცხოვრება არ არის. ამ ხრივ კი არის რაღაც ამაში, რომ აი ჩემი ფილმიც მართლა ამის შესახებ არის. აი სულ ბოლოს მთავარი გმირი ეკითხება თავის პარტნიორს შეიძლება ასე ითქვას, რომ მაინც რა არის მთავარი ამ ქვეყნათო. აი პრინციპების ერთგულება და რაღაცა შეურიგებლობა თუ პირიქით მეორე ადამიანის გაგება და ის პასუხობს რა თქმა უნდა მთავარი პრინციპი მაინც ადამიანის გაგებაა და თანაგრძნობა და მართლა ასე მგონია. მაპატიეთ რომ სხვა ნოტაზე გადაგიყვანოთ. მადლობა რომ შეძელით, იმიტომ რომ ეს ძალიან რთული დღეები არის თქვენთვის, მთელი საქართველოსთვის, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ადამიანი დავკარგეთ. ქალბატონ ლანასთან მაქვს ასევე ერთი კითხვა, თქვენ აქამდე გითამაშიათ არა მხოლოდ ქალბატონ ლანას ფილმებში, არამედ სხვა ფილმებშიც და გარდა ამისა ხართ შესანიშნავი რეჟისორი და მაინტერესებს როგორია გადასაღებ მოედანზე ორი რეჟისორის, თან თქვენ მთავარ როლს ასრულებთ ამ ფილმში, ორი რეჟისორის ურთიერთობა. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ დღეს. მადლობა. პირველი ეთერი და გისურვებთ წარმატებებს. მადლობა. დიდი მადლობა. და ის რაც შეეხება ზაზა ურუშაძეს მართლა ძალიან უწესიერესი, კეთილშობილი, ნიჭიერი, საოცარი ადამიანი დაკარგა ერმა. და ეს დიდი ტრაგედიაა ყველასთვის. ის რაც შეეხება ჩემს როლს ქალბატონ ლანას ფილმში, იცი ქალბატონ ლანამ ეს რომ შემომთავაზა და რომ მანდო ესეთი როლი ჯერ უარზე ვეუბნებოდი, არა არ შემიძლია, მე არა ვარ პროფესიონალი, ვერ შევძლებ, ეს ძალიან რთული როლია. გამოგივიდათ. მადლობთ.
მაგრამ პირველად რომ მოვედი გადაღების მოედანზე, სულ მიკანკალებდა მუხლები და ლანა მითხრა, ნანა, ეხლა გამორთე რეჟისორი. არასდროს რომ მაინც ცდილობდა. გადაგე ჩვენი კეთილ გაჩერდეთ ხარ მსახიობი მორჩა და რომ მითხრა გამორთე მართლა რეჟისორი. არა მე კიდე ცდილობ. გონია ხოლმე რომ გამოვხდათ ჩვენ პროფესიას, მაგრამ ის მაინც ლაპარაკო. ძალიან საინტერესო მუშაობა. იყო საოცარი ჯგუფი, საოცარი პროფესიონალების და ძალიან საინტერესო ხალხის გარემოცვაში მოვხდი. ყველა იყო თავდადებული და თავგანწირული და ქალმილანასთან მუშაობა ძალიან საინტერესოა კიდე იმიტომ რომ ძალიან ზუსტად იცის რა უნდა. აი ყობა კიდევაც ფილმს. ხო, იცით ზუსტად მიგმართავს იქ სადაც უნდა რომ წახვიდე და ისეთ კონკრეტულ შემჩნევებს იძლევა და ისეთ კონკრეტულ მიმართულებას და თან თვითონ გაჩვენებს რომ ხდები რა უნდა რომ ის უნდა გააკეთო. ესე იგი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საინტერესო იყო საერთოდ იმიტომ რომ სცენარი იყო ძალიან ადამიანური. და ახლოს ქალბატონი ლანას ბიოგრაფიასთან. იცით რა შესაძლოა ეს მარტო იმიტომ არა რომ ქალბატონი ლანას ბიოგრაფიასთან თავისთავად მაგრამ ეს ეპოქას მოიცავდა. ძალიან დიდი თაოდის შეჯამება ფაქტობრივად. შეჯამება იყო, ძალიან ბევრი სახის გაერთიანება იყო, ძალიან ბევრი დეტალების, ძალიან სევდიანი და იუმორით სავსე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ აი სევდაზე, რაღაც დრამატიზმზე, აი ესეთი იუმორით ყვებოდა ქალბატონი ლანა. ყვებოდა იმაზე, რაც იცით, ძალიან იშვიათად ხდება, რაღაც ადამიანური ურთიერთობების სიღრმეებზე. და ეს ჩემთვის იყო მართლა დღესასწაული და გარდა მაგისა, ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ფილმი არის იმ ეპოქის ქალზე, რომელიც ფაქტობრივად გაქრა ქართული რეჟისორების ხედვიდან და თითქმის აღარ იღებენ ამასაკის. არ ვიცით რა აწუხებთ ამ ადამიანებს და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი და დასაფასებელია. ამასაკის აღარ არიან. ზოგადად ბევრ სხვა სფეროშიც სამწუხაროდ კი, აბსოლუტურად ასაკის ადამიანების მიმართ ყურადღება და იგივე თანაგრძნობა იცით რამ და კითხოთ კიდე თქვენ ერთ-ერთ საუბრისას მითხარით რომ ეს იქნებოდა თქვენი ყველაზე გულწრფელი და პირადი ფილმი და მაინტერესებს აი როდესაც ვნახეთ ფილმი თქვენც ნახეთ საბოლოო ვერსია მაინტერესებს აი რამდენად შეძელით რომ ის მთელი თქვენი გულწრფელობა მაყურებლამდე და გენახებინათ თქვენი გულწრფელობა. ხო იცი რა ბექა იმდენად გულწრფელზე მე მგონია რომ ყოველთვის გულწრფელი ვიყავი ყველა ფილმში მაგრამ პირადი მართლა არის და რა მხრივ პირადი იცი აი უბრალოდ იმაზე მინდოდა მელაპარაკა რაც აი ამ წუთას მაწუხებს მაღელვებს მაფიქრებს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო აი რომ შემძლებოდა ფიქრის ფიქსაცია ძნელია საერთოდ ამ ხრივ რაღაცნაირი ექსპერიმენტია რომ აი ამ მთავარი გმირის თავში წიფდება რაღაც ფიქრი იმიტომ რომ ხომ ასეა მართლა რომ ჩვენ როგორ ვცხოვრობთ ერთის მხრივ არის ემოციები, მოქმედებები და ფიქრიც ესეთივე შემადგენელი ნაწილია ჩვენი ცხოვრების და აი ეს მინდოდა სწორედ რომ აი ეს მომხდარიყო ეს რაღაცნაირი ერთიანობა რომ ფიქრს რამხელა ადგილი უჭირავს ჩვენს ცხოვრებაში. მე მგონია რომ ეს რაღაც ერთმა ადამიანმა მითხრა ხო აღარ დავასახელებ მის გვარს რომ ფილმის მერე რომ ფიქრი აქციეთ კინო თუ გასულს და ეს არაჩვეულებრივად გამოვიდა ჩემთვის აი მართლა ძალიან დიდი შექება იყო იმიტომ რომ მართლა ეს მინდოდა იცით და თუ ეს მართლაც გამოსულია კი მე მართლა ნამდვილად ბედნიერება არა და ამ ხრივ არის პირადი იცით აი ამ ხრივ და კიდევ რითი არის პირადი რომ აი ამ მთავარ გმირში რომელსაც ესეთი
საინტერესო ადამიანი ასახიერებს, როგორც არის ნანა, რაღაცა განსაკუთრებული პერსონაჟი თავისი წიგნელი თმებით. აი ამ თმას დიდი მნიშვნელობა ქონდა, სხვათა შორის ვიზუალურად, აი მინდოდა რაღაც გამორჩეული ყოფილიყო. მინდა ის ასეთი. ყოველთვის მე ამბობ ეს თამაში მოხდა. რამდენი ინტერვიუ ერთი ნანა და კიდე მეორე მინუკივთაზე, რომელიც ასევე ნანას შულს თამაშობს. ისიც აი ამ წითელი თმების გამო. შეჯამებისკენ რომ წავიდეთ, ერთი რამე მინდა გთხოვოთ ქალბატონებო, იმიტომ რომ ბექას დებიუტი არის დღეს, პარასკევს და შაბათობით იქნება ის კინოს და სერიალებზე ილაპარაკებს და მინდა რომ ცოტა შეგიპიროთ, რომ როდესაც დაგჭირდებით ხოლმე ექსკლუზივებზე იქნება ბექას გაუწიოთ ხოლმე. არხში რა თქმა უნდა დიდად არ გაგწვირთავთ, მაგრამ მაინც საინტერესო ჟურნალისტია ბექა, მე უკვე ნახე და ამიტომ დიდი სიამოვნებით მართლა ბექა ყოველთვის განიწევა დიდი მადლობა. მეც გთხოვთ, აი გამოვიყენებ შანს. შანს რომ იქნებ ჩემთვისაც. კი აუცილებლად. რას გულისხმობ კონკრეტულად? ფაქტუმისთვის. პორტრეტის გაკეთება უნდა ქალბატონი ლანას. დღეს გინდა გააკეთო? გადაცემის შემდეგ და კონკურენციას მიწევს უკვე თუ ატყობთ რომ რაღაცა. არა, ჩვენ დიდი ხანია ამას ვცდილობთ და დიდი მადლობა სტუმრობისთვის და სანამ დავასრულებ სტუმრობას, მე მინდა რომ ეს ჩემი პირველი ეთერო დასამახსოვრებელი გავხადო, გადავიღო სელფი თქვენთან ყველასთან ერთად, ასე რომ ჩვენთან არა? ყველასთან რა თქმა მაშინ უკიდან მოვა. ხო, მაშინ უნდა დავიგეთ. ბა, ასე. კი. აი რეჟისორი. ეს სამახსოვრო ფოტო იქნება. ოპა, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ესე მოხვედით ჩემთან და მაყურებელს კი ვეთქვირო, ეხლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. 12 დეკემბერს ჩვენ ასევე საინტერესო სტუმრები დავბრუნდებით. ფილმი, რომელიც დაგიტოვებთ ისეთ ემოციებს, თუმცა თქვენ თვითონ ნახეთ და თქვენ თვითონში 12 დეკემბრი. მადლობთ. რომელი საათია? 11 საკლია 15 წუთი, 3 საათია თითქმის ეთერში. არ დავიღალე. არ დაიღალე, მაგრამ იცი რა არის, საკმარისად დინამიური იყო, ძალიან ბევრი თანაწამყვანი იყო. მე მგონი საინტერესო იყო, განსაკუთრებით. ცოტა დრო აგვირია სამი, მაგრამ პირველი ეთერია, ხო? და მაინც ვაპატიეთ. რაღაცები გაგვეპარა. გაცილებით უფრო დიდი სუყედ გვინდა და სხვანაირად დავგეგმეთ, კი უამრავი კითხვა გქონდა ჩანიშნული, უამრავი ადამიანებსაც ცოტა ვალაპარაკეთ და იმედია გვაპატიებენ. სამაგეროთ ეხლაც ჩვენ ბევრი სტუმარი გვყავს ნამდვილად. წინ არის კიდევ ჩვენი გადაცემის საინტერესო ნაწილი. რა საინტერესო ნაწილია ახლა ეს? აი ხო ჩვენს წინ დგანან ძალიან საინტერესო ადამიანები, ჩემთვის ძალიან საყვარელი ადამიანები. ხო, პრინციპში სულ ყველა ჩემთვისაც ძალიან საყვარელია. უმრავლესობა მათგანთან მე მქონდა ბედნიერება მუშაობისა. მე ამდენი წელია. ხო, შენ ამდენი წელია რა თქმა უნდა, მე შედარებით უფრო ნაკლებად, მაგრამ აი ეს ადამიანი რომ დგას და რომელსაც ყოველთვის განსაკუთრებით არ ვიტყვი, ყოველთვის განსაკუთრებით ლამაზი სათვალე უკეთია ხოლმე. ნაკურებელი მე მგონი მიხვდება. არ ვიცი მიხვდება თუ არ მიხვდება, თუ არ ვიტყვი რომ ეს ერთ-ერთი ულამაზესი ქალი არის ჩემს ცხოვრებაში, ხო მართლა. საყვარლესი ჩემთვის. და ფანტასტიკური მეგობარი რაც მთავარია და აი მეორე ადამიანზე რა სიტყვი მის გვერდზე მეორე ადამიანი, იცი რა, მე მეშინია რომ მეორე ადამიანმა მის გვერდით რო დგას, შეიძლება ეს თმებით ხელი მომკიდოს და წამიყვანოს აქედან, აი აქ რა გინდა ეხა დროზე იქ სადაც უნდა მე როგორც მისი მეგობარი საქმეს ჩაგიწყობ რომ არ გითხრევს თმებით, მაგრამ მესამე ადამიანზე რომელთანაც ძალიან მიყვარს, არ ვიხუმრე, მაგრამ მაინც ჩემი უფროსი. მესამე ადამიანზე რა სიტყვი რომელთანაც ასევე მაკავშირებს ძალიან დიდი ხნის ურთიერთობა და მეგობრობა. არაჩვეულებრივი ფერადი და თქვათ რომ მამაკაცია, პირველი იყო ქალი, მეორე ორი იყო მამაკაცი, მესამეც მამაკაცი და მეოთხე არის ძალიან მშვენიერი ქალბატონი, რომელსაც არის მის მე მგონი ეხა მასზე რომ მოდი რა, არ გვინდა ამდენი ლაპარაკი და როგორც მათ ეკადრებათ ხოლმე, ისე გამოვაწყალოთ. ქალბატონი მარინა ბერიძე. მოგესალმებით. მე მეგონა ნიკა პარამიაზე ლაპარაკობ. საძამესთან დაკას. გილოცა. გიორგი გაბუნია. გილოცა. და სოფო იჟარაძე ერთად. დიდი მადლობა ჩვენი ჟურნალისტებო. დავწანდით თუ შეიძლება. მადლობა ჩვენთან ხართ დღეს. დილა ადრიან. მარინა დილა ადრიან როგორ მოახერხე? მე მაგალითად მე არ ვიცი როგორ მოახერხე ადგომა. ჩვენთვის ალბათ. მთავარი არხისთვის ყველაფერს ვახერხებთ. მთავარი დილისთვის. აბარა. ნამდვილად ისე ეჭირდა. და მივესალმები აქედან პროდიუსერებს დიდ მადლობას უხდი
ვართ იმისთვის, რომ გმირები არიან და ჩვენც გმირები. რა თქმა უნდა, თქვენს გმირები ხართ და სულ თქვენ ხართ მთავარი გმირები. ძალიან ხშირად ისმის ხოლმე, ხო, რომ აი ესე იგი როგორ მოახერხეთ, გჯეროდათ, მე მაგალითად გჯეროდა, შენ კი იცი კარგად. მე პირველი დღიდან გჯეროდა, რომ არა მარტო არხი გავიდოდა, არამედ ეს მეგაშოუც დაიწყებოდა. აუცილებლად. და გაბუს, არა, გიოს დამსახურება არის ძალიან დიდი. მე ოთახში ერთად ვხედავთ მაყურებელმა, იცის მე მგონი რომ ჩვენ ერთად. შენი უფროსი ვარ, იმიტომ ლაპარაკობ, ხო ესე? კარგი გასაგებია. მე დავიწყებ. არა, მართლა ძალიან ბევრი და დიდი ამბები გაიარეს, სანამ მეგაში. ყველამ და რაც მაყურებელს არ წარმოუდგენია თან ახლა და რთული, იმიტომ რომ ჩვენი უფროსი ხო არის და თან ყველაფერს ხო და მაგასო აი რო არ წარმოუდგენია მაყურებელს ახლა გიორგი უშიკიშვილი ვინ წარმოიდგენია რომ ვიდრე შემოვიდო და ახლა ტელეფონზე დაურეკეს და ვინ არის მეთქი ახლა ვიდრე შემოვიდო თქო რომ ლაპარაკობდით და მუშები გარეთ რომლებიც ელოდებიან რომ მოვჩეთ ეთერს რომ გათხრა უნდა დაიწყონ აი ვერ წარმოუდგენია აი ეს ყველაფერი რაც არის აშენებული მაჟორი არა ურმული არა ხელოვანი კაცი უცებ მენეჯერი აი ხო მაგრამ ეს ხო ფოლკლორია ეგეთ გათხარე ბილი ჩადე იპოვე მაღალ ტემბრზე ამის ორზე ვურეკავ რომ აბა მზად არის ყველაფერი რომ ხავ დილა ეთერში უნდა გავიდეს ხო და ხო გვითხრეს რომ სადაც არ უნდა გათხარო ყველგან შეგიძლია მილი რომელიც უნდა ჩავდობი და ახლა ვიჩავ მოდით რა დაგაბრუნდეთ მაინც ჩვენ ძირითად სალაპარაკო თემაზე ხო და შოუზე გვეთხარით ველაპარაკეთ და რა განსხვავებები არის უკვე ორი სერია იყო ეხლა ვინარია კონკურსანტები კარგი არიან აი თქვენი განცდები თუ შეიძლება რომ გვითხრათ მოდი მე დავიწყებ და ვიტყვი რომ სრულიად განსხვავებული მხოლოდ ქართული გველოდება ნამდვილად და აბსოლუტურად ჭრელი და ძალიან პოზიტიური ძალიან მეტი როა შეიძლება მუსიკალურად და ყველაზე მთავარი ალბათ რაც გვაერთიანებს რაც მოგწონს და რაზედაც გაგიჟებულები ვართ ის რომ უძღვნით პირველ ტურს გიაღაჩეს და უძღვნით ძალიან თამამი ნაბიჯით ყველას ერთად ყველამ ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება ეს არის კინოსა და თეატრის მუსიკა სპექტაკლიდან რომელიც 16 წლის წინ იყო პრემიერა და მე პრაქტიკულად სამჯერ იყო და მე აღარ ყოფილა და აი ეს ახალგაზრდები თავისი ხედვით ზუსტად ის მომწონს რომ როგორც თვითონ ხედავენ აი ისე იქნება წარმოდგენილი. ნუ ანონსებ თორემ შენამდე გააკეთე. რანჩერი ყველამ უნდა გააკეთოს. ხო, მაგრამ აი ვინ როგორ გააკეთე? ეს უკვე სოფო რა მინდა იცი კითხო რომ აი მუდმივად ესე იგი აი ამ ჟიურის ესეთი აქტიური წევრი ხარ და შენთვის რა და შენთვის რაიმე დინამიკა, რაიმე ევოლუცია არსებობს თუ აი რა დაკვირვებები. ანუ შეიცვალა მხოლოდ ქართული. რა თქმა უნდა, მე მგონია რომ არ ვიქნები რაღაც ესეთი გამორჩეული თუ ვიტყვი, იმიტომ რომ რეალურად აი ეს აზრის სუფევს, რაც ორი სერია ვიხილეთ, რომ განსაკუთრებული მხოლოდ ქართულია, ვიზუალური თვალსაზრისითაც, სხვათა შორის მონაწილეების თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ ამდენი მრავალფეროვნება თვითონ მონაწილეებში, არ ვიცი, არც ერთ სეზონი არ ვქონია, ეს ათეულიც პატარა ანონს გავაკეთებ, რომ ერთმანეთისგან აბსოლუტურად ყველა განსხვავებულია. თვითონ აი სერიასაც რომ ვუყურებ, იმდენად აი რაღაცნაირად თითქოს მე არ ვიყავი მონაწილე ამ ყველაფრის, როგორც მაყურებელი ისე ვუყურებდი და მინდა ამისთვის მაიალომიძეს ძალიან დიდი მადლობა გადაუხადა, იმიტომ რომ მისი ხელი, მისი ესე ვთქვათ ხედვა და ეს რაღაც განსაკუთრებული მართლა უნარჩვევები, რომელიც მას აქვს, აი ეს ყველაფერი იმდენად იგრძნობა, მისი გემოვნება, მისი დახვეწილობა, რომ აი ამ სერიაშიც, სერიებშიც ასევე აქვე მადლობა განსაკუთრებულ ბოდიში, აქვე ვიტყვი. ჩვენს მემონტაჟეებს, ოპერატორებს და ყველას ვიზმუშავ. იმასაც დავამატებ და ვიტყვი რაც აი როგორც დაიწყეთ თქვენ რომ არ გჯეროდაო და ვიღაცებს ჯეროდა და ვიღაცას მე კი გულში მჯეროდა რომ ეს ნამდვილად არის ის გუნდი რომელსაც სასწაულების მოხდენა ძალიან პატარა დროში შეუძლია. ამიტომ მე ჩემთვის ეს ნამდვილად არ იყო ესე მოულოდნელობა, იმიტომ რომ მე ვიცი რა შეუძლია ამ ხალხს რომლებიც აკეთებენ ამ შენი ნამდვილად მეც ესე მგონი, იმიტომ რომ მონაწილე ვარ მესმის სულ. დიდი სიყვარულით კეთდება და ეს არის თავი. და ასევე აი მუსიკალურ მხარეზე იქნება დამოკიდებული, რომელიც აბარია ქალბატონ მარინას და ნოთა როგორ შეიძლება, ამიტომ ჩვენ ესე გულის ფანცქალით ველოდებით ამ სეზონს. გენია რომ ამათმა უნდა შეამომოწმო. გაბუნია. არა, მარინას ის პრობლემა არა აქვს, რომ ჩვენ ვაფასებთ. ყველაზე მთავარი არის ის, რომ გაბუნია აფასებს, აი შეიძლება მართლა როგორი ჟირი იქნება.
ახლა მოგვიგვით ხარ. ანუ როგორც მივხვდით ლაივებზე იქნები, ხო? შენ როგორც ლაივებზე ვიქნები არ დაგვიანონსებ თუ ეს აი საიდუმლო იქნება. იცი ჯერ არა, მარინა რო არ არის უნდა ვთქვა რომ კისუ ნერვებს მიშლი ხოლმე იქ, მაგრამ მაინც გული მწყდება, ხო? იქიდან საიდანაც გვერდიდან იქნება, მაგრამ კარგად კამათობდით ხოლმე იქ პირდაპირ ეთერში და დიდარი იყო ეს. გემრიელი კამათები. მარინათ იწყება ხოლმე ჩემი დილა, ყოველ დილას დადებს ხოლმე და სკროლვის დროს ოსკარ პიტერსონს. მე იცი რა ნელ-ნელა ვაჩვევ გემოვნებას შემომაგემოვნების მომენტი ხო ვიცი რა იქნება ხო მოკლედ ჟიურის ნუ აი ჩვენ სამნი ვიქნებით მარინას ვინ ჩანაცვლებს არ ვიტყვი ლელა იქნება წუწუნია ჩვენთან ერთად აუცილებლად ნუ ნახოს მაყურებელმა რომ ერთი ჟიურის წევრი იქნება ახალი ხო სიურპრიზი იყოს ნუ ვიქნებით როგორ ვიცი რა მე პირდაპირ ესე წინასწარ არასდროს არ მაგდა ნუ ასეთი ჟიურის წევრი ვიქნები ან რაღაცა ყოველთვის ვცდილობ რომ აი ბუნებრივად რაც ხდება სცენაზე იმის ადეკვატური ვიღო ხოლმე მართალია მარინა არ თვლის რომ ადეკვატური ვარ იმენში მაგრამ მე ასეთი ხედავ ადლიბიტული აშელერანდო მინიოენდო ყველაფერი ვინ გამეცადა გენაცვალე რა მანერაა ეს შესრულების სადი ისავდი კერდიდან იმღერე კერდიდან აქ უნდა გქონდეს დასული აი აქ უნდა იყოს დასული აქედან უმღერი მე იცი რა საერთოდ მუსირებს ამ ბოლო დროს თემა ძალიან აქტიურად რომ ჟური უნდა იყოს კეთილი აუცილებლად საყვარელი არა მე რა მომწონს იცი ჟურიში რო ხარ რა საყვარელი ხარ რა ლამაზი სიმღერა იმღერე რა საყვარლად იმღერე მაგრამ არა ჩვენი ჟური და საერთოდ ჟურის რა ევალება იყოს სამართლიანი ნამდვილად იყოს კრიტიკული ჟურის ფუნქცია ობიექტური არა საყვარლები ისედაც ხო საყვარლობაში შეთავზე იგულისხმეთ ყობა საყვარელიც ვარ არა ჩემზე და შენზე ვიგულისხმეთ ნუ აიგივებ სოფოს შენ და მაინც აინტერესებს გიორგი და გიორგი ვინ იქნება მარინას მოგება არა ჩემთვის მაგათად მარინა ბერიძე ამ შემთხვევაში შეუძლია მარინას მაგერა ვინ იქნება კიდევ დღეს მე და ჯერ ეს არ არის გადაწყვეტილი არა მე ცოტა გულზე ვხდება ეუბნება არა გადაწყვეტილი არ არის სხვა რაღაცას ვამბ არ არის გადაწყვეტილი სიამდვილეში შუაში ვინ იჯდება ჟიურში ამას გონია შორები ატყდება ხოლმე მაგრამ ისე უკრა პირდაპირ არავინ არ ამბობს ხოლმე მაგრამ აი ეს მე იმის გვერდიდან ფორმულებია ხოლმე ისეთი მე იმის გვერდით დავჭები და ის ჩემ გვერდით უნდა იყოს რაღაცა და ყოველთვის ფორმულა ბოლოს ისე გამოდის ხოლმე რომ შუაში ხდება და არა ეს სოფოს იმიტომ გამკარი ხელი რომ სოფოს საყვირველია ამასაც უცხენია მე მარინას გვერდით ერთადერთი არა მუსიკოსი იმ ჟიურიში რომელიც დაკომპლექტდება ერთადერთი არ უნდა იჯდეს სუბკუთხედში. აი ხო გითხარი გადა. მის გვერდზე რა თქმა უნდა მე არ უნდა აი ხო ისე არის რომ გავიჩნდები იჯდეს შუაში და არა ამას უნდა ბოლკიდეში იმიტომ რომ ხო უნდა გამარდეს მე. ცოცხალი თავით რომ პასუხობენ კითხვას ატყო? იცი რა მნიშვნელოვანი რომ ხშირ შემთხვევაში ძალიან ბევრი ადამიანი ხდება და მეუბნება რომ და მეც ვეთანხმები მათ რა თქმა უნდა რომ გიორგი გაბუნიას აქვს ისეთი შეფასება რომელიც აი ბევრ მუსიკოსს არ აქვს. არა იმიტომ რომ კომპლიმენტს ერთ-ერთი კაცი ვიცი უკვე. ამიტომ მე მაქვს ახლა ეს რა ქვია იდეა რომ ამ სეზონზე დავსვათ შუაში. კიდე შუაში. კი, აუცილებლად ესე უნდა იყო მე. არა, ეს გაკეთება. კიდე. ვერ დაждდება შუაში. უბრალოდ არ გამოდის. არ გამახმავარს და პრობლემა კი არ არის. უბრალოდ არ გამოდის არის ძალიან მაგარი. ისე უყვარს სიარული რომ სიარული ფეხსაცმელი გამოვაჩინება რაღაცა ხტეს სცენაზე ვიღაცას სპიჩი უნდა ვთქვა შუადან ცოტა ფულია ხო შუადან გაწი გამოწიენო ძალიან ჩაყვახებული შეიძლება არ გამაწარდე არა მე რამს დავარია ვეუბნები რომ იმ წუთშივე ნუდგები ფეხზე გიო ეგებ რას უღერის ბოლოში ხო მაგრამ მე იქ შესავალი მომწონს და იმით ვდგები მე ცეკვა აი პირველ როდესაც რომ წამოხდება ხა მე რა იცი რას აკეთებს ხო კულმინაცია იყო რომ აი გაიწყო ზვიადის ვერსია იყო და თვითონ რითმი იყო ისეთი რომ წამოდი ცეკვა დავიწყე და ამათ ეგრე განუხედეს ჯერ რა იცი რა სფერის კომპანია იყო რომ ფერზე გავიგაც ვეოდები მომწონს უკვე მუსიკა მომწონს ვერსია მომწონს და ცეკვა იმ სიგზე იყო ვერსია რომ ვერაჯდება ერთი წუთი შეგვიძლია რომ მუსიკალური განათლება შევამოწმოთ ეს არ უნდა შემოწმება იცი რა დგას როიალი რომელზედაც სისხლი მაქვს ჩაქცეული რომ ეს როიალი აქ იყოს ბეჭდები მახსოვს მე ეს როიალი ამბავი გავაკეთეთ ეს არაჩვეულები ახლა სისხლი არის აქ მაგროია
მაგრამ ეს იქნება განკუთვნილი კლასიკური მუსიკისთვის, რომელიც კვირას გვექნება ასეთი რუბრიკა და ამიტომ იქ უნდა მოვიწვევ, იმიტომ რომ მოცარტით უნდა დავიწყო მისი განათლება. ხდები? სანამ მივა რადილათ ენდებამდე მოცარტით უნდა დავიწყო. ცოტა ბეთჰოვენი, ცოტა ბერლიოზიც. შნიტკე, გუბაიდულინა, ყველაფერს გამეცადინებ. არა და ვაღიაროთ რა რა ქვია. სახე შეიცვალა. კი. მოწყიდე. მოვიწყინე, იმიტომ რომ ისედაც აი თაკო მიცის ეს პოსტფაქტუმში აქ ყველაფერი შევიწროებული აქ რო გადმოვედით აი ეს შეწყდა და ეს მუშაობ ერთმანეთს ვასწავთ თაკო სახარი გადაჯექი კი და იქ არა გვაქვს და პოსტფაქტუმს მაგალითად აი ტექსტებს და მონოლოგებს და რაღაცებს რომ ვამზადებ კი და ვაგნერს უსმენ რაღაცას და ვაგნერი არა ჩვეულებრივი ედიტორიალის მომზადებისთვის ეს ეთყობა ხო იცი რა ვაგნერი და მოცარტი მაგიკვიატად გიორგის მონოლოგები ვაგნერს დააბრალეთ. მხოლოდ ქართულზე იმიტომ რომ ხალხია რომ არ გავიკოდო. ხალხო ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ, მაგრამ მინდა რომ გთხოვოთ რომ ერთი ისე ბერატორაფი არ გითხეთ დღეს. ვიცი რა, აი ისე გემრიელად იცინოდით არ ვიცოდი. უნდა გიკითხა განათება როგორ დაამონტაჟა. ისე წინა ჟიურის პროფილის მილებია ჩასწრილი არა, წინა სეზონზე ხო თქვი ასეთი რამ რა, რომ კიდე კაი გაგახსენდით მეთქე წამყვანებს რო უთხარ, ესეთი ის მქონდა ერთ-ერთი დღე. ხოდა მეორედაც ვიტყვი, რომ კიდე გაგახსენდით, ამი მკითხეთ რა. ესე ვიჩაგლები მუდმივად რა. არასდროს რატო არ მეკითხებით? ეხლა მე ვიტყვი ერთ რამს. მეგაშოუების ისტორიაში პირველად არის შემთხვევა, რომ დედაქალაქიდან არ არის ლაივ კონცერტები. და არის ამბასადორი კაჭრეთიდან. ეს არის აი, მაგრამ მკითხეთ რაღაცა. მილები ჩაყარე. შეიძლება კარგი რამე თქვა. იქ მილები ჩაყარე. ჩვენ თუ ვერ გითხავთ, ხოლმე შენ თვითონ უნდა გითხრა, იმიტომ რომ გკითხეთ რა არის განსხვავებული და ამ დროს ამ ადამიანმა და მე მიყურე და მკითხე. მე მიყურები გიორგი და გიორგი მეთქი და ორივე ქალმა ეგრევე არა წარმატგინეს რა ეს რაღაც ჩემი მეგობარი თუ რაღაც მოვედი ზივარ ჩემი არაფერი. მოდი ჩემი რჩევა იქნება რომ შენ მოусმინე ხოლმე წამყვანებს. არა არა ბიჭო იცი რა მე მგონი ერთი რაღაცა იმდენად ამ სეზონზე ჩვენმა ძალიან მაგარმა მეგობრებმა განსაკუთრებით Facebook-ის და ასე ვთქვათ ჩვენმა სოციალური მედიის არა რა მემონტაჟეებმა ამოჭრეს ჩემი რაღაცა ბევრი სისულელე მათ შორის ტორტის ნამვა თუ რაღაცა ბევრი ეგეთი გავიდა ეხლა ამათ მაგას რომ მე აღარ მეკითხული იმიტომ რომ მაიც ეგეთი სისულელე ველა მოყვე გამიგე ტორტი უნდა დავნაბო და რაღაცა ანუ არა მეკითხები არა არა სერიოზულ რაღაცას რატო არა არ გაცლიან უბრალოდ როგორც ადგილი ყოფილა გადავიჩვით იმიტომ ძირითადად არის მაგალითად დაიხატება დადუკას პორტრეტი უშიკას ტელეფონზე რატო урეკავს უშიკ მე მომდენო განაცემას აქედან აღარ წავიყვან და დადუკა უკვე ასახებს ამას სტილად რომ ხანცეცხლი ამჯია სტუდიაში ხანწლედით არის და უშიკას მაინც ესეთი სიცილი რო აქვს რაკნას მიუხედავად ამბავი და აი როგორ ავალაპარაკეთ ადრე შოუების ისტორიაში ჩემი სიცილი იყო განსხვავებული და არა იმდენად ლაპარაკეთ რა ბიჭო კითხეთ 15 ჯერ რა ამოყო კითხეთ და კითხეთ და მეტი რა კითხე უკვე გათმობა როდის იქნება რა არის განსხვავებული ხოლმე კარტუზზე მკითხე ის კი არა ვარ ქებულის წარმომადგენელი კი არა ვარ ჩვენი გენერალური სპონსორი კია თუ წამდგენი ქებული მაგრამ ქებულიდან კი არა ვარ ავერს კორსი შენ მოგაბარაგე მე ქებული მომაბარაგე კითხე რა კითხო რა კითხო მითხარი და კითხავ დედასპიცა როგორ ახართ აი ძირით რო ადიაკი და უცოდი რომ მეკავდი სტუმრად არ უნდა გიცოდი რა უნდა გიკითხე მე ზუსტად ვიცი და კითხე კიდევ აი რა მოდიოდი უშიკას რა მოდი კიდე ერთხელ კითხავ ამდენი ხნის განმავლობაში რაც მარინას კითხე იგივეს კითხავ შენი კუთხით რა ნუ ახლა ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ ფოლკლორის კუთხით უნდა კითხო მე ხო არ ვკითხულობ კლასიკის თვალსაზრისით ან კიდე ვოკალის თვალსაზრისით ან საერთოდ იმითი პოსტფაქტუმის თვალსაზრისით მე მაინტერესებს აი ფოლკლორი თუ შემოდის აქ და რა დინამიკა არსებობს რა ევოლუცია არსებობს წინაორსა და დღეში აი უყურე ახლა დავკითხა და ყველა ალაპარაკა და არ გიპასუხებ მე ამ კიდება დაძალებით დაგაძალო რომ მკითხო არ გიპასუხებ აინტერესებს მიუზადაც ვკითხე მაგრამ არ თქვა უმღერებ არ გიპასუხებ არა არც უმღერებ არ გიპასუხებ კარგი არ უნდა და ნუ დაგაძალო თუ რამე მკითხოთ თუ რა არის ჯერ ესე იგი ჯერ იყო და გინდა თუ არა მკითხეთო ეხა კითხეს და აღარ პასუხობს მაშინ რომის გვექნება მილი ჯიუტი ბავშვით იქცევა ამ სეზონზე ამიტომ დილა ყველას მაგას კი გონია რომ არ გვიყვარს მაგრამ ყველას გვიყვარს მე გვიწევს სხვა დერი ჟიური იქნება ეს
ხალხო, თქვენ ყველაზე კარგად იცით ეთერის. მე არა ვარ და მეგობრებო, უკაცრავად უნდა დაგაბრუნოთ უკან ყველაზე უკეთესად თქვენ იცით ეთერის ამბები და ეხლა ნელ-ნელა უკვე მივდივართ ბოლოსკენ, მაგრამ მინდა რომ გთხოვოთ, აქ იყოთ, იმიტომ რომ ჩვენი ხვალინდელი წამყვანები ხაზზე არიან. ჟიურის ფორმატში შედან. და მე რო გავიდე გარეთ ხელოსნები მელოდები. იყავი და მე. კოკო, ჩვენთან ერთად ხარ? თათია. გამარჯობა კიდევ ერთხელ. გამარჯობა. ამათ დიდი ბლოკნოტი უჭირავთ, გვაკვირდებიან ჩვენ როგორ ჩავატარეთ და ჩვენს გამოცდილებას გაიზიარებთ. ოღონდ დაბადების დღეს გილოცავთ. და რატო არ დამიცახ ესე? ქმერის მოგილოცავთ წარმატებული დასაწყისი. პირველ რიგში წარმატებულ დასაწყისს გილოცავთ, ძალიან კარგები ხართ, ძალიან დადებითი ემოციები და განწყობა შემოიტანეთ ჩვენთან. თუმცა შენიშვნები და რაღაცა შეცდომები მოვინიშნეთ და პირადად გადმოგცემთ ამათ, მაინც მაყურებელთან დაგინდობთ ამ პირველი ეთერის შემდეგ. ხო, კიდე აი ჩვენ ესეთი ჟიური მაგიტომ დაგამშვიდა ძალიან. ძალიან შემშორდა თქვენი სტუმრები, დიდი იმედი მაქვს რადგან სამშაბათს ჩვენ. ამისთანა ვარსკვლავები და განსაკუთრებით გიორგი უშიკიშვილი. მეყოლებაც, ოდეს მე არა ის ექსკლუზიურად ჩვენ ეთერში. არა დანარჩენები დაინახულე მარინას ვერ დაგისმოთ. ყოლია. ხო და მე ზუსტად ვიცი, მაგიტომაც არ ჩამოთვალეთ ახლა რომ ნამდვილ ჟიურისთან შეგრცხვათ თქვენი მამაცთან ერთად გვისურვოთ ახლა წარმატებები აბა. მაგაზე პირადად ვისაუბროთ. ვისურვოთ წარმატებები, ჩვენ სხვა ძალიან საინტერესო და კარგი სტუმრები გვაყოლება და გილოცავთ რა თქმა უნდა პირველ წარმატებულ ეთერს. ძალიან დიდი მადლობა და მართლა ეს ხუმრობა იქით იყოს და მართლა მინდა გისურვოთ ძალიან დიდი წარმატება. თვალ და ყველა დანარჩენი კლიმატის ცვლილებები ოთახში. მეგობრებო, თქვენც უსურვეთ მათ. ჩვენი რეიტინგები მაინც ერთად ითვლება. წარმატებებს გისურვოთ ყველა. ხედავთ როგორ მშრალად გისურვოთ. პროცესერები. დაიღუპა ეს ბავშვი. ჩაიწერა თქვენ პირველი შეჭდა რომ მათ შემდეგში მარტო უშიკას. აი თემა რო ექნება კლიმატის ცვლილებები ინტერიერში, აი თან დამატებით. ხო, თუ შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა კიდევ. მადლობა თქვენმაც. და დღეს უნდა გვიყუროთ ბოლო სერია. აუცილებლად, ბოლო სერია და აუცილებლად შემდეგ შაბათი უკვე ლაივში ვართ, ასე რომ დიდი მზადებაა ეს ბოლო კვირა. სასაფრებლები იყვნენ თავად. სოფოს დავამატებ, ხო, კითხვა კი არ არის. ანუ დღეს ათეული გამოვლინდება კიდე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მთავარი ეს ათეული რომელიც უკვე ლაივ შოუზე წარდგება მაყურებლისთვის. არ გიჩვენა, მაგრამ არა უშავს. ამის დაფტარი დაკავებული. თაკო, მე მგონი გამოგვივიდა. მე მგონი გამოგვივიდა. რა ვიცი, მთავარმა ჟიური მე მგონი დადებითი. მოხედავ არა უშიკას თუ არ ჩავთვლით. ხო, უშიკას თუ არ ჩავთვლით, ეს უშიკას მოვიწოთ მე. მოვიწოთ, რა თქმა უნდა, სპეციალურად. ორ შაბათი ჩვენი დღეა და თქვენიც. და ყოველთვის კი 4 შაბათსაც და პარასკევს. როდესაც გეცლება. განსაკუთრებით გაცბობა რო გვექნება მე. კი, მე კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით და განსაკუთრებით აი ამ დასრულებით, როდესაც ასეთი ვარსკვლავები ჩვენ გვერდზე არიან და მე მგონი კარგად ჩავი. ხვალ აი მეც დავიჭერ დიდ ფურცელს. მაგრამ მე თათიას და წარმატებას უსურვებ თათიას და კოკოს. ასე უნდა აკონტროლოთ ერთმანეთს. კი, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის და ჩვენ მაყურებელს ძალიან დიდი მადლობა რომ იყო 3 საათის განმავლობაში ჩვენთან ერთად და იმედია საინტერესო და ხალისიანი დილა. კიდევ ერთხელ გილოცავ. გემშვიდობებით. დიდი მადლობა. 4 შაბათამდე ხვალაც ვიყურეთ.